მშვიდობისა, 8 მაისის საქმიან დილას ვიწყებთ თავდაპირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. ეკონომიკის სამუშაოების 6 პუნქტიანი გეგმა ეტაპობრივად ახლდება. ანტიკრიზისული საბჭოს გადაწყვეტილებით ორშაბათიდან თბილისში გასვლა და შემოსვლა დასაშვები იქნება. პრემიერის განცხადების თანახმად 14 მაისიდან გაიხსნება რუსთავი და 18-დან მარნეული, სადაც ვიდრე ქალაქთაშორისი გადაადგილებაზე შეზღუდვები მოიხსნება, გიორგი გახარიას განცხადებით ჯერ საჭირო რაოდენობის ტესტირებები უნდა განხორციელდეს. ძალაში რჩება ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათი, რომლის თანახმადაც საღამოს 9 საათიდან დილის 6 საათამდე გადაადგილება კვლავ აკრძალულია. მთავრობის გადაწყვეტილებითვე ორშაბათს ყველა ტიპის საწარმოსთვის ფუნქციონირება და მუშაობა იქნება ნებადართული. 11 მაისიდან იხსნება ყველა მცირე მაღაზია, რომელსაც ქუჩიდან შესასვლელი აქვს გარდა ტანსაცმლისა და ფეხსაცმლის მაღაზიებისა. ამავე დროს უცნობი რჩება, როდის აღდგება საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება. საქართველოს უნდა იყოს ერთ-ერთი პირველი და რეგიონში პირველი ქვეყანა, რომელიც ტურიზმს აამუშავებს უახლოეს პერიოდში, ამბობს პრემიერი და განმარტავს, რომ ეტაპობრივ გახსნასთან ერთად კრიტიკულად აუცილებელია დაცული იყოს ელემენტარული ჰიგიენის ნორმები, სავალდებულოა დახურულ სივრცეში პირვადეების ტარება, სასურველია ქუჩაშიც და ამ რეალობაში 15 ივნისიდან შიდა ტურიზმისათვის მთავრობა გზებს ხსნის, ხოლო საერთაშორისო ტურიზმისათვის ქვეყანა 1 ივლისიდან იხსნება. რაც შეეხება ტურიზმის სფეროში დასაქმებულთათვის დახმარებას და შეღავათებს ბიზნესისათვის. მთავრობის მიერ წარმოდგენილი გეგმის მიხედვით ტურისტული ბიზნესები წლის ბოლომდე გათავისუფლდებიან ქონების გადასახადისაგან, საშემოსავლო გადასახადის 9 თვით გადავადება მოხდება, სასტუმროებს კი, რომელთა ბრუნვაც 20 მილიონამდეა, წლიურად 5 მილიონამდე ცეცხლის არსებობის შემთხვევაში ცეცხლის პროცენტის 80%-ს დაუფარავენ. დანარჩენ დეტალებზე ანტიკრიზისული სტრატეგიიდან ტურიზმის სექტორისათვის, რაც მთავრობამ წარმოადგინა, საქმიანი დილას ეთერის განმავლობაში დეტალურად ვისაუბრებთ. მომდევნო 1 კვირის შუალედით ველოდებით კიდევ 3 პრეზენტაციას მართველი გუნდისგან. სექტორები, რომელზეც ანტიკრიზისული ხედვა უნდა წარადგინონ, შემდეგი თანმიმდევრობით არის შემოთავაზებული. ტურიზმის შემდეგ სოფლის მეურნეობაა რიგში. მას სამშენებლო და დეველოპერული ბიზნესი მოჰყვება და ბოლოს განათლება. ბიზნესი უნდა გაიხსნას, უნდა ამუშავდეს. ასეთია კერძო სექტორის სურვილი და თხოვნა მთავრობასთან ყველა იმ საკომუნიკაციო არხით, რაც ხელისუფლების წევრებთან მათ აქვთ და ყველა იმ სივრცეში, სადაც მათი ხმა ისმის. ბიზნესის ხმა ბიზნეს მედიისათვის ყოველთვის საინტერესოა და არც ყურადღების მოკლებას ვაპირებთ, თვით უფრო რომ მათგან მოლოდინების სწრაფი რეაგირების საჭიროებას აშკარად აჩენს. BHS ინდექსის მიხედვით განწყობები კერძო სექტორს COVID-19-ის გავლენით პოზიტიურობის შენარჩუნების იმედს როგორც ჩანს ვერ აძლევს. ნინა კობახიძესთან, ჯეოჰოსპიტალების ქსელის და სადაზღვევო კომპანია ბენეფიცის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარესთან ვისაუბრებთ SARS-CoV-2-თან ბრძოლის რეალობაში ბიზნესის მომავალზე. პანდემიის გამოწვევების პარალელურად კერძო სექტორის შიდა სტრუქტურული გადაწყობის თუ ახალ რეალობაში სამუშაო სამზადისის რთულ ეტაპებთან ერთად პირად პასუხისმგებლობად ვირუსის გავრცელების შეჩერებაში მონაწილეობასაც ითვალისწინებს. დამატებით 9 მილიონი ლარის სწრაფი ტესტების მარაგი ქვეყანაში აჭარაბეთის დახმარებით უნდა გაჩნდეს. როდის მოხდება შეკვეთის ქვეყანაში ჩამოტანა და სამუშაოები გაგრძელდება კომპანიის მხრიდან ინფექციის გავრცელების საწინააღმდეგო ღონისძიებებში. ნინო მაისურაძე, აჭარაბეთის ორგანიზაციული განვითარების დირექტორი გვეტყვის უფრო მეტს. პასუხისმგებლობა და ინოვაციები, ასეთია ქვეყნის ერთ-ერთი წამყვანი საინვესტიციო ბანკის ხელწერა კორონავირუსის პანდემიისას. TBC შენთვის კამპანიის ფარგლებში ახალი პროდუქტი მომზადდა, სადისტრიბუციო კომპანიებისთვის ბანკმა ბაზრისთვის ინოვაციური ბარათი შექმნა, რომლის დახმარებითაც 15 აპრილიდან დისტრიბუტორებსა და სავაჭრო ობიექტებს ნაღდი ანგარიშწორების ნაცვლად სრულად უსაფრთხო ალტერნატივის გამოყენება შეეძლებათ. დეტალებში 9 საათიანი სიახლეების ბლოკის შემდეგ უკვე თამუნა ჟიჟილაშვილი TBC-ის გადახდების განვითარების ლიგის ლიდერი გაგვარგავს. 2020 წლის მსოფლიო კრიზისი და საქართველოს შანსი ამ რეალობაში ჯერ ისევ ჩანასახის დონეზე მყოფი თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობები ევროპასთან კიდევ უფრო გააღრმავოს. დამხმარე წარმოებლებისა და ფერმერებისათვის COVID-19-ის პირობებში აქაც ევროკავშირი და მისი პროექტებია. სოფლად ბიზნესის განვითარების დასახმარებლად 9 მილიონი ლარის ღირებულების საგრანტო პროგრამა ამოქმედება. უკვე გაწეული სამუშაო შედეგები და ახალი შესაძლებლობები. ქეთევან ხუციშვილთან ევროკავშირის დელეგაციის პროგრამის სოფლის განვითარება, სამოქალაქო უსაფრთხოება და კრიზისების მართვის მენეჯერთან ერთად უნდა განვიხილოთ. და რა თქმა უნდა, საქმიანი დილას ანალიტიკას ბლოკი ელენე კვანჭილაშვილის ავტორობით საერთაშორისო საავტო ფონდის პოზიციით სელიმ ჩეკირი, თეკეტას ბორდის წევრი პერ გუსტავ ნილსენი შვედეთიდან, რომელიც საყოველთაო დაპაუზების რეჟიმში ყოფი მსოფლიოს რეალობაში საქართველოშია და სამშობლოში დაბრუნებას იქ, სადაც პანდემიის გამო სხვათა შორის შეზღუდვები ყველაზე ნაკლები სიმძაფრით იგრძნობა
ემსახურებოდა, ჯერ ვერ ახერხებს. საინტერესო შეფასებებს მოისმენთ ელენეს რესპონდენტებისაგან მის სამშობლოსა და საქართველოსთან პარალელებზე COVID-19-თან დაპირისპირებული ხელისუფლებების ქცევებზე და გადაცემის ბოლო ბლოკში ასევე შემოგვიერთდება საქართველოს საბანკო ასოციაციის პრეზიდენტი ალექსანდრე ძნელაძე. მშვიდობისა, საქმიანი დილას ეთერს ვიწყებ. დღეს 8 მაისია, პარასკევი და ვიდრე უქმეებისათვის მომზადებით და საინტერესო Forbes-ის ეთერებისათვის, იქამდე საქმიანი დილას ეთერს გთავაზობთ საინტერესო სტუმრებით და თემებით. კიდევ ერთხელ დილა მშვიდობის, ანა ლაპიაშვილთან ერთად მაქვს პატივი გაუძღვე საქმიან დილას, წარმოგიდგინოთ მიმდინარე ამბები. გუშინ ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო მთლიანად ბიზნეს საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ განახლდა გარკვეულწილად სამოქმედო გეგმა და კალენდარი ეკონომიკის დაბრუნებისა და გამოცოცხლებისა. ფაქტია, რომ 6 ფაზიანი, ასე ვთქვათ, განაცხადი გეგმასთან მიმართებაში მუშაობს ტიპიურად განსხვავებულად, ანუ ის შედარებით უფრო დასწრაფდება ცალკეულ გადაწყვეტილებებიდან გამომდინარე, თუმცა იმავდროულად მნიშვნელოვანია პაკეტი, რომელზეც ერთმნიშვნელოვნად პოზიტიურად არის განწყობილი ტურიზმის ინდუსტრია, რაც მე მოვისმინე მათი მესვეურებისგან. მესვეურებში იგულისხმება სხვადასხვა გაერთიანებების ხელმძღვანელები, თუმცა არის გარკვეული დათქმები, რომელსაც იმედია ამასობაში გავარკვევთ ჩვენს რესპონდენტებთან, რომელმაც მიიღეს ეს გადაწყვეტილება, საუბარია 200 მილიონიან პაკეტზე, რომელიც ტურიზმის სექტორისთვის არის გადადებული. ჯამში ისე რაც მინდა გითხრათ, შევეცდები კვირის ბოლოს მაინც დაუბრუნდეთ ცოტა ძველ ფორმატს საქმიანი დილის პროლოგებისა, გულისხმობს საერთაშორისო ამბების ცოტა ჩართულობა, საერთაშორისო ეკონომიკის ამბების ჩართულობა ამ თემებში, გლობალური ეკონომიკის დასახმარებლად საერთო დახმარება, ცხადია მხოლოდ ფისკალურს გულისხმობ, ანუ ეროვნული ცენტრალური ბანკების მონაწილეობის გარეშე, ის რაც დღეს ხდება მსოფლიოში, შეფასებულია დაახლოებით 8 ტრილიონ დოლარად. ამას Bloomberg-ი აფასებს და ეს ნიშნავს, რომ ეს დაახლოებით გლობალური მთლიანი შიდა პროდუქტის 10%-ია, რაც დახმარების სახით მიდის ეკონომიკებზე. ცხადია, მიუხედავად ამ შთამბეჭდავი სტატისტიკისა, ციფრების თუ რიცხვების, სხვადასხვა ქვეყნებში დახმარებების სრულიად ასიმეტრიული და განსხვავებული პაკეტებია. ახლა იტალიამ და გერმანიამ შეძლეს და საკუთარი მთლიანი შიდა პროდუქტის ლამის მესამედი გადადეს კრიზისის და პოსტკრიზისული სიტუაციებიდან გამოსასვლელად, კრიზისთან საბრძოლველად. და ამას იყენებენ ასევე პირდაპირ კომპენსაციებში, საბანკო გარანტიებში, საკრედიტო ჩასხმებში, კომპანიის ლიკვიდობების გასამყარებლად სექტორალურად. მათ შორის საუბარია სხვათა შორის კაპიტალშიც პირდაპირ მონაწილეობაზე და ფინანსურ ინიექციებზე. აი ამის ფონზე სავალუტო ფონდის ანალიტიკოსები თვლიან, რომ მსოფლიოს 60 ქვეყანაზე ოდნავ მეტმა, არათუ მიახლოებული პაკეტის, არამედ რამდენიმე მილიარდი დოლარის გადადებაც ვერ მოახერხეს ბიუჯეტიდან. არც საშუალება აქვთ ამის და არც პერსპექტივა დიდად მომავალში შემოსავლების იმ მოცულობების გენერირებისა, ასე ასკვნიან სავალუტო ფონდის ერთ-ერთი ბლოგის ავტორები. ვიდრე მსოფლიო ეკონომიკის პერიპეტიებზე გავაგრძელებ საუბარს, გეტყვით და შეგახსენებთ, რომ ჩვენ ჯიუტად ვინარჩუნებთ ჩვენს შეფასებებს ჩვენთვის და არ ვასაჯაროებთ 2020 წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით, რადგან ველით საქართველოს ბიუჯეტის გადახედულ პროექტს, რომლის თიზერიც რამდენიმე დღის წინ დაიდოკიდეს, სხვა არაფერი არ ქვია ჯამში, სავალუტო ფონდის ვებგვერდზე გამოქვეყნებულ ციფრებს და რიცხვებს, რომელიც 2020 წლის ბიუჯეტის საერთო პარამეტრებს და ხედვას ასახავს. ბიუჯეტი საკმაოდ გაზრდილია, მე შეიძლება გავიგო არგუმენტები სრულად მძიმე ვითარებისა, რომელიც შექმნილი არის საქართველოში, მათ შორის მსოფლიო ეკონომიკაში, ვაგლახ ვისაც არ ესმის, რომ ეს პრობლემების მხოლოდ თიზერია ეკონომიკაში, ასევე რეალური პრობლემები მხოლოდ წინ არის ეკონომიკიდან გამომდინარე, ღრმა და ყოვლისმომცველი კრიზისის სახით, რომლის დაანონსება ყოველ საქმიან დილას არანაირ სიამოვნებას არ მგრის. თუ პირიქით არა, მაგრამ სურს დავალდებულიც ვარ, რომ მეწარმე იქნება თუ საჯარო პირი, ყველა ადეკვატურად იყოს მზად პერიოდისთვის, როცა ეკონომიკა რეალურ რეცესიაში შევა, მას ეყოლება წაგებულებიც, მას ეყოლება წაქცეულებიც, ანუ გაკოტრებულებიც და ცხადია იქნებიან მოგებულებიც. ამ მოგებულებში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია თვალყურის დევნება საბიუჯეტო, ანუ
ჩვენი თანხების სწორ გამოყენებაზე, რათა დასაბუთებულად დისკრედიტირებული პირების ან სახელმწიფოსთან დაახლოებულმა სამეწარმეო წრეებმა ხელში არ ჩაიგდონ თანხები, რომელიც ბაბუამის მათთვის ნამდვილად არ დაუტოვებია ანდერძად და ეს ჩვენი თანხებია, რომელსაც ხშირად შევახსენებთ. რისკები კორუფციისა ამ დროს და საგანგებო ვითარებისას მატულობს და მთავრობის ინტერესში შედის, რომ მომავალი ბიუჯეტი არა მხოლოდ მივლინებების ან საწვავის ხარჯზე იყოს რამდენიმე ათეული მილიონი ლარი შემცირებული, არამედ სერიოზულად გადაიხედოს სხვა ტიპის სახარჯო სტრუქტურაც, რომელიც არ ატარებდა არც ეკონომიკის სტიმულირების დანიშნულებას, როგორც მინიმუმ დანიშნულებას და ჩვენ ველით ბიუჯეტს სადაც დავინახავთ, რომ მთავრობა ბიუჯეტის ზრდასთან ერთად ჯანდაცვის და სოციალური დაცვის საკითხებზე ამცირებს სხვა ხარჯებს და ეს იქნება პოზიტიური სიგნალი ბაზრისთვის და ბიზნესისთვის, ვინც საბოლოო ჯამში ჩვენთან ერთად ქმნიან მოლოდინებს, რომელიც შესაძლოა ჩამოიშალოს ნებისმიერი არასტაბილური და მერყევი განმარტებით მთავარ ფინანსურ დოკუმენტში, რომელსაც ვერც ერთი გარე თუში და მოლაპარაკე თავი თუ პირსისხლიანი 9 წელი ვერ უშველის არგუმენტებად. მოკლედ ველით ბიუჯეტს და ჩავშლით მას დეტალურად, რათა დავწმუნდეთ, როგორ ასტაბილურებს წარმოდგენილი ბიუჯეტით ვითარებას მთავრობა, როგორ იტოვებს ველს მოქმედებისთვის და ცვლილებებისთვის, მოქმედების კორექცია წლის განმავლობაში და ეს ცვლილებები იქნება აუცილებელი. პროცესი იმდენად დინამიურია და ვითარება ვირუსის გარშემო, რომ ამას დასჭირდება სოლიდური რესურსი და ეს გჭირდება, ასე ვთქვათ, ბიუჯეტის მიმდინარეობისას, რომ პერიოდულად კორექციები ვაკეთოთ გადაწყვეტილების და მესამე, რასაც პირადად მეველი დიდი ინტერესით დასტაბილურების მოქმედების, ასე ვთქვათ, გეგმის ამოკითხვის შემდეგ არის მდგრადი საფუძვლები და მიმართებები შესაქმნელი და მინდა ეს გეგმად დავინახო ასევე ბიუჯეტიდან გამომდინარე, რომ განახლებულ მოდელზე საქართველოს ეკონომიკისა და თვითონ ქვეყნის ახალ პოზიციონირებაზე წარდგენისთვის შეიქმნება მყარი საფუძვლები. აი ეს არის ჩემი სამი მოლოდინი ბიუჯეტთან მიმართებაში. არ ვიცი, ნახოთ, როგორი იქნება ასახული ის თავად კონკრეტულ დოკუმენტში. მანამდე მსოფლიოში ვიდრე ეკონომისტები ითვლიან, ფიქრობენ, აზროვნებენ, სხვადასხვა, რა ვიცი მე, ტრაექტორიების დახაზვაში არიან. ნახევარი პლანეტის კრიზისიდან გამოსაყვანად მსოფლიოს პოლიტიკოსები ამ კრიზისში დამნაშავეებს ეძებენ. არადა მოგითხრეთ, საქმიან დილაში ჯერ კიდევ აპრილის დასაწყისში მსოფლიო ეკონომიკის დღის წესრიგის განსაზღვრულმა ბიზნეს მოთამაშეებმა, უმსხვილესმა კორპორაციებმა, Unilever-მა, Nestlé-მ, PepsiCo-მ, მსოფლიოს წამყვანმა მეცნიერებმა, აკადემიკოსებმა, საზოგადოებრივმა ორგანიზაციებმა მიმართეს G7 და G20 ქვეყნების მეთაურებს უზრუნველყავით ღია საზღვრების პრინციპები და არ შემოიღოთ შეზღუდვები ექსპორტ-იმპორტზე, რაც და ეს გაფრთხილება მარტივად იკითხებოდა აი ამ გზავნილში. ეს უბრალოდ ძალიან სწრაფად ჩამოშლის მყიფე სასურსათო სანოვაგეს თუ სხვა პროდუქტების მიწოდების ჯაზს მთელ მსოფლიოში, ეს იყო გაფრთხილება. განგაში ზარებს შეუერთდა და მგონია თავისი სამრეკლოდან უფრო ხმამაღლა შეძახა ყველას როცა გაერო სასურსათო პროგრამაშიც აისახა, რომ 265 მილიონი ადამიანს დააყენებთ შიმშილის ზღვარზეო. ეს ორჯერ მეტია გაერო სასურსათო პროგრამის გათვლებით ვიდრე შარშან, მაგრამ თქვენ არ მომიგდეთ. მას შემდეგ, რაც სოფლიოს ქვეყნები ერთმანეთს პირბადეების და პირველადი სამედიცინო ინვენტარის თემაზე ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით დაერევნენ, ეს არ იყო კონკურენცია. ეს მართლა ბრძოლა იყო, მართლა ამახა სხვანაირად ამ ვერ ახსნი ქვეყნების ქცევას, რომელმაც უარი თქვეს თავის დროზე მეზობელი ქვეყნებისთვის მიეწოდებინათ პირბადეები, ხელთათმანები, დამცავი საშუალებები. ასე მოიქცა ბევრი, მათ შორის ჩვენს რეგიონში ექსპორტის შეზღუდვები დაწყებული არის ჯერ კიდევ მარტში, იგივე თურქეთში, სადაც საკმაოდ მაღალ დონეზე არის თუნდაც იგივე პირბადეების წარმოება ამოქოქილი. ერთ-ერთმა კომპანიამ ეხა ეს თემა ცხადია თურქეთს აღარ ეხება, თუ არ ვცდები 3M რქვა, შეერთებული შტატები საერთოდ დაადანაშაულა ჰუმანიტარული კრიზისის შექმნის მცდელობაში კანადის და ლათინური ამერიკისთვის სხვადასხვა პროდუქციის, სამედიცინო პროდუქციის მიწოდების შეზღუდვების ფონზე. შემდგომ ტრამპი ამ თემას ალაითებს, რომ იტყვიან და მექსიკისთვის ადასტურებს მზადყოფნას რესპირატორების მიწოდებაზე და ეგ უშინდელ ინტერვიუში საერთოდ ბრძანებს, რომ რუსეთსაც კი შევთავაზე სხვადასხვა დანიშნულების სამედიცინო ინვენტარიო. საფრანგეთი საერთოდ შეუდარებელი იყო ამ დროს, 4 მილიონი პირბადე მოხსნა თუ ჩახსნა ეგრევე მიაპატიმრა და კონფისკაცია გაუკეთა, რომელიც
ერთ-ერთ შვედურ კომპანიას ეკუთვნოდა, მაგრამ დანიშნულებით რეალურად ესპანეთში უნდა ჩასულიყო, ესპანეთს ჰქონდათ ამ ტვირთში გადახდილი ფული, ანუ 4 მილიონი პირბადებში. ანალოგიურად იქცეოდნენ იმ პერიოდში კანადა, ბრაზილია და კონფისკაცია გაუკეთეს სვის პირბადოებს, შემდგომ დაიტოვეს, ხო და აი ასეთმა პოლიტიკამ, რომელსაც ჩვენი ანუ ეკონომისტების ენაზე ჰქვია beggar thy neighbor, ანუ გააკოტრე მეზობელი, სერიოზული რისკების ქვეშ დააყენა ცალკეული ქვეყნების ბრძოლის უნარიანობა და გაზარდა რისკები მათი მასიური დაინფიცირებისა კორონავირუსით. ამას მე უკვე ტესტების ომი მოყვა, რომელზეც ასევე შესაბამისად შეიქმნა საკმაოდ სერიოზული დეფიციტი მთელ მსოფლიოში. ეგ რა არის? მოსაოდნელი კი იყო, მაგრამ ჩtildeოელი მეზობელი ჩვენი არ ჩამორჩა მსოფლიო ტრენდს და მხოლოდ ევრაზიის კავშირი დაიტოვა გამონაკლისად. ენატრება მაინც ეთყობა ეს საბჭოთა კავშირი და მოკალი, ხო და დანარჩენებისთვის მსგავსად სხვა უმსხვილესი ექსპორტიორებისა ჩაკეტა. მნიშვნელოვანი შეზღუდვები დააწესა თუ კოტირება ან საერთო გაჩერებით ხორბალზე, ბრინჯზე, წიწიბურაზე, სიმინძე, სხვა მიმართულებებზე მარშლეულის, სხვა შორის პოლიტიკოსები ამას უგერგილოდ ამართლებდნენ, რომ ტრეიდერები ხეირის გამო მეც გაიტანდნენო ჩვენი ქვეყნიდანო, ტერიენდოთ მაგათო და შეიძლება ჩვენს ბაზრებზე დეფიციტი გაჩნდესო და ამიტომ დაეტიეთ სადაც ხართო. სხვა შორის ამ გლობალური ვაჭრობის სისტემის აი ასეთმა ამგვარმა ჩავარდნა ასევე ფაქტიურად ჩააგდო ტესტირების სწრაფი პროცესი მსოფლიოში. ამაში დარწმუნებულნი არიან პეტერსონის ინსტიტუტის მკვლევარები და პირველი რაც წამყვანი G20-ის ქვეყნებმა გააკეთეს იყო სწორედ შეზღუდვები სამედიცინო და პირველადი დაცვის საშუალებებზე, ასევე წამლებზე, მედიკამენტებზე და ეს ეხება თითქმის ყველა მსხვილ ეკონომიკას მსოფლიოში. დიდად ამ პერიოდში გახსნილობით საწყის ეტაპზე განსაკუთრებით არც ევროკომისიის მოქმედებები იყო სწრაფი და ადეკვატური, დასაწყისში მიღებული გადაწყვეტილება სამედიცინო საშუალებების ექსპორტის აკრძალვაზე სწრაფადვე იყო კორექტირებული, თუმცა ეს გადაწყვეტილება რომ შენარჩუნებულიყო, ეს უმძიმეს ფასად დაუждდებოდა იგივე ისეთი მეზობლების სავაჭრო ურთიერთობებში, როგორიც არის ამ თემასთან ეს ბატონი არანაირ კავშირში არ არის, ისეთი ურთიერთობები, როგორიც არის მაგალითად შვეიცარია და ნორვეგია. ტრადიციულად და საუკუნოვანი სავაჭრო ურთიერთობებით მართლა საუკუნეების განმავლობაში. აპრილის ბოლოსკენ ვითარება შედარებით მშვიდდება სოფლიო ქვეყნებში, თუმცა შეზღუდვები არ არის მოხსნილი ყველა დიდი ეკონომიკის ქვეყნებში, მეტიც პერიოდულად ისეთი შეზღუდვები სულ უფრო და უფრო მეტი მოცვით ხდება პროდუქციებზე და სხვადასხვა პროდუქციებზე, მაგალითად ჩინეთმა, საფრანგეთმა და ტაივანმა საერთოდ მიიღეს ესეთი გადაწყვეტილება, მე მგონი ეს ჯერჯერობით ძალაშია, არ გადამიხედავს რამდენიმე დღეა, რომ თლიან, ესე იგი, სახელმწიფო ნებართვის გარეშე სახელმწიფო ნებართვის ქვეშ მოაქციეს ყველა და ნებისმიერი შიდა წარმოების პროდუქცია. და თავად სახელმწიფო იღებს გადაწყვეტილებას მათ შესაძლო ექსპორტზე. ანუ მნიშვნელობა არ აქვს ეს სამედიცინო ამუნიციაა თუ სხვა ტიპის პროდუქტი. აი ასეთ ვითარებაში და მოქმედებაში გვიწევს ყოფნა და ყოფაც ასე დროს არსებული პერიოდული დეფიციტები რამოსატანია, როცა ჩვეულებრივი საფასო ჯოჯოხეთი მძვინვარებს გარეთ, ჩვენ სანახევროდ გახსნილ სასურსათო ბაზრებში და მარკეტებში, ინფლაცია, რომელიც დაუბრუნდა მზარდ ტრენდს და ჯერ არ აპირებს უკან დახევას, ამას ეროვნული ბანკიც ადასტურებს, მონეტარული პოლიტიკის მორიგი ანგარიშის გამოქვეყნებისას, ისევე როგორც აპრილში ინფლაცია თითქმის 7%-იანია, კვლავ 6.9% და ეროვნული ბანკი წლის მეორე ნახევარში ინფლაციის დასტაბილურებას ელის. ერთ-ერთი მიზეზი რის გამოც აღნიშნული პროგნოზი ძალაშია, ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის მოსაოდნელი შემცირება და პროგნოზები, რომელსაც ამასთან დაკავშირებით ეროვნული ბანკი აკეთებს. მე მინდა რომ მოусმინოთ ამონარიც ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მონეტარული პოლიტიკის ბოლო ვიდეო ჩანაწერთან დაკავშირებით გაკეთებული ვიდეო ჩანაწერიდან, რომელიც ის სწორედ აი ამ თემების ახსნას უძღვნის. 2020 წლის დასაწყისიდან ინფლაციამ, როგორც მოსაოდნელი იყო, კლება დაიწყო. წლიურმა ინფლაციამ იანვარსა და თებერვალში 6.4% შეადგინა. თუმცა შემდგომ COVID-19-ის გლობალურ პანდემიასთან დაკავშირებულმა მოვლენებმა საქართველოში ინფლაციის მაჩვენებლებზეც იმოქმედა.
ინფლაციაზე ზრდის მიმართულებით მოქმედებს ლარის ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსის გაუფასურება ერთი მხრივ და ვირუსის გავრცელების შეკავების ღონისძიებების შედეგად სხვადასხვა პროდუქტისა და მომსახურეობის წარმოების ხარჯების ზრდა მეორე მხრივ. შედეგად მარტში წლიური ინფლაცია მოსალოდნელზე ნაკლებად შემცირდა. აპრილში კი 6.9%-მდე გაიზარდა. ამავე დროს საგარეო და შიდა მოთხოვნის მოსალოდნელი მკვეთრი კლება წლის განმავლობაში ინფლაციის შემცირებას განაპირობებს. არსებული პროგნოზით მოსალოდნელია, რომ ინფლაცია სამიზნე მაჩვენებელზე მაღლა უფრო ხანგრძლივად დარჩება, ვიდრე ეს ადრე იყო ნავარაუდები. თუმცა წლის მეორე ნახევარში ინფლაცია შემცირებას დაიწყებს და მიზნობრივ მაჩვენებელს 2021 წლის დასაწყისში დაუახლოვდება. როგორც აღნიშნე, ინფლაციის გრძელვადიანი დინამიკის მნიშვნელოვანი განმსაზღვრელი ერთობლივი მოთხოვნა იქნება. განახლებული პროგნოზით 2019 წელს ეკონომიკის 4%-იანი შემცირებაა მოსალოდნელი, რასაც როგორც ექსპორტისა და ტურისტული შემოსავლების კლება, ასევე შიდა მოთხოვნის შემცირება განაპირობებს. დღეს ალბათ განსხვავებული თქმა მონეტარისტების გადაწყვეტილებაზე შეარბილონ, შეამცირონ, ასე ვთქვათ, რეფინანსირების განაკვეთი, რაც სოფლიო ფულად საკრედიტო პოლიტიკის ტრენდია, რთულია. მორალისტობა არც არაფერ შუაშია და ჩვენი თემა ეს არც არასდროს ყოფილა. ალბათ დახურულ კაზინოში უფრო იოლად გაარტყა ფერს მაინც, ვიდრე განჭვრიტო ინფლაციის შეზღუდვა და ეკონომიკის დაპაუზების გაგრძელება უფრო ეფექტური იქნება თუ დაპაუზებული ეკონომიკის სტიმულირება იმ საყოველთაო მებოდიში იმ საყოველთაო ბარდაგის ფონზე, რაც ჩვენს გარშემო, თუნდაც იგივე სამეზობლოში ხდება, თუნდაც იგივე თურქეთში 12%-იანი ინფლაციის ფონზე და ასევე მთელ მსოფლიოში. მივყვეთ მოვლენებს და ვნახოთ, როგორ მოიყრის მთავრობის და ეროვნული ბანკის იმედია კოორდინირებული მოქმედებები 2020 წლის ბიუჯეტის პროექტში თავს და მერე სწორად და ადეკვატურად დავგეგმოთ ჩვენი ცალსახად ხელმომჭირნე დასაგეგმი ხარჯები წელს. ცოტა გამხიარულდეთ ამ პროლოგის ბოლოსკენ. მადლობა ამისთვის თამუნა ლევსოიძეს და მის აიპრეს, რომლებიც აღმოჩნდა, რომ მარდათ ადევნებენ თვალყურს საქართველოსთან დაკავშირებულ ყველა თემატიკას, მათ შორის სამეზობლოდან დაწყებული მთელი მსოფლიოს ჩათვლით. კორონავირუსთან დაკავშირებით სომხეთში შექმნილი საშინელი სიტუაციის გამო, ეს ამ შემთხვევაში მე მხოლოდ ვაკეთებ ციტირებას, ვოცნებობ, რომ გახარია, გიორგი გახარიაზეა საუბარი, ჩამოვიდეს 2 კვირით სომხეთში და დაიკავოს მთავრობის მეთაურის პოსტიო და გვაჩვენოს, როგორ უნდა ვებრძოლოთ ეპიდემიას. ეს განაცხადა სომხეთის ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა გრან ბაგრატიანმა, ეს საავტორო გადაცემა პრესინგია. გახარიაზე სომხეთის პრემიერობაზე ოცნების მიზეზებიდან სომხეთის ყოფილი პრემიერი ბაგრატიანი ამბობს, რომ სრულიად შოკირებულია, ცხადია არასასიამოვნოდ სომხეთის შედეგებით პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლისა და იმ ფონზე, როცა საქართველოს და სომხეთს ერთი და იგივე სასტარტო პირობები ჰქონდათო. დღეს საქართველოში 7-8-ჯერ უკეთესი ვითარებაც არისო და შესაბამისად სტატისტიკაც. აი ამას ამბობს სომხეთის ყოფილი პრემიერი, ეს რა ცხოვრება მოვიდაო, ეს რა ხალხი მოვიდაო. ბაგრატიანი ამბობს გადაცემაში, მახსოვს ზადრო იყო დრო ადრეულ 90-იანებშიო, როგორც მან აღნიშნა, რომ საქართველოს ვერ ახერხებდა ენერგეტიკული სისტემის მართვას და სომხეთის ენერგეტიკის მინისტრს თავისი ქართველი კოლეგის კაბინეტში მყოფს, მოყავდა წესრიგში ენერგეტიკის სისტემაო. კი არაფერი ხა შავ დღეში და მოყვითალო სანთლის ფერებში ვიყავით იმ დროს, რომელსაც სომხეთის ყოფილი პრემიერი იხსენებს და ვინ რითი ვირჩენდით თავს, ისიც საკმაოდ კარგად მახსოვს, მაგრამ აუცილებლად უნდა ვკითხო მე დავით ზუბიტაშვილს, რევაზ არველაძეს და ძველი თაობის ენერგეტიკოსებს, ვის გულისხმობდა სომხეთის პრემიერ-მინისტრი და ვინ ასწავლიდა ერთი ძალიან მაინტერესებს საკუთარ კაბინეტშივე საქართველოს ელექტროსისტემის მართვას მოძმე სომხეთიდან. ხო, და ბოლოს ამასობაში და ვიდრე გიორგი გახარია პრემიერ-მინისტრად აურჩევია სომხეთში. მაგრად გაგვიმართლა ამასობაში ქართველებს, გახარია სომხეთში, სააკაშვილი რეფორმების შეფად უკრაინაში, ქუთაისში, რიონში დელფინებია, სათაფლიაში დინოზავრები ნამაცელიან, ალუჩა 25 ლარი ღირს და მარწყვი 12. მოკლედ. კარგად ცხოვრობთ. ჩვენ
რა გვეშველება ალბათ არის ბოლო პერიოდში ყველაზე ხშირი სიტყვა, რომელზეც პასუხი თან უგემური პამიდრის ფონზე, რომლის ფასი 5 ლარს გასდა და ამაში მსოფლიო ეკონომიკური კრიზისი არაფერ შუაშია, საჭიროა კლასტერს თავისი ისტორიული ბიზნეს დანიშნულება დაუბრუნდეს ლექსიკა ფრაზეოლოგიაშიც და მარნეულის და ბოლნისის სახით. მისი დროულად გახსნა მოხდეს, ოღონდ არა მხოლოდ სიტყვით, ამხანაგებოდა სადღეგრძელოთი კომფორტულ მედიებში, არამედ საქმითაც არის დასამტკიცებელი და გადაწყვეტილებების სწრაფად არის მისაღები, რომ გადამყიდველები, რომლებიც 200-300%-იანი მარჟებით აძვირებენ ფასებს და პროცესი მიშვებულია, თუნდაც იმ 9 პროდუქტისთვის გადადებული თანხებიც კი დამსახურებულად მოიპოვა საჯარო ეჭვიანობა სხვადასხვა პოლიტიკოსების მხრიდან მორი კორუფციულ გარიგებებზე, რადგან ძალიან მარტივი ლოგიკაა, წარმოიდგინეთ თქვენთვისაც კი, რომ ფული ბიუჯეტიდან გამოყოფილი, ფასები უნდა გაჩერებულიყო და იმპორტიორებს მაინც დააფინანსებთ. ფასები არ და ვერ გაჩერდა, ვერც გაჩერდებოდა, ფული წავიდა ან წავა, ამას ცხადია ცალკე მოვიკითხავთ, დიდი ალბათობით ახლა ისმის კითხვა, ვინ იხეირა ამ ფულით, რომელსაც არ უნდა გაეზარდა ფასი, თუნდაც იმ 9 პროდუქტზე. და იცით თუ არა, რომ ასე დროს განსაკუთრებით აქვთ გაზრდილი მადები ცხოვრებისეულ უმადურებს, რომლებიც ვერც ხვდებიან და ეს ეხება ერთიანად კერძო თუ საჯარო სექტორის თუ სხვადასხვა ინდუსტრიების წარმომადგენლებს, ანუ მათ, რომლებიც ვერც ხვდებიან, რომ ფულმა, როგორც დანიშნულებამ, საერთოდ შეიძლება არც იარსებოს თუ მასზე, ანუ ეპიდემიაზე აგდებული და ჩვეულ დამოკიდებულებას შევინარჩუნებთ, ან ამ პერიოდში ესეთი დამოკიდებულება გვექნება სხვადასხვა პროდუქციის ფასების დაწესებასთან დაკავშირებით. ეს ყველა თემა არის მონიშნული BMG-ს მიერ. ცხადია, ჩვენ ამ ყველა თემას გავშლით, მათ შორის ეს ეხება რამდენიმე ბიზნეს სუბიექტს, რომელიც მონაწილეობდა ამ ტიპის საფასო პოლიტიკაში, რომლის არათუ გადახედვა, არამედ კონკრეტული რეაგირებები იქნება საჭირო. ამასობაში მარნეული და ბოლნისიც გაიხსნება, რაც იმედი მაქვს, რომ ყველაზე დიდ ზეწოლას, რაც ხდება რეალურად დღეს ფასებზე და მათ შორის ინფლაციაზე, სრულად დააბრუნებს შედარებით ნორმალურ ვითარებაში. არავინ ელის, რომ ფასები იქნება დაბალი, მაგრამ ის რაც დღეს ხდება რეალურად საფასო პოლიტიკიდან გამომდინარე, ეს არ არის რეალობა და ეს არის ერთობლიობა სპეკულაციებისა და დაწესებული შეზღუდვებისა და იმედია ეს მალევე მოიხსნება. გავიდეთ ამინდზე, ამინდის პროგნოზი, მე მცირედი რეკლამა და ანა ლაპიაშვილთან ერთად გიბრუნდებით ახალი ამბებით ბიზნესზე და ეკონომიკაზე. საჭიროა ეკონომიკის გაძლიერება, ამბობს პრემიერი და განმარტავს, რომ ბრძოლა პანდემიასთან ჯერ დასრულებული არ არის. სრული გამარჯვებისათვის არა მხოლოდ კარგი ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა, არამედ ფეხზე დაყენებული ეკონომიკა გვჭირდება. როდის გაიხსნება სილამაზის სალონები, ჯერ ზუსტი თარიღი უცნობია, თუმცა ეკონომიკის მინისტრი იმედოვნებს, რომ სილამაზის სალონები მალე გაიხსნება და იქვე განმარტავს ნათია თურნავა, რომ მათი გახსნის წინაპირობა უსაფრთხოების სტანდარტების დაცვა იქნება, რისთვისაც სათანადო მომზადებაა საჭირო.
ჯერ შედეგები არ გვაქვს, მაგრამ შეხვედრა და საუბარი შედგა ეროვნული ბანკის პრეზიდენტსა და საპენსიო სააგენტოს უფროს საინვესტიციო ოფიცერს გოგა მელიქიძეს და მის მოადგილეს ლევან ვერძეულს შორის. სების ინფორმაციით ამ შეხვედრაზე საუბარი საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტზე იყო. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის საგანგებო მდგომარეობის უფროსი ოფიცრის კატერინ სმოვლუდის განცხადებით სოლიდარობის კვლევაში მონაწილეობის მისაღებად ყველა ქვეყანა მიიწვიეს. ეს მან ინტერპრეს ნიუსის დასმული კითხვის საპასუხოდ განაცხადა პრესკონფერენციაზე. კორონავირუსის მედიკამენტებთან დაკავშირებით ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის კვლევაში ჩართვას რესპუბლიკური საავადმყოფოც აანონსებს. დიდი ბრიტანეთის ჯანდაცვის დეპარტამენტის ინფორმაციით ამასობაში თურქეთის მიერ გაგზავნილი 400,000 სამედიცინო ხალათი სტანდარტს არ აკმაყოფილებს და როგორც ჯანდაცვის დეპარტამენტში თქვეს, ხალათები ლონდონში ჰითროუს აეროპორტშია დასაწყობებული და მათ თურქეთს დაუბრუნებენ. ხელისუფლება ამასობაში გადახდილი თანხის უკან დაბრუნებასაც მოითხოვს. ისლანდიის მთავრობა აცხადებს, რომ კორონავირუსის დამარცხებასთან ახლოს არის. ხელისუფლების ინფორმაციით ვირუსით დაავადებულთა 97% გამოჯამრთელდა. გასულ კვირას ქვეყანაში COVID-19-ის მხოლოდ 2 შემთხვევაა აღრიცხული. საფრანგეთის ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ქვეყანამ ინტენსიური თერაპიის განყოფილებებში კორონავირუსით დაავადებულთა რიცხვის შემცირებაზე მიუთითებს. 115 წლის განმავლობაში პირველად ნიუ-იორკის მეტრო გაჩერდა. მიზეზი სადიზინფექციო სამუშაოებია. პანდემიის გავრცელების ფონზე ამერიკაში მეტრომ მთელი ღამის განმავლობაში შეწყვეტა მუშაობა და მთლიან მეტროს სადეზინფექციო სამუშაოები ჩაუტარდა. კორონავირუსი უკვე ბენქსის შემოქმედებაში ჩევიდა. ბრიტანელმა მხატვარმა ბენქსიმ ინსტაგრამზე თავისი ახალი ნამუშევრის ფოტო გამოაქვეყნა და როგორც BBC წერს, ბენქსიმ ახალი ნამუშევარი საავადმყოფო საჩუქა და მედიკოსებს პანდემიის დროს გაჩენილი გმირობისათვის მადლობაც გადაუხადა. სურათს უკვე შემოდგომაზე სავარაუდოდ აუქციონზე გაყიდიან, მიღებული თანხა კი ჯანდაცვის ეროვნულ სამსახურში გადაირიცხება. დილა მშვიდობისა, კიდევ ერთხელ მთავრობის გუშინდელი საკმაოდ ვრცელი პრეზენტაციის შემდეგ ერთიანად ბევრი ინფორმაცია დაგროვდა, ქეპადიდებასაც ბევრს მოისმენდით, კრიტიკოსების კრიტიკასაც გაიგებდით და ვიდრე ტურიზმის ანტიკრიზისული გეგმის შემფასებლებს მოусმენთ, რომელთა შორისაც ყველაზე საინტერესოც ჩვენ უშუალოდ ამ დახმარებების თუ შეღავათების ბენეფიციარები მივიჩნიეთ, იმედი მაქვს გასაგები მიზეზის გამო, ბიზნეს მედიას ინტერესია ასეთი და გაუგებარი რომ არ იყოს მაინც გამარტავ, მას ცოტა მოგვიანებით თათია ჩაფიჩაძე წარმოგვიდგენს, იქამდე გადავწყვეტ რომ მოკლე საინფორმაციო მიმოხილვა შემოგთავაზოთ დაახლოებით 1 საათიანი პრეზენტაციისა და კომენტარებისა, რაც მთავრობის წევრების მხრიდან გუშინდელი ანტიკრიზისული საბჭოს შეკრების შემდეგ იყო. მოდი ჯერ შეზღუდვების ეტაპობრივად მოხსნის განრიგს გადავხედოთ და გადავავლოთ თვალი ჩამონათვალს. მოკლედ, მთავრობის გადაწყვეტილებით 11 მაისიდან, ანუ ორშაბათიდან იხსნება თბილისი, ანუ შესვლა და გამოსვლა თავისუფალი იქნება. ასევე 11 მაისიდან გაიხსნება ყველა სახის წარმოება და ყველა მაღაზია, გარდა ტანსაცმლისა და ფეხსაცმელისა. რა თქმა უნდა, დათქმა არის ის, რომ ქუჩიდან უნდა იყოს შესასვლელი და არ უნდა იყოს ერთ დახურულ სივრცეში დათქმულ რაოდენობაზე მეტი. 14 მაისიდან ასევე რუსთავი და გარდაბანი უნდა გაიხსნას. აი 18 მაისიდან უკვე მარნეულის გახსნა დაგეგმილი. ამავე დროს ძალაში რჩება ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათი, ანუ საღამოს 9 საათიდან დილის 6 საათამდე გადაადგილების შემთხვევაში თქვენ კვლავ დაჯარიმდებით. 15 ივნისიდან გაიხსნება ადგილობრივი ტურიზმის სერვისების მიწოდება. 1 ივლისიდან უკვე საქართველოს იქნება მზად, რომ უცხოელი ტურისტები მიიღოს. და მოდი მივყვეთ ახლა ტურიზმის თემატიკას. ტურიზმის სექტორში მთავრობის ინფორმაციით დახმარების მოცულობა 200 მილიონია ჯამში. ამავე დროს ტურისტული ბიზნესები ქონების გადასახადისაგან წლის ბოლომდე სრულად იქნებიან გათავისუფლებულები და საშემოსავლო გადასახადთან დაკავშირებით 9 თვიანი გადავადება მოხდება. ანუ წლის ბოლომდე საშემოსავლო გადასახადის გადახდა ამ სექტორის წარმომადგენლებს არ მოუწევთ. ასევე მთავრობა სასტუმრო ბიზნესისათვის კონკრეტული სუბსიდიის პროგრამას ამუშავებს, რომლის მიხედვითაც მასში ჩართვის შესაძლებლობა კონკრეტული პირობებით იქნება ხელმისაწვდომი. პირობები კი ასეთია: ფაქტობრივად დიდი უმრავლესობა სასტუმროებისა მას დააკმაყოფილებს, გამონაკლისები იშვიათი უნდა იყოს, მათ შორის იმისთვის, რომ სუბსიდია მიიღოს, სასტუმრომ წლიურად აღრიცხული უნდა ქონდეს, რომ 20 მილიონს არ აღემატება მისი ბრუნვა. სესხი უნდა იყოს 5 მილიონამდე და ამ შემთხვევაში 6 თვის განმავლობაში სესხის პროცენტის 80%-ს სახელმწიფო დაუფარავს ბიზნესს. 2020 ბოლომდე და აქაც იგივე პრობლემას პასუხობთ, რა პრობლემას შეექმნა. უპრეცედენტო პროგრამას ვიწყებთ, რომლითაც ჩვენ ვთავაზობთ ყველა სასტუმროს, რომლის წლიური ბრუნვაც
20 მილიონ ლარამდე იყო და ეს არის უდიდესი უმრავლესობა, პრაქტიკულად 95%-ზე მეტი სასტუმრო ინდუსტრიის ობიექტი. ჩვენ აქ მოვახტენთ მათი საბანკო სესხის პროცენტის 80% სუბსიდირება სესხის პირველ 5 მილიონ ლარზე და ეს პროგრამა გაგრძელდება 6 თვე. კიდევ ერთხელ რომ განვმარტოთ, საიდან მოვიდა ეს 200 მილიონი და რაზეა საუბარი. 2020 წლის გონების გადასახადისაგან გათავისუფლება ტურისტული ინდუსტრიის შემთხვევაში დაახლოებით 45 მილიონი ლარის ფარგლებში არის. ანუ შეღავათი არის 45 მილიონი, რასაც ვერ მიიღებს ბიუჯეტი. საშემოსავლო გადასახადის გადავადება მოხდება ასევე 2020 წლის ბოლომდე და ეს ნიშნავს, რომ ბიუჯეტი ამ პერიოდში 90 მილიონს დაიკლებს. განთავსების ობიექტების სასტუმროების სუბსიდირება მოხდება მათ სასესხოვალდებულებებზე, ანუ როცა საუბრობთ ამ 80%-იან სუბსიდიაზე, ყველა ობიექტი, რომლის წლიური ბრუნვაც არის 20 მილიონ ლარამდე, 5 მილიონ ლარამდე მოცულობის სესხის პროცენტის მომსახურებისას სახელმწიფო 80%-იან თანადაფინანსებას გაუკეთებს და აქ 60 მილიონი ლარია გამოყოფილი. ტურიზმის სექტორს საერთაშორისო გამოფენებზე მონაწილეობა დაუფინანსდებათ. ეს კიდევ ერთი პუნქტი არის, რომელიც გუშინ მთავრობამ გააჟღერა, ასევე კვების ობიექტებთან მიმართებით მოხდება 2020 წლის გონების გადასახადისაგან გათავისუფლება. კვების ობიექტებს 2020 წლის ბოლომდე გადაუვადდებათ ასევე საშემოსავლო გადასახადი. კვების ობიექტები ისარგებლებენ საკრედიტო საგარანტიო სქემით და კრედიტის თანაუზრუნველყოფას სახელმწიფო 90%-ით მოახდენს. ტურისტული კომპანიები გათავისუფლდებიან ქონების გადასახადისაგან. ტურისტული კომპანიებისათვის გადავადდება საშემოსავლო გადასახადი 2020 წლის ბოლომდე. ტურისტული კომპანიებისათვის 6 თვის ვადით მოხდება კრედიტის თანადაფინანსება. ტურისტული კომპანიებისათვის ასევე ტურისტულ გამოფენებში მონაწილეობის სუბსიდირება დაგეგმილი და გიდების გადამზადების პროგრამა. ასევე ჩამონათვალში შეგვიძლია შევიტანოთ გიდების მხარდამჭერი პროგრამა, რომელიც მთავრობამ ამ კრიზისული მდგომარეობის გასამკვლელად გუშინ წარმოადგინა. ჯამურად ამ პროგრამის მოცულობა გამოდის 200 მილიონი ლარი. ანუ ის თანხები, რასაც ერთის მხრივ სახელმწიფო გაიღებს და ის თანხები, რომელიც ბიუჯეტმა უნდა მოიკლოს, როგორც ვერ მიღებული შემოსავალი. დანაკარგი ტურიზმის სექტორს ბევრად მეტი ექნება, ვიდრე 200 მილიონი, მაგრამ ცდილობა, რომ შემოსავლების მიღება ადრიანად დაიწყოს, არის. ჩვენთან ტურისტული სეზონი თვენახევარში დაახლოებით უნდა გაიხსნას. პრემიერ-მინისტრი ფიქრობს, რომ ის გამოცდილება, რაც საკარანტინე ზონებად სასტუმროების გამოყენებამ ამ სექტორს მისცა, მნიშვნელოვანი იქნება მას შემდეგ, რაც უკვე ტურისტული დერეფანი გაიხსნება და ეს დრო მთავრობის თავმჯდომარის განცხადებით საქართველოს შემთხვევაში სხვა ქვეყნებთან შედარებით საკმაოდ ადრე დადგება. იქამდე ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციისგან რეკომენდაციები და გაიდლაინებია მისაღები, რომელიც უსაფრთხოდ ოპერირების საშუალებას მისცემს სექტორს და თავის მხრივ უსაფრთხო დასვენებას უზრუნველყოფს სტუმრებისთვისაც. საზღვრებზე უნდა გაძლიერდეს კონტროლი შემომსვლელი თითო ადამიანის და ეს კონტროლი თუ აქამდე ჩვენ გვჭირდებოდა 14 დღიანი კარანტინი, 24 საათიანი კარანტინი 1 საათში უნდა იყოს დასრულებული. მოლაპარაკებები უკვე დაწყებულია და კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ ამ მიზანს ჩვენ მივახცევთ და საქართველოს იქნება ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, რომელიც გახსნის თავის საზღვრებს და თავის ინფრასტრუქტურას იმისთვის, რომ მიიღოს უცხო ქვეყნიდან სტუმრები. შეიძლება ჩამოვიდეს საქართველოში ამ გაგანია პანდემიისას და 1 ივლისიდან მით უმეტეს რა პირობებს ვახვედრებთ ადგილზე და რას ვთავაზობთ. ეს არის კითხვები, რომელიც ძალიან მალევე გაჩნდა. პასუხების ნაწილ-ნაწილ ამოკრება ინგოროყვას შვიდში გამართული პრეზენტაციიდან და მოგვიანებით უკვე მედიასთან კითხვა-პასუხიდან შეგვიძლია. ვინ ჩამოვა საქართველოში? ეს იყო ერთ-ერთი კითხვა, რომელზე პასუხიც მოვისმენთ. და ამაზე სხვათა შორის პასუხი არის 2. პირველ რიგში სტუმრები სავარაუდოდ მეზობელი ქვეყნებიდან იქნებიან და ნათიათურნავა ამბობს, რომ არ დაიკარგება არც ერთი შანსი, რომ ევროპული ტურისტებისთვისაც საინტერესო მიმართულებად შენარჩუნდეს საქართველო. მეორე მხრივ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი განმარტავს, რომ 1 ივლისამდე იქნება დრო, როცა საინფორმაციო კამპანიები დაიწყება და საქართველოსთან დაკავშირებით უფრო მეტი ინფორმაცია კიდევ უფრო აქტიურად გავრცელდება. არ გამოვყოფდი იმ ქვეყნების ჩამონათვალს და არ მივცემდი რომელიმე მათგანს პრიორიტეტს, რაც მინისტრმა ახსენა, უბრალოდ ეს ეხებოდა სახმელეთო ნაწილს და ბუნებრივია, რომ ჩვენი მეზობელი ქვეყნები არიან ის ქვეყნები, რომლებიც სახმელეთო შეზღუდვის გაუქმების შემდგომ იქნებიან პირველი ქვეყნები, რომლებიც დაიწყებენ ქვეყანაში მოგზაურობას, თუმცა როგორც უკვე ნახეთ, კალენდარული თანმიმდევრობად 15 ივნისი არის შიდა ტურიზმის გახსნის თარიღი, ხოლო 1 ივლისი არის საერთაშორისო მოგზაურობისა
ასევე გულისხმობს არა თანმიმდევრობას, არამედ ერთდროულად საჰაერო, ისევე როგორც სახმელეთო გზით შემოსულ ტურისტებს. ჩვენი საგარეო საქმეთა სამინისტრო აწარმოებს მოლაპარაკებას ევროკავშირის მთელ რიგ ქვეყნებთან. ასევე აქტიურები ვართ ჩვენ ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებთან მიმართებაში, საიდანაც ამ ბოლო დროს საკმაოდ ბევრი ტურისტი ცხოვრობდა, თუმცა ყველაზე რეალისტურია, რომ პირველი ასე ვთქვათ, ტურისტები რეგიონიდან შემოვიდნენ. ეს კოვიდამდეც იყო ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მიმართულება საერთოდ. ყველა იმ უსაფრთხო დერეფნის სტანდარტის დაცვით პირველ ეტაპზე ევროპელი კონკრეტულ გეგმას განახორციელებდა. ევროპული ტურისტების საქართველოსამდე ჩამოსაყვანად მნიშვნელოვანი მათ შორის ავიარეისების არსებობა, რომელთან დაკავშირებითაც ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ მუშაობა მიდის. სხვათა შორის ამ ნაწილში კითხვა არც უპასუხოდ რა კითხვაც უპასუხოდ დარჩა, ეს არის მორიგ ჯერზე ჯორჯიანი აირვეისისათვის რაღაც შეღავათების თუ დახმარებების გაცემა. თურნავამ გუშინ თქვა, რომ მოლაპარაკება ქართულ ავიაკომპანიასთან მიდის, რომ კვირაში 2 მიმართულებით რეისები დაენიშნოს და ამ საქმეში მათ სახელმწიფო გვერდში დაუდგება. ამაზე მისი თქმით ცოტა უკვე მოგვიანებით იქნება განმარტოვები, თუმცა ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ არსებულ კრიზისში აუცილებელია კერძო სექტორის სახელმწიფოს და პირიქით სახელმწიფო კომპანიებს გვერდში დაუდგნენ. კონსულტაციები და მოლაპარაკებები, რაც მთავრობას ავიაკომპანიებთან აქვს, არის მათ შორის ვიზიართანაც. კონკრეტულ გეგმას ფრენების აღდგენასთან დაკავშირებით კი ისევ მთავრობის ინფორმაციით მაისის თვეში უნდა ველოდოთ. Დასაკვირველია, უცხოელი ტურისტები უნდა შემოვიდნენ საქართველოში როგორც სახმელეთო გზებით, ასევე საჰაერო გზებით. ხიდა გამოდით ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ პერიოდამდე და ეს დრო გამოვიყენოთ იმისთვის, რომ დავასრულოთ კვლავ მოლაპარაკებები იმ დაბალბიუჯეტიან კომპანიებთან, ვინც ჩვენთან დაფრინავდა აქამდე და შემდგომშიც გააგრძელებს ფრენას და არა მარტო მათთან, იმიტომ რომ იცით, რომ ძალიან ბევრი კომპანია დაფრინავს საქართველოზე და ჩვენი ღია ცის პოლიტიკა არის ერთ-ერთი ჩვენი პრიორიტეტი. მათ შორის გეტყვით, რომ ახლა ვარ ძალიან აქტიურ კომუნიკაციაში იგივე ვიზეერთან, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ერთი, რომ დავინახოთ, რომ ვიზეარი შეასრულებს ყველა იმ საერთაშორისო უსაფრთხოების სტანდარტს, რაც იქნება ამ დღეებში დაწესებული მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის მხრიდან, ასევე უკვე არის გამოქვეყნებული იგივე IATA სტანდარტი, ანუ საერთაშორისო სტანდარტები, რომელიც ეხება ავიაციას და იქ პრინციპში ერთი შეხედვით არაფერია ისეთი, რაც არ შეიძლება რომ შეასრულონ ავიაკომპანიებმა. ჩვენ პარალელურად ვაკეთებთ ყველაფერს, რომ ჩვენი აეროპორტებიც მზად იყოს, რომ ეს ყველა აუცილებელი გაიდლაინი იყოს დაცული, კონკრეტული გეგმა იქნება მაისის განმავლობაში. გზით, ტყით თუ ჰაერით ჩამოსული ტურისტი საქართველოში შემოსვლისას შემოწმდება. ადგილზე კი უსაფრთხო გარემო და კონკრეტული ეგრეთ წოდებული მწვანე ზონები დახვდება. ასეთია მთავრობის ხედვა და როგორც ისევ ეკონომიკის მინისტრის განმარტება რომ მოვიშველიოთ, ის ამბობს, საქართველოს უნდა შეიძინოს ახალი იმიჯი. ეს არის უსაფრთხო დანიშნულების ადგილი. თუ აქამდე მსოფლიო საქართველოს იცნობდა როგორც უძველესი ტრადიციების მქონე სტუმართმოყვარე ტურისტებისათვის ერთ-ერთ ყველაზე გახსნილ ქვეყანას, რომელსაც აქვს უნიკალური ბუნება თუ ისტორია, ახლა მსოფლიო ხელახლა გაიცნობს როგორც უსაფრთხო ნიშნულების ქვეყანას და ეს ნათია თურნავამ გუშინ ერთ-ერთ გეგმად დაასახელა. პრემიერმაც აღნიშნა გუშინ ტელეპრეზენტაციაზე, რომ საქართველოს აქვს შესაძლებლობა გამოყოს COVID-19-ისგან უსაფრთხო ტურისტული ზონები. გახარიას განცხადებით, ეს შეიძლება იყოს წყალტუბო, გუდაური, საირმე, აბასთუმანი, ბორჯომი და კიდევ ბევრი სხვა კურორტი, რომლებიც ისტორიულად პოზიციონირებდნენ როგორც სასუნთქი ორგანოების რეაბილიტაციისათვის აუცილებელი ზონები. რომ საქართველოს აქვს შესაძლებლობა გამოყოს უსაფრთხო COVID-ისგან უსაფრთხო ტურისტული ზონები. ეს შეიძლება იყოს წყალტუბო, ეს შეიძლება იყოს გუდაური, ეს შეიძლება იყოს საირმე, აბასთუმანი, კიდე ბევრი რამ, განსაკუთრებით ის ბორჯომი, ის კურორტები, რომლებიც ისტორიულად პოზიციონირდებოდნენ როგორც სასუნთქი ორგანოების რეაბილიტაციისთვის აუცილებელი ზონები. მწვანე ზონებში მასპინძლობისათვის მომავალი სტუმრების ჩამოსვლამდე ამ სექტორში დასაქმებულთათვის ეკონომიკის მინისტრის განმარტებით ცალკე პროგრამა იმუშავებს, რომელიც ერთგვარად ნაწილია იმ სამთავრობო დახმარებისა, რომელიც COVID-19-ით გამოწვეული პრობლემების დასაფარად მთავრობას IMF-ისგან მიღებული დახმარებით შეიძლება რომ გასცეს. დაცული ტურისტული ზონების იდეა და კონცეფცია შემოგვაქვს და ძალიან მარე ამ კონცეფციას დავამუშავებთ ტურიზმის ადმინისტრაციასთან ერთად. ეს ხდება უნიკალური პროდუქტი, რომელსაც შევთავაზებთ ჩვენ ტურისტებს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელიც დიდარია ნაკრძალებით, ესეთი დიდი ტერიტორიებით, სადაც ლოკალიზება შეიძლება მოხდეს, ასე ვთქვათ, ასეთი ტიპის ტურისტების.
ეს არის ის ძირითადი გზავნილები, რაც ტურიზმისათვის ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში იქნება. მომდევნო ერთ კვირაში კიდევ 3 პრეზენტაციას ველოდებით. თანმიმდევრობა ცნობილია და როგორც პრემიერმა თქვა, შემდეგ იქნება სოფლის მეურნეობა. მას სამშენებლო და დეველოპერული სექტორი მოყვება და ბოლოს განათლება. თვის ბოლოს კი უკვე საერთაშორისო კონსულტანტებთან ერთად ერთიანი პოსტკრიზისული გეგმის მოლოდინში შეგვიძლია ვიყოთ. იქამდე რაც ვიცით, ბიზნეს სიახლეებში შემეძლია გაგიზიაროთ BMG-დან თან ძალიან საინტერესო ამბები გვიგროვდება. საერთაშორისო ორგანიზაციები საქართველოს ეკონომიკური ზრდის საკმაოდ პოზიტიურ პროგნოზებს აკეთებენ. ეს საქართველოს ფინანსთა მინისტრმა ივანე მაჭავარიანმა განაცხადა, ის ამბობს, რომ ქვეყნის ეკონომიკა ბოლო წლებში სტაბილურად მაღალ ეკონომიკურ ზრდას აჩვენებდა. ევროკავშირის 19 ქვეყანაში საცალო ვაჭრობა მარტში წინა თვესთან შედარებით შემცირებული არის 11.2%-ით. ეს ევროკავშირის სტატისტიკური ოფისის ანგარიში წლიური თვალსაზრისით საცალო გაყიდვების შემცირების 9.2%-იანი ინფორმაციის ფონზეა გამოქვეყნებული. ოფიციალური მონაცემების გამოქვეყნებამდე ეკონომისტები როიტერსთან საუბარში მაგალითად ვარაუდობდნენ, რომ ევროზონაში საცალო გაყიდვები ყოველთვიურად 10.5%-ით შემცირდებოდა, წლიური კლება კი 8%-ით არის ნავარაუდები. აპრილში შეერთებულ შტატებში კერძო დასაქმებულებმა სამსახურებიდან რეკორდული რაოდენობის თანამშრომელი გაუშვეს. ისევ როიტერს რომ დავესესხოთ, საუბარია დაახლოებით 20.236.000 დასაქმებულზე. ეკონომიკის გახსნის პირობებში როგორ უნდა იმუშაონ ბიზნესებმა, ამაზე კონსულტაციები აქტიურად გრძელდება. ბიზნესს განმარტებები სჭირდება. შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსმა ბექა ფერაძემ ეკონომიკის გახსნის პროცესის მიმდინარეობასთან დაკავშირებით საქართველოსა და ევროპის ბიზნეს ასოციაციის წევრი კომპანიების წარმომადგენლებთან ვიდეო კონფერენცია მორიგჯერზე გუშინ გამართა. იმისთვის, რომ მაქსიმალურად მოხდეს ინფექციის გავრცელების პრევენცია და ეკონომიკის გახსნის პროცესი იყოს მდგრადი, უმნიშვნელოვანესია, რომ ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციები ზუსტად იყოს დაცული სამუშაო ადგილებზე, რომელიც კონკრეტული ბრძანებით არის განსაზღვრული და ამასთან დაკავშირებით დამატებით ინფორმაციის გავრცელება, როგორც ჯანდაცვის სამინისტროს პრესამსახური განმარტავს, მოგვიანებითაც გაგრძელდება. ქუთაისში 2018 წელს გახსნილი სამკერვალო MGM ტექსმა, რომელიც 2 წლის განმავლობაში საერთაშორისო ბრენდებისათვის ტანსაცმელს კერავდა, 16 აპრილს მუშაობას შეაჩერა. BMG-ის კომპანიის დირექტორმა ელიზბარ ლომინაძემ უთხრა, რომ MGM ტექსის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით ძალიან რთული იყო ეს არჩევანი, თუმცა პანდემიით საერთაშორისო და ადგილობრივ ბაზარზე შექმნილმა გარემომ იძულებული გახადა, რომ გაურკვეველი ვადით საწარმოს მუშაობა შეჩერებულიყო. ლომინაძის თქმით, საწარმოს ფუნქციონირება ვერც პირბადეების სახელმწიფო პროგრამამ უშველა, რომელშიც ისინიც იყვნენ ჩართულები, თუმცა საწარმოს ხელმძღვანელი საქმიანობის განახლებაზე პროგნოზის გაკეთებისაგან ჯერჯერობით მაინც თავს იკავებს, რადგან მას ამის გარანტი არც სახელმწიფოსგან მიუღია და არც უცხოური ბრენდებისაგან, რომლებიც მისი მთავარი დამკვეთები იყვნენ. კომპანია ანოვას მიერ ჩატარებული გამოკითხვის მიხედვით ამასობაში გამოკითხულთა 40% აგრძელებს მუშაობას სამსახურში, თუმცა ძირითადად დისტანციურ რეჟიმში. 12% უხელფასო შვებულებაშია გაშვებული და 43% აცხადებს, რომ საერთოდ უსამსახუროდ დარჩა. ანუ ამ ეტაპზე ჯამში 55%-ია შემოსავლის გარეშე დარჩენილი. ახლა გადავხედოთ ცვლილებებს ტრანსპორტის მიმართულებით. პანდემიის პერიოდში პირადი ავტომობილით და იმავე სიხშირით, რაც კორონავირუსამდე ფიქსირდებოდა, 17% გადაადგილდება, 25% გაცილებით ნაკლებად მოიხმარს ტაქსის, ხოლო 16% ამბობს, რომ ფეხით გადაადგილდება. კვლევის თანახმად ირკვევა, რომ გამოკითხულთა 22%-ს აქვს ფინანსური შესაძლებლობა, რომ დარჩეს კარანტინში კიდევ 1 თვე, 77%-ს კი არ აქვს შესაბამისი დანაზოგები იმისთვის, რომ კიდევ 1 თვე იყოს სახლში. ამიტომ ადამიანების 29%-ს კორონავირუსზე მეტად პროდუქციაზე ფასების გაზრდის და შემცირებული შემოსავლების ეშინია. 26% სამსახურის დაკარგვაზე წუხს, 25%-ს აწუხებს დოლარის და ევროს კურსის ზრდა და 14% ფიქრობს, რომ შესაძლოა პროდუქციის მარაგი ქვეყანაში ამოიწუროს. საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის და ნავთობისა და გაზის სახელმწიფო სააგენტოს ერთ-ერთი განცხადების მიხედვით კომპანია Frontera Resources Georgia Corporation-ის წინააღმდეგ აღძრულ დავასთან დაკავშირებით საარბიტრაჟო ტრიბუნალის გადაწყვეტილების გამოტანის და სააგენტოს მიერ მითითებულ კომისიასთან გაფორმებული კონტრაქტის შეწყვეტის თაობაზე შეტყობინების გაგზავნის შემდეგ Frontera-ს მხრიდან საარბიტრაჟო განხილვის შედეგების დამახინჯებისაგან მიმართული საჯარო განცხადებები გახშირდა. სააგენტო და კორპორაცია Frontera-საგან ელოდებიან ამ ტიპის განცხადებების ინტენსივობის
ახალგაზრდას და წმინდა კომერციული დავის პოლიტიზირების მცდელობის გაგრძელებას, რაც ქართულ მხარეზე მათი თქმით არაკეთილსინდისიერი ზეწოლის განხორციელებას და დაინტერესებული პირების შეცდომაში შეყვანას ისახავს მიზნად. თავის მხრივ კომპანია Frontera უარყოფს ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ არბიტრაჟმა სახელმწიფოსთან დადებული ხელშეკრულების შეწყვეტის გადაწყვეტილება მიიღო. Fronteras განმარტებით საუბარია არა კონტრაქტის შეწყვეტაზე, არამედ მიწების სახელმწიფოსთვის დაბრუნებაზე, რანაბიჯსაც ისინი გადადგამენ. კომპანია აცხადებს, რომ საარბიტრაჟო სასამართლომ ასევე არ გაითვალისწინა სახელმწიფო კომპანიის მოთხოვნა იმის თაობაზე, რომ მათ 320 მილიონი ლარის მოცულობის ჯარიმა დაგესრებოდათ. თბილისის მერიამ წერტილის გამზირის რეაბილიტაციაზე გამოაცხადა ტენდერი, შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 10,165,170 ლარს შეადგენს. დაფინანსების წყარო 2021 წლების თბილისის ბიუჯეტია. წერტილის გამზირის ნაწილის რეაბილიტაცია წლევანდელი ბიუჯეტიდან დაფინანსდება, ნაწილი კი უკვე მომავალი წლის ფულადის აღსრებია. სახელმწიფო შესყიდვაში წინადადების მიღება 9 მაისს დაიწყება და 14-ში დასრულდება. კომპანია ბარისტა მარკეტმა მაღაზიათა ასოციაციის მხარდაჭერით სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში შერატონში კარანტინში მყოფ ადამიანებს უმაღლესი ხარისხის ლამბორგინის ყავა სრულად უფასოდ გადასცა. მათი თქმით, ნებისმიერი კომპანიის ჩართულობა და ყურადღების გამოჩენა ამ ადამიანებისათვის ძალიან მნიშვნელოვანია და მოუწოდებენ კერძო სექტორს უფრო აქტიურად ჩაერთონ კარანტინში მყოფი ადამიანების მხარდაჭერაში. როგორც კომპანიამ სოფლიოს რომელ წერტილშიც არ უნდა ვიყოთ, ვცდილობთ საზოგადოებას რაღაცა ასიკეთო დაუბრუნოთ. მოხალისეობრივი საქმიანობა ნებისმიერი განხრის შეიძლება იყოს, დაწყებული ადამიანების გადამზადებით, დამთავრებული საკარანტინო სივრცის მოწყობით. ვიმყოფებით განსაკუთრებულ სიტუაციაში, როცა ხელისუფლებას ყველაფრის გაკეთება არ შეუძლია და ჩვენი დახმარება სჭირდება. ამ პერიოდში ბიზნესის წარმოება შეუძლებელი იყო, ამიტომ გადაწყვეტეთ ამ ამბავში ჩართვა. მათ სჭირდებათ ყოველდღიური საკვები და დღევანდელი დღეც ამ კუთხით მნიშვნელოვანია. პირველ რიგში ჩვენი ინტერესი იყო ერთადერთი, რომ უბრალოდ ყურადღება გამოგვეჩინა ამ ადამიანების მიმართ და ჩვენი პატარა წვლილი შეგვეტანა. რა თქმა უნდა, ეს არაფერი ისეთ დიდი არ არის, გარდა იმისა, რომ ჩვენ მათ გვერდში ვართ, გვახსოვს და ყოველთვის იქნებიან ჩვენი დიდი, ასე ვთქვათ, სოციუმის წევრები. მიუხედავად იმისა, დღეს, ასე ვთქვათ, 2 კვირიან თუ 20 დღიან კარანტინში არიან. თავისთავად იგივე დატვირთვა ექნება ნებისმიერი პატარა თუ დიდი კომპანიიდან ყურადღების გამოჩენას. არ აქვს მნიშვნელობა ეს ფასეული იქნება დიდი თუ არა. რატომ იზრდება მსოფლიოში ინტერესი მოხუცებულთა თავშესაფრის მიმართულებით და რა არის მიზეზი იმის, რომ უფრო და უფრო მეტი ინვესტორი იწყებს ოპერირებას და ბიზნესს სწორედ ამ სფეროში. 9 მილიარდ დოლარიანი ბაზარი, ასე შეაფასა Forbes-მა სფერო, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდია, ხოლო კვლევები, მათ შორის გაეროსი ან სხვა დანარჩენისა, ნათლად პასუხობენ ყველა ჩამოთვლილ კითხვას. მარიამ ადამიანს ეს კითხვები შეაჯერა, მათზე პასუხები ერთ სიუჟეტში გააერთიანა და მოდით ნახოთ, რატომ გაიზარდა ინვესტიციების რაოდენობა მოხუცებულთა სახლების მიმართულებით. ევროპაში და ამერიკის შეერთებულ შტატებში მოხუცებულთა თავშესაფარში ჩადებული ინვესტიცია ერთ-ერთ ყველაზე მომგებიან ბიზნესად ითვლება. გამომდინარე იქედან, რომ მსგავსი ტიპის უძრავი ქონების მიმართულებით მოთხოვნა წლიდან წლამდე მატულობს. შესაბამისად იზრდება შემოსავლებიც და ბოლო პერიოდში 4%-დან 9%-მდე გაიზარდა ის. საუბარია ელიტარული რეზიდენციის შექმნაზე, რომელიც სრულად იქნება მორგებული მოხუცებულთა მოთხოვნილებებზე და idеალურ გარემოს შექმნის მათთვის. გაეროს ეკონომიკური და სოციალური საკითხების დეპარტამენტის მონაცემების თანახმად 2050 წელს ყოველი მე-6 ადამიანი, ანუ მთლიანი მოსახლეობის 16% მსოფლიოში 65 წელს ზემოთ ასაკში იქნება და ახლა მათი პროცენტული რაოდენობა მხოლოდ 9%-ია. დღეს სამყაროში სულ 153 მილიონი ადამიანი ცხოვრობს, რომლებიც 80 წელს ზევით არიან. 30 წელიწადში კი ამასაკობრივი ჯგუფის რაოდენობა გასამაგდება და 426 მილიონს გაუტოლდება, ამიტომაც წინდახედულმა კერძო ინვესტორებმა გასულ წელს 9 მილიარდი დოლარის ღირებულების ინვესტიცია სწორედ ამ სფეროში მოხუცებულთა თავშესაფრის შექმნის მიმართულებით ჩადეს. ეს თანხა კი სამჯერ ნაკლებია იმ რაოდენობასთან შედარებით, რაც კლასიკური სასტუმროს ან ლოჯისტიკური ცენტრის დასაფუძნებლად არის საჭირო. კიდევ ერთი კვლევა, რომელიც ამ მიმართულებით მომზადდა Property Investor Today-ს ეკუთვნის და ადასტურებს, რომ მოხუცებულთა თავშესაფარზე მოთხოვნა ყველაზე მეტად ამერიკაში გაიზრდება, გამომდინარე იქედან, რომ 2040 წლისთვის 75 წელს ზემოთ ადამიანთა რაოდენობა 21 მილიონიდან 42.5-მდე გაიზრდება. ხოლო ყველაზე მსხვილი ინვესტორი მოხუცებულთა თავშესაფრის მიმართულებით Holiday Retirement-ია, რომელიც 260 კომპლექსს მართავს და 1000-ობით მოხუცის საცხოვრებელი სახლია.
ერთ-ერთი ყველაზე დიდი კომპლექსი მოხუცებულებისთვის კი გასული წლის მარტში ჩიკაგოში გაიხსნა. ეს არის მრავალფუნქციური შენობა ქალაქის ცენტრთან ახლოს, ბაღითა და ბიბლიოთეკით, რომლის სარგებლობის უფლება სტუდენტებსაც აქვთ. შენობა აერთიანებს 54 ბინას, პანორამული ხედებით, მედია ცენტრითა და ყველა იმ აუცილებელი პირობით, რაც მოხუცებს მაქსიმალურ კომფორტს შეუქმნის. რაც შეეხება ღირებულებას, ერთოთახიან ბინაში ცხოვრება თვეში $740, ოროთახიანის ფასი კი $890-მდე მერყეობს. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის გამოკითხული წევრების 68% მიიჩნევს, რომ ვირუსის მიერ გამოწვეულმა ეფექტებმა მათ ბიზნესზე მნიშვნელოვანი გავლენა იქონია. ეს გავლენა განსაკუთრებით ვაჭრობის და მომსახურების სექტორებზე აისახება. ბიზნესის ხმა საქმიანი დილას ეთერში. კერძო სექტორის პასუხი და შეფასებები ანტიკრიზისული გეგმის ტურისტულ ნაწილზე. თათია ჩაფიჩაძე უნდა წარმოგვიდგინოს. რეკლამის შემდეგ ასევე ნინა კობახიძე ჯეოჰოსპიტალების ქსელის და სადაზღვევო კომპანია ბენეფიცის სამთო საბჭოს თავმჯდომარე შემოგვიერთდება. როგორც დაგკვირდით, ვუბრუნდებით იმ პრეზენტაციას, რომელიც გუშინ მთავრობის მხრიდან იყო წარმოდგენილი ტურისტული სექტორისათვის და დავინტერესდით, როგორ აფასებს ამასობაში კერძო სექტორი, მათთვისაც ეკუთვნის ეს ყველა ბენეფიტი, რომელიც მთავრობამ წარმოადგინა ამ ანტიკრიზისულ გეგმას. ბიზნესის პოზიციებს უკვე თათია ჩაფიჩაძე გაგვაცნობს, რომელიც მოუყარა თავის სხვადასხვა შეფასებას, ის პირდაპირ ეთერში გვერდება. ახლა თათია დილა მშვიდობისა და გისმენთ. დილა მშვიდობისა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. დიახ, მთავრობის მიერ წარმოდგენილ ტურიზმის ანტიკრიზისული გეგმის პრეზენტაციას უკვე მოყვა ბიზნესის პირველი შეფასებები. ყველაზე პოზიტიურად სექტორის გახსნას ვადების დასახელების მიმართულებით აფასებენ, პრობლემებს შორის კი მთავარ ფაქტორად ფიზიკურ პირებზე გაცემული სესხების იგნორირება დასახელდა. სასტუმრო ტერასას მმართველი პარტნიორი მაია სიდამონიძე ამბობს, რომ მთავრობამ სექტორში მოღვაწე ის მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლები არ გაითვალისწინა, რომლებსაც სესხები ფიზიკურ პირებზე აქვთ აღებული. ტურიზმის ადმინისტრაციის ყოფილი ხელმძღვანელი ამბობს, რომ ასეთი მცირე სასტუმროების და გესტ-ჰაუსების მფლობელთა დაახლოებით 90%-ია, შესაბამისად აუცილებელია ხელისუფლება მათი პრობლემებითაც დაინტერესდეს. უმეტესობა სასესხო შეღავათები, რაც იყო გაცხადებული, იყო იურიდიულ პირებზე. უმეტესობას გვაქვს ფიზიკურ პირებზე გაფორმებული საბანკო სესხები, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან კარგად ვიცით, რომ ახალდა ასებულ შეპესეს არავინ არ მისცემდა სესხს, აქედან გამომდინარე, სადღაც 90%-ზე მეტ ადამიანს პატარა გესტ-ჰაუსების თუ სასტუმროების, ასე ვთქვათ, მფლობელებს გვაქვს რეალურად ფიზიკურ პირზე გაფორმებული სესხები, რაც ნიშნავს, რომ დღევანდელი შეღავათების მიხედვით ჩვენ ვერ ხვდებით, ასე ვთქვათ, საშეღავათო პაკეტში თუ ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ სექტორზე, სადაც ძირითადი მოთამაშე მაინც მცირე და საშუალო ბიზნესი არის და თუ გვინდა რომ ამ სეგმენტსაც გარკვეულწილად შეღავათებით, ასე ვთქვათ, სარგებლობის შესაძლებლობა გქონდეს, ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის გასათვალისწინებელი.
ტურისტული კომპანია ტრაფიკ ტრაველის მმართველი პარტნიორი პრეზენტაციიდან ყველაზე პოზიტიურ გზავნილად ქვეყნის 1 ივლისიდან გახსნას ასახელებს, რაც შეეხება საშემოსავლოს წლის ბოლომდე გადავადებას. ცოტნე ჯაფარიძე ამბობს, რომ იანვარ-თებერვალი ზუსტად ის დროა, როცა ბრუნვა ყველაზე დაბალია და ამ დროს სექტორს თანხების მობილიზება გაუჭირდება. მისი შეფასებით უმჯობესი იქნება, თუ კი გადახდის თარიღი აქტიური სეზონისთვის გადავადდება. ჯაფარიძის თქმით, მათთვის მთავარი დახმარება საერთაშორისო მასშტაბით ქვეყნის იმიჯის ამაღლებაზე ზრუნვა და ასევე ავიაკომპანიების მხარდაჭერა იქნება. გადავადება დიდი ვერაფერი შეღავათი არ არის ჩემი აზრით, ან თუ გადავადება, უნდა გადავადდეს იქეთა წლის აქტიური პერიოდისთვის, ანუ სადღაც აპრილიდან მაისიდან რო დავიწყოთ გადახდა. ეს უფრო ლოგიკურია, ვიდრე ვთქვათ 2021 წლის სამთარში გადახდა ამდაგროვილი გადასახადის. რაც შეეხება ქონების გადასახადს, ტურისტული კომპანიები დიდ ქონებას როგორც წესი არ ფლობთ, ეს უფრო შეღავათი არის დიდი სასტუმროებისთვის. ძალიან კარგი იქნება, თუ სახელმწიფო იმუშავებს იმ საკითხზე, რომ ვთქვათ ავიაკომპანიებს ჰქონდეთ რაღაც შეღავათი ან სუბსიდიები დროებით მაინც, იმიტომ რომ როგორც იცით, ავიაინდუსტრია ერთ-ერთი ის ინდუსტრია, რომელმაც საკმაოდ დიდი დარტყმა მიიღო და რო შევმცირდეთ ვთქვათ აეროპორტის მოსაკრებელი ან ზოგადად საგადასახადო ტვირთი რო შევსრულდეთ. ქონებისა და საშემოსავლო გადასახადების მიმართულებით დაწესებულ შეღავათებს დადებითად აფასებენ რესტორანი ბარბარესთან მენეჯმენტში, თუმცა რესტორნის გენერალური მენეჯერი ჩვენთან საუბრისას ამბობს, რომ მთავრობა დახმარება დანაკარგების დაახლოებით 20%-ს დააბალანსებს, განსაკუთრებით მტკივნეული კი მათთვის სახელმწიფო ფონდია იმის გამო, რომ რესტორანი ტურისტებზე იყო დამოკიდებული, ისინი ფიქრობენ, რომ ვირუსამდელ პირობებში მუშაობის გაგრძელებას 2021 წლამდე ვერ შეძლებენ და შესაბამისად ვერც თანამშრომლების დაბრუნებას მოახერხებენ. მომეწონა ის, რომ სახელმწიფო უზრუნველყოფის ნაწილში ბანკებთან 90%-ით დაუდგება ცეცხლის აღების ნაწილში, რაც დაგვეხმარება იმაში, რომ საბრუნავი თანხა გავაჩინოთ. დღეს ნაწილში არანაირი შეღავათი არ ყოფილა, რაც თვის ჭრილში ძალიან დიდ თანხაზე გადის მით უმეტეს მზარდ კომპანიებში. ასევე ხელფასების საშემოსავლო გასაგებია, მაგრამ რაღაცა ვინც მიმდინარე თანამშრომლები არიან, მე ვთვლი, რომ სახელმწიფოს მხრიდან რომ ყოფილიყო დახმარება იმისა, რომ რაღაცა თანამონაწილეობა მიიღოთ სახელმწიფო ფონდის ნაწილში ძალიან კარგი იქნებოდა. ტურიზმის ანტიკრიზისულ გეგმას აკრიტიკებს კომპანია გუდაური ჰელისკის დამფუძნებელი ვატო ასათაშვილი საზღვრების გახსნასა და სექტორის ამუშავების მიმართ პესიმისტურად არის განწყობილი და ამბობს, რომ მთავრობა ბიზნესს, რომელსაც ქვეყანაში თითქმის 10 მილიონი ლარი შემოჰქონდა 200 მილიონიან ბუნდოვან პაკეტს თავაზობს. ასათაშვილი ფიქრობს, რომ ივლისიდან ტურიზმი არ ამუშავდება და შესაბამისად კომპანიები წლის ბოლოდან საბანკო ვალდებულებებს ვერ გაწვდებიან. ასევე კომპანიები ვერ გასცემენ ხელფასებს და ვერც გადავადებული საშეღავათო პერიოდის შემდეგ გადაიხდიან საშემოსავლო გადასახადებს. რაც შეეხება სასტუმრო კოპალას, აქ აცხადებენ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი მათთვის ქონების გადასახადის მოხსნაა, თუმცა დასაქმებულების დაბრუნების პერსპექტივას მიმდინარე წელს სასტუმროს ადმინისტრაციაში ამ ეტაპზე არ განიხილავენ. ქონების გადასახადი განსაკუთრებით იყო ძალიან მნიშვნელოვანი არა პატარა თანხა არის, რომელიც გადასახდელი ჰქონდა. საერთოდ არ ვიცით რა იქნება. ეს წელი არის ჩავარდნილი, ეს რომ ვთქვა, მთავარი გადავრჩეთ და გადარჩენა მოხდეს რაღაც ამ სფეროს. საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით ტურიზმის სექტორი 2020 წელს ქონების გადასახადისგან სრულად გათავისუფლდება. ტურიზმის სექტორში მომუშავე კომპანიებს კი საშემოსავლო გადასახადები 9 თვის წლის ბოლომდე გადაუვადდებათ. ასევე ტურიზმის ანტიკრიზისული გეგმის პრეზენტაციაზე პრემიერმა განაცხადა, რომ სასტუმროებს, რომელთა ბრუნვა 20 მილიონი ლარია, სესხის პროცენტის 80%-ს დაუსუბსიდირებს. აქვე მოკლედ გაგაცნობთ IPRS-ის მიერ გამოქვეყნებულ მიმოხილვას, სადაც საუბარია ევროპის ქვეყნების მიერ ტურიზმის ინდუსტრიის დახმარებისთვის შემოთავაზებულ პაკეტებზე. ესპანეთში, სადაც ტურიზმი ეკონომიკის დაახლოებით 12% შეადგენს, მთავრობამ 400 მილიონი ევროიანი პაკეტი გამოყო. ისლანდიის მთავრობამ დარგის დახმარებისთვის დაახლოებით 10.2 მილიარდიანი დოლარის ოდენობის სტიმულირების პაკეტი დაამტკიცა, რომელიც მოიცავს გარკვეულ ფინანსური ინსტრუმენტების ამოქმედებას, როგორიც მაგალითად საინვესტიციო ინიციატივის მხარდაჭერა, სესხების გადავადება, საკრედიტო გარანტიებისა და გარანტზე გაზრდილი ხელმისაწვდომობა. იტალიაში ის ადამიანები, რომლებიც მუშაობენ ტურიზმის, კულტურის, გართობის
ფილმისა და აუდიოვიზუალურ სექტორებში მიიღებენ სპეციალურ დახმარებას ამ სფეროში დასაქმებულებისათვის საგანგებო ფონდის სახით 130 მილიონი ევროა გამოყოფილი. კორონავირუსის პანდემიით გამოწვეულმა შეზღუდვებმა განსაკუთრებული ზიანი იაპონიის ტურიზმის სექტორს მიაყენა. ისტორიაში პირველად 2020 წელს ტოკიოს ზაფხულის ოლიმპიური თამაშები 21 წლის ივლის-აგვისტოში იქნა გადატანილი. მსოფლიოს მესამე ეკონომიკა გადატანილი თამაშების გამო მთლიანი შიდა პროდუქტის 1.9%-ით შემცირებას ვარაუდობს. მარტში იაპონიის მთავრობა მცირე და საშუალო მეწარმეებისათვის ტურიზმისა და სხვა მძიმედ დაზარალებულ სექტორებში დასაქმებულთა მხარდასაჭერად 1.6 ტრილიონი იენი გამოყო. რაც შეეხება საფრანგეთს, აქ მცირე ბიზნესის ხელშემწყობია 45 მილიონიანი ევრო სტიმულირების პაკეტის გარდა ტურიზმის სექტორში მოქმედ ნებისმიერ დაწესებულებას ეძლევა უფლება გაუქმებული ჯავშნები გაისტუმროს ვაუჩერებით. ვაუჩერების ხანგრძლივობა 18 თვემდეა, ხოლო ამის შემდეგ თუ მფლობელმა ვაუჩერი არ გაანაღდა, მის სრულად გასტუმრება ფულით მოხდება. რუმინეთში კი ის ადამიანები, რომლებმაც დაკარგეს სამსახური, ტურიზმის სექტორში ანაზღაურების 75%-ს დასაქმების სამინისტროსგან მიიღებენ. მადლობა თათია მიმოხილვისათვის. ეს იყო იმ გეგმაზე შეფასებები, რაც გუშინ მთავრობამ წარმოადგინა. თავის მხრივ საინტერესო იქნება თავად ტურისტული სექტორის გეგმა, როგორ აპირებენ ისინი უახლოეს მომავალში ტურისტების დახვედრას. მათთვის მთავრობამ ეს შეთავაზება გააკეთა, მათი შეფასებები მოისმინეთ, თუმცა როგორ იმუშავებს ეს პროგრამები და რამდენად იქნება შეღავათი მათთვის დრო აჩვენებს. მოლოდინი ანტიკრიზისული გეგმის დანარჩენი ნაწილების მიმართაც ძალიან დიდია. რა პასუხი აქვს ხელისუფლებას პრობლემების წინაშე, რაც ფაქტობრივად ყველა სექტორს და ყველა ზომის ბიზნესისათვის დადგა, ამას ნაწილ-ნაწილ გავიგებთ. იქამდე ფაქტია, ბიზნესები ჯერ ოპტიმისტურ ტალღაზე ნამდვილად ვერ გადაეწყნენ. უმსხვილესი ბიზნეს გაერთიანების მიერ ჩატარებული კვლევის მიხედვით, გამოკითხული კომპანიების უმრავლესობა სერიოზულ რისკებს ხედავს და მიუხედავად იმისა, რომ კერძო სექტორის ნაწილისთვის შეზღუდვების მიზეზი გასაგებია, ფაქტია, რომ მაგალითად მშენებლობის სექტორში სამუშაო ადგილების შემცირების უკიდურესად ნეგატიური მოლოდინი არსებობს, რაც სავარაუდოდ კრიზისების დროს უძრავი ქონების ბაზარზე მოთხოვნის შემცირებას უნდა უკავშირდებოდეს. BHG-ის ინდექსი ასოციაციის წევრი ბიზნესების მმართველი მენეჯერების შეფასებით დგება. ვიდრე ამავე გაერთიანების წარმომადგენელთან გავაგრძელებთ საუბარს, მოდი ამ გამოკითხვის შედეგებს ჩავხედოთ. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ინდექსის ყოველ კვარტალური კვლევის ფარგლებში გამოკითხული წევრების 68% მიიჩნევს, რომ ვირუსის მიერ გამოწვეულმა ეფექტებმა მათ ბიზნესებზე მნიშვნელოვანი გავლენა იქონია. კომპანიებისთვის მთავარ გამოწვევად ეკონომიკური საქმიანობის შეწყვეტა იქცა. გამოკითხულთა უმეტესობას სრულად მოუწია საქმიანობის შეჩერება, ხოლო 38% ნაწილობრივ აგრძელებს საქმიანობას საგანგებო მდგომარეობის პირობებში. დაწესებულმა შეზღუდვებმა ყველაზე მეტად მომსახურების და ვაჭრობის სექტორებზე იმოქმედა, სადაც კომპანიათა დაახლოებით 55% სრულად ან ნაწილობრივ მოუწია საქმიანობის შეწყვეტა, ხოლო მრეწველობის სექტორში გამოკითხული ყველა კომპანია საგანგებო მდგომარეობაში აგრძელებდა და აგრძელებს მუშაობას. ვირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით გაცემული რეკომენდაციების დასაცავად BHG-ის წევრი კომპანიები მუშაობის დისტანციურ რეჟიმზე გადავიდნენ. იმ კომპანიების 47%, რომლებსაც ეკონომიკური აქტივობა არ შეუწყვეტიათ, სრულად გადავიდა მუშაობის დისტანციურ რეჟიმზე, ხოლო 53%-მა აღნიშნული მხოლოდ ნაწილობრივ შეძლო. აღსანიშნავია, რომ დისტანციური მუშაობის ფორმაზე ყველაზე ადვილად მომსახურების სექტორი გადავიდა, კომპანიების 71%, ხოლო მრეწველობის სექტორში გამოკითხულმა ვერც ერთმა კომპანიამ ვერ შეძლო სრულად დისტანციური მუშაობის რეჟიმზე გადასვლა. COVID-19-ის გავლენის ხანგრძლივობასთან დაკავშირებით BHG-ის წევრთა მოლოდინების შესაფასებლად კომპანიის წარმომადგენლებმა ასევე უპასუხეს კითხვას, თუ რა პერიოდი დასჭირდება ბიზნესს, რომ დაუბრუნდეს პანდემიამდე არსებულ ძირითად ფინანსურ მაჩვენებლებს. მას შემდეგ, რაც ვირუსის გავრცელების ფაზა დასრულდება. კვლევის შედეგების თანახმად გამოკითხულთა მხოლოდ მცირე ნაწილი 7.8% ფიქრობს, რომ პანდემიამდე არსებულ მაჩვენებელს 3 თვეზე ნაკლებ პერიოდში დაუბრუნდება. მხოლოდ 5.9% ფიქრობს, რომ მას შემდეგ, რაც ვირუსის გავრცელების ფაზა დასრულდება, პანდემიამდე არსებულ მაჩვენებლებს 18 თვეზე მეტ პერიოდში დაუბრუნდება. გამოკითხულთა 39.2%-ის აზრით კი 7-12 თვე დასჭირდება. აქ გამონაკლისი წარმოადგენს მრეწველობის სექტორი, რომლის წარმომადგენელი კომპანიების აზრითაც მათი კომპანიების ძირითადი ფინანსური მაჩვენებლები წინა კრიზისულ ანალოგიურ მონაცემებს 4-6 თვეში დაუბრუნდებიან. საქმიანობას ეთერში საუბარს უკვე სტუმართან ერთად ვაგრძელებთ. ნინა კობახიძე, ჯეოჰოსპიტალების ქსელის და სადაზღვო კომპანია ბენეფიცით სამართალყურავ საბჭოს თავმჯდომარე გვერდება. დისტანციურად ნინა მოგესალმებით. მადლობა ჩართვისთვის. გუშინ დაიწყო ფაქტობრივად მთავრობის მხრიდან უკვე პოსტკრიზისული და ბიზნესებისათვის დახმარების გეგმის შეთავაზება. აქამდე იყო მხოლოდ კრიზისთან გამკლავებაზე საუბარი მათი მხრიდან. მეორეს მხრივ ჩვენ ფაქტობრივად მივიღეთ სიგნალი და ბიზნესებისთვისაც ეს იყო სიგნალი, რომ უფრო სწრაფად შეიძლება გაიხსნას ეკონომიკა. თქვენთვის რამდენად იყო ეს ის გზავნილი, რასაც ელოდით, როგორც კერძო სექტორის წარმომადგენელი?
მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ყველაზე პოზიტიური რაც შეიძლება გუშინდელ გამოსვლაში, ესე ვთქვათ, პრეზენტაციაში შევაფასოთ, ეს გახლავთ ის დაჩქარებული ტემპი, რომელიც პრაქტიკულად უკვე ეპიდსიტუაცია, არა თუ მიგვითითა, არამედ თითეული დღის ციფრები უკვე იმაზე მეტყველებს, რომ უფრო მეტი ბიზნესის ჩართულობა და გახსნაც კი შესაძლებელი შეიძლება იყოს უკვე ხვალიდან და უკვე ორშაბათიდან. აქედან გამომდინარე, ჩვენ ბიზნესი ყოველთვის ვითხოვდით, რომ ყოფილიყო გრაფიკი, თუმცა ეს გრაფიკი, რა თქმა უნდა, რაც უფრო გრძელი და რაც უფრო გრძელვადიანი იქნება, მით უფრო მეტად იქნება დაზარალებული არა მხოლოდ ეკონომიკა, არამედ თითოეული ჩვენთაგანი. ამიტომ გუშინდელი დაჩქარებული ტემპი არის ყველაზე მეტად მისასალმებელი, რაც შეიძლება ჩვენი მხრიდან იყოს შეფასებული. სხვა მხრივ, ამ კრიზისული დახმარების პაკეტს, რა თქმა უნდა, ტურისტული ინდუსტრია ეს სხვა მიმართულება არის. გამოიყენებს, თუმცა ჩვენთვის არის ყველაზე მთავარი გახსნის დაჩქარებული ტემპი. ველოდებით სიმართლე გითხრათ, რომ ასეთი ტემპის, ვთქვათ, ეპიდსიტუაციის ასეთი ტემპში გაგრძელების შემთხვევაში სხვადასხვა ბიზნესები უფრო სწრაფად გაიხსნება. ჩვენ პრინციპში ცოტა სკეპტიკურად უყურებთ ალბათ აი ამ შრომის ინსპექტორის ესეთი ზუსტად ეს მინდა ვიკითხა. ერთის მხრივ მაინც გვაკლია კონკრეტიკა, ანუ კონკრეტულმა სექტორებმა არიციან მაინც როდის შეძლებენ ისინი ამ მუშაობას, ეს იქნება საცალო ვაჭრობა თუ სხვა დანარჩენი, რომელთათვისაც, იგივე ტანსაცმელი, ფეხსაცმელი შემთხვევაში საკმაოდ დიდი დრო არის დარჩენილი, ვიდრე იმ 6 პუნქტიანი გეგმის მიხედვით გაიხსნებიან და ამ თარიღებთან ერთად შემოწმებები, რომელსაც უნდა გასწვეს სახელმწიფო, რომ მეორეს მხრივ თქვას, რომ კი ბატონო შეიძლება ამ ფორმით მუშაობა. აი ეს პროცესი და ინფორმაცია, რამდენად არის კომუნიკაციის ის ხარისხი კერძო სექტორსა და სახელმწიფოს შორის, რომელმაც შეიძლება რომ ამ დაჩქარებულ ტემპებში სამაგიეროდ არ გაწელოს მერე ის პროცესი, როცა ნებართვები შეიძლება მიიღოს. რა თქმა უნდა, შეხვედრები და ძალიან აქტიური კომუნიკაცია სხვადასხვა სექტორებთან არის. ეხლა ამის პრობლემა ნამდვილად არ დგას კომუნიკაციის, თუმცა პრობლემა იმის, რომ თავადაც თვითონ ბიზნეს სპეციფიკიდან გამომდინარე, ყოველდღიურ რეჟიმში რაღაცას ჩვენგან იგებენ, რომ აი ესე ჯობია, ან ისე გაკეთდეს. ამიტომ ზოგადად ჩემი გადასახედიდან აი ასეთი ბიუროკრატიული მანქანის, შრომის ინსპექტორების შემოწმებების და ასეთი კუთხით ჩართულობა მგონია, რომ დამატებითი თვირთია სახელმწიფოსთვის. ჩვენ ბიზნეს სუბიექტებს რამოდენიმე თვის წინ თუ გახსოვთ, ყველას დაგვევალა, რომ ყოლოდა შრომის ინსპექტორი, ასეთი თანამდებობის ადამიანი დამატებითი ხელფასით. ამიტომ აქ რაღაც ურთიერთობაზე და ერთმანეთის დაცულობაზე უნდა იყოს დამყარებული ჩემი აზრით ეს ურთიერთობა სახელმწიფოც განთავისუფლდეს ამ რაღაც რუტინული საოცრად მძიმე ტვირთისგან და იყოს განკარგულება, რომელთაც ჩვენ უნდა ვუზრუნველყოთ ჩვენს ოფისებში, ჩვენს წარმოებებში, ჩვენს კომპანიებში ასეთი სადეზინფექციო და ვთქვათ უსაფრთხოების საშუალებები, ხოლო ჩვენი შრომის ინსპექტორების მეშვეობით უნდა მოხდეს მონიტორინგი და გადაგზავნა ინფორმაციის შრომის ინსპექციასთან. ეს გაუადვილებს სახელმწიფოსთან, ასე ვთქვათ, ამ პროცესის აღსრულებას ხელს და ეხლა დამერწმუნეთ იმ ჟურნალში, რომელშიც სიცხეს ვზომავთ და ჩანაწერს ვახორციელებთ, ჩვენ დამსაქმებლები უფრო დაინტერესებულები ვართ, რომ იყოს უსაფრთხოება დაცული და არც ერთ შემთხვევაში ვერ იქნება სახელმწიფო შრომის ინსპექტორი ჩვენზე მეტად დაინტერესებული. ამიტომ ალბათ ესეც ჩაიხსნება, მე ვფიქრობ, რამდენადაც უკვე საცალო ვაჭრობა აღდგა, უკვე მიდის იქითკენ, რომ გვიწყობს ხელს ეს ეპიდსიტუაცია და მართლა ძალიან მიზერული ციფრები გვემატება ყოველდღიურად და ალბათ სეზონური პროცესიც თავის გავლენას ახდენს. ალბათ იქითკენ წავა სიტუაცია, რომ ეს იქნება განკარგულება, რომლის შესრულებაც როგორც სხვადასხვა ტიპის კანონების, სხვადასხვა საგადასახადო ტიპის აღსრულებებს ჩვენ ვახორციელებთ, ასევე მოგვიწევს, რომ ჩვენვე აღვასრულოთ და შემდეგ რაღაც მონიტორინგის კუთხით მივაწოდოთ ინფორმაცია. ალბათ ყოველდღიურ რეჟიმში სახელმწიფოს ნამდვილად გაუჭირდება, რომ ცალკეულ ბიზნესებთან ამოწმოს, რამდენად პატიოსანი არის შესრულება ამ ვალდებულებებს. თავიდანვე რაღაცნაირად ურთიერთდობის ფაქტორით უნდა დატოვებული, რომ ძალიან დიდი რუტინაა სახელმწიფოსთვის. სახელმწიფო ფიზიკურად ვერ შეძლებს მარტო ონლაინ ამდენი ბიზნესებისთვის რამდენად არის ნინა შესაძლებელი, რომ ეს აღჭურვილობები, ეს სადეზინფექციო ხსნარები, სხვა ისეთი დეტალები, როგორიც არის მაგალითად თანამშრომლების სიცხის ტემპერატურის თქვათ ჟურნალში მონიშნა, იყოს გამართული, იმიტომ რომ არის ბიზნესები, რომელსაც მაგალითად შეიძლება ითქვას, აი სალონების შემთხვევაში, რომელიც ჯერჯერობით ვერ იხსნება, ძალიან გაუჭირდება, რომ 5 ადამიანი იყოს მხოლოდ ერთ სივრცეში, როცა განსხვავებული რეალობებია. ბიზნესისათვის რამდენად არის ეს დამატებითი ხარჯი აწევადი, მაშინ, როდესაც რეალურად ჩვენ სხვა ბევრი კრიზისული მომენტიდან გამომდინარე, თქვათ, შემოსავლების მიღება გაუჭირდება ძალიან ბევრ სექტორს. ანა, როგორ დგას იცით საკითხი, საერთოდ არ გახსნას, რა თქმა უნდა, ამ დამატებითი
დაახლოებითი ხარჯებით გახსნა ჯობია ბიზნესი იმდენად უკვე აი როგორ გითხრათ აი იმდენად უკვე ერთი სული აქვს როდის გაიხსნებიან და როდის დაიწყება წარმოება და პრაქტიკულად შემოსავლების განულებამდეა მისული ყველა ძალიან ბევრი ასეთი სალონური ბიზნესების და მცირე და საშუალო ბიზნესების საკითხი რომ რა თქმა უნდა ამ ხარჯებს კი გაწევენ უბრალოდ საქმე ორ ნაწილად უნდა გავყოთ რა სალონებში სადაც ვთქვათ ასევე განსაკუთრებულად დიდი რისკი შეიძლება იყოს დახურულ სივრცეებში გავრცელების ბიზნესი ამ ხარჯს გაწევს და ამაზე თანხმობა ყველა ასოციაციის მხრიდან იყო კიდევაც და არის და უკვე დაწყებულია შეძენის პროცესი უბრალოდ უნდა ვიყოთ ძალიან ლოგიკურები და ვთქვათ რომ თუ ეპიდსიტუაცია აღარ საჭიროებს ასეთი შინაარსის დამატებითი ბიუროკრატიების დამატებითი შემოწმებების უნდა დავტოვოთ რა თქმა უნდა ადამიანების პასუხისმგებლობაზე და სიცხიანმა ადამიანმა და სიცხიანმა ბავშვმა ბაღში არ უნდა იაროს დაახლოებით ასეთ შინაარსზე უნდა დავტოვოთ ეს ვირუსიც იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ჩვენ თუ ზაფხულის პერიოდში ეპიდსიტუაცია შეგვიწყო ხელი და არ გაიზარდა მოცულობა და კიდევ დავტოვებთ ამ ბარიერებს რომ პირბადეებით ესე ვთქვათ ხელთათმანებით და 5 მეტრის დაშორებით მოვემსახუროთ ერთმანეთს მაშინ აზრი არ აქვს საერთოდ ასეთი ბიზნესების გახსნას ასე რომ ეხლა მთლიანად ვარ ლოგიკურად მიყვება მაინც ასეთ ისე მთავრობა ინდივიდუალური პასუხისმგებლობების მთავარი თქვათ თემა დგება ეხლა გარდა თქვათ კერძო სექტორის აქტივობისა მე მინდა მოვასწროთ იმ ორ მიმართულებაზე ასევე თქვენთვის კითხვის დასმა რომელსაც თქვენ უშუალოდ გარდა ასოციაციისა წარმოადგენთ ეს არის ჯეოჰოსპიტალების ქსელი და სადაზღვევო კომპანია ბენეფიტს პირველ რიგში ჰოსპიტალების მიმართულებით ის დრო რაც სახელმწიფო მოიგო ერთგვარად ამ ეპიდსიტუაციის მართვით და გაწელვით ანუ პიკზე და ტეხილზე და პლატოზე არ ვილაპარაკებ მაგრამ სამედიცინო სექტორმა თქვენს შემთხვევაში ჯეოჰოსპიტალებმა რამდენად მოახერხეს რომ აი ამ გახსნის ეტაპების პარალელურად ყოფილიყვნენ სრულად მობილიზებულები და დღეს უკვე ახალი გაიდლაინებით შეძლონ ისეთი მომსახურებების გაწევა ადამიანებისთვის რომლებიც არ უკავშირდება კორონავირუსს და ფაქტი არის რომ ჯანმრთელობის მიმართულებით სხვა ბევრი დაავადება საჭიროებს მოვლენას რა თქმა უნდა მობილიზებულებიც ვართ და ყველა მიმართულებით მზათა ვართ მათ შორის მინდა გითხრათ რომ საგარეჯოს კლინიკა რომელიც მხოლოდ კორონავირუსისთვის არის განკუთვნილი ცარიელია რა თქმა უნდა გასახარია მხოლოდ ხელების ცენტრის ფუნქციას ასრულებს და არ აქვს საერთოდ არც ერთი პაციენტი რაც შეეხება სხვა სერვისებს გადაულებელ სერვისებს ვახორციელებდით ბუნებრივია ხა კორონავირუსის მიღმა 1000 სამედიცინო პროცესია რომელიც ადამიანს სჭირდება მაგრამ გეგმიურ ჰოსპიტალიზაციებს გეგმიურ ამბულატორიებს მაღალ ტექნოლოგიურ კვლევებს ადამიანები ელოდებიან რიგში არიან იმიტომ რომ იცით რომ ჩაკეტილია სახელმწიფომ გადაავადა ვთქვათ გარანტიების გაცემა და თვითონაც ფრთხილობენ აი ამ ვთქვათ პანიკის პროცესში რომ კიდევ ვთქვათ კორონის რისკი არ შეექმნათ ამიტომ ველოდებით ბუნებრივია მზად ვართ ადაპტირებულები ვართ არა მხოლოდ ახალი სერვისებისთვის არამედ აი ამ მაინც შემდგომი აფეთქებების თავიდან არიდების მიზნით ჩვენ ბოქსირებული პალატების და ვთქვათ გამოყოფილი ინფექციური გაიდლაინების შესრულებისთვის თითქმის ყველა კლინიკას ვადაპტირებთ იმიტომ რომ მზად უნდა ვიყოთ ჩვენი აზრით ამისთვის დღეს სამედიცინო სექტორი ნამდვილად მზად არის სრულად იმისთვის რომ როგორც ვარაუდობდით 5-4-3000 ადამიანი უპრობლემოდ მოემსახუროს რაც შეეხება სადაზღვევო სექტორს სადაზღვევო სექტორი ონლაინ ვართ გადასული მთლიანად მომსახურებაზე რა თქმა უნდა შემცირებები არის და გარდაუვალია საცალო გაყიდვების სექტორი ალბათ მთლიანად ცოტა ხანი გაქრება და თუ სახელმწიფო თქვა სავალდებულო შინაარსის დაზღვევებით კარგად ახსენა გიორგიმ შესავალში თვითონ სახელმწიფომ არ დაიწყო საბიუჯეტო თანხების თქვა კერძო სექტორისთვის გადაბარების ძალიან ლოგიკური და ძალიან ასე თქვა მნიშვნელოვანი მიმართულება რა თქმა უნდა ყველა სექტორს გაუჭირდება და ასეა ყველა არ არის მხოლოდ ეს ტურიზმზე არ მხოლოდ სამედიცინოზე ეს იყო შიშები რომ იმ ფონზე რომ ფაქტობრივად კერძო სექტორი ვერ ახერხებდა დასაქმებულებისათვის ხელფასების გადახდასაც ზოგ შემთხვევაში შეჩერება მოხდა ზოგ შემთხვევაში საერთოდ დროებით უმუშევრად დარჩნენ ადამიანები შეიძლებოდა რომ ის პაკეტები რომლებიც კომპანიებს ჰქონდათ სადაზღვევო პაკეტებს გულისხმობ ასევე გაჩერებულიყო და კონტრაქტები შეჩერებულიყო ბენეფიცის შემთხვევაში რამდენად დადგა ასეთი პრინციპში სამედიცინო დაზღვევის კუთხით პირიქით ანუ არ მოხდა ვისაც თქვა რაღაც ელემენტარული საშუალება აქვს ერჩივნათ რომ ხელფასები არ გადაეხადათ ან შეემცინებინათ მაგრამ მედიცინო დაზღვევა დაეტოვებინათ გესმით ალბათ რამდენად კრიტიკულად მნიშვნელოვანია დღეს სამედიცინო დაზღვევის არსებობა სწორად ამას ვითხოვდით რომ იქნებ მცირე და საშუალო კომპანიებისთვის გაგვეკეთებინა სამედიცინო დაზღვევებზე თქვათ რაღაც შეღავათები თუმცა რაც შეეხება მაგალითად ქონების დაზღვევებს მინდა გითხრათ რომ მოლებმა და იმ საბითუმო და საცალო სავაჭრო ქსელებმა რომლებიც დღეს ორშაბათამდე დაკეტილებიან რა თქმა უნდა გთხოვეს გადავადება და ყველამ გადაუადეთ მაგრამ აი საცალო ბაზარი ფიზიკური პირები რომელიც ძლივს
რაღაცნაირად რელსზე იდგა დაზღვევის თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ვეღარ ახერხებენ თვითდასაქმებულები, ტაქსები, ასეთი ადამიანები, რომლებიც საკუთარ დაზღვევას ახორციელებდნენ, ეს ხალხი, რა თქმა უნდა, ვეღარ განახორციელებს დაზღვევას. ასე რომ, რა თქმა უნდა, შემცირება ყველგან იქნება, ჩვენ ამისთვის მზად ვართ და სწორედ ამიტომ ვითხოვთ, რომ სუბსიდირება არის ყველაზე არც სახელმწიფოს მხრიდან მიყვარს ხოლმე სუბსიდირებაზე საუბარი და არც კერძო არავის არ ჭირდება სუბსიდირება თუ ბიზნესი და ეკონომიკა დგას ძლიერად. ამიტომ ვითხოვთ, რომ თუ ეპიციტუაცია იქნება პირობითად დღეში 10 ან დღეში 15 ადამიანი, ჩვენ უნდა გავიხსნათ. ანუ ეს არის გარდაუვალი პროცესი და რა თქმა უნდა ბიზნესს ძალიან კარგად გვესმის, რომ თუ ეს ციფრი გაიზრდება, ავტომატურად ჩვენც უნდა დავიხუროთ და ჩვენ თავებს და ჩვენ დასაქმებულებს პრობლემას ვერ შევექმნით. თუმცა თუ დროულად არ გავიხსნებით ამ ციფრების თვალსაზრისით, ეკონომიკური კრიზისი იქნება გაცილებით პრობლემური დამერწმუნეთ, ვიდრე ჩვენ ეს კორონა გამოვიარეთ ერთად. მადლობა, ყოველთვის საინტერესო არის თქვენთან საუბარი. ნინა გორბახიძე, ჯეოჰოსპიტალების ქსელის და სადაზღვევო კომპანია ბენეფიცის სამთავრობო საბჭოს ხელმძღვანელი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას. ჩვენ უკვე შემდეგი ბლოკისთვის და სტუმრებისთვის ვემზადებით. TBC შენთვის ფარგლებში ბანკმა სადისტრიბუციო კომპანიებისთვის სპეციალური ბარათი შექმნა. პაზრისთვის სრულად ახალი პროდუქტი მისი ავტორების შეფასებით სადისტრიბუციო კომპანიების წარმომადგენლებზე სავაჭრო ობიექტებს 15 აპრილიდან მისცემს შესაძლებლობას, რომ ნაღდი ანგარიშწორება უსაფრთხო ალტერნატიული ბარათით ჩაანაცვლონ. თამნა ჟიჟილაშვილი TBC-ის გადახდების განვითარების ლიგის ლიდერი რამდენიმე წუთში უნიკალური ბარათის დანიშნულების და შესაძლებლობის დამატებითი დეტალებით. სამკურნალო და გამაჯანსაღებელი ტურიზმი, სათავგადასავლო ტურიზმი, ეკო და აგროტურიზმი, ღვინის ტურიზმი, დაცული ტერიტორიები და მთის კურორტები. ეს ის მიმართულებებია, რომლებიც ეკონომიკის მინისტრმა პანდემიის დასრულების შემდეგ მეტად აქტუალურ მიმართულებებში დაასახელა. ტურიზმის სამ ეტაპად გაიხსნება, როგორც ეკონომიკის ან მდგრადი განვითარების მინისტრმა ტურიზმის გახსნის ანტიკრიზისული გეგმის წარდგენისას თქვა, პირველ ეტაპზე ინდუსტრიის მომზადება მოხდება, მეორე ეტაპზე 15 ივნისიდან ადგილობრივი ტურიზმი აღდგება, მესამე ეტაპზე კი უკვე საერთაშორისო ტურისტების მიღებას დავიწყებთ. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით, სახელმწიფო ტურისტულ კომპანიებს საბანკო გარანტიის პროცენტს 6 თვის განმავლობაში დაუსუბსიდირებს, მისი თქმით, ტურისტული კომპანიები სარგებლებენ ყველა იმ საგადასახადო შეღავათით, რაც შეეხება ტურიზმში მოქმედ სხვა კომპანიებს და ყველა იურიდიულ პირს, რომელიც ამ ბიზნესშია. ფაოს ფასების ინდექსი, რომელიც სამომხმარებლო კალათის 5 ძირითადი პროდუქტის საერთაშორისო ფასების ცვლილებას ასახავს, ბოლო 3 თვის მანძილზე უწყვეტად მცირდება. ფაოს მიერ გავრცელებული ინფორმაციით, სამომხმარებლო კალათის ფასები აპრილში თებერვალთან შედარებით 3.4%-ით არის შემცირებული და 65.9 ქულას უტოლდება. ფასების შემცირების მიზეზი COVID-19-ით გამოწვეული პანდემია, რომელიც მსოფლიო მასშტაბით ბევრ სამომხმარებლო პროდუქტზე მოთხოვნა მნიშვნელოვნად შეამცირა. ფარმაცევტულმა კომპანიამ GM Pharma ინვესტირების მორიგი ეტაპი დაასრულა, რომლის მიხედვითაც კომპანიამ გერმანული Bosch Hutlinis ინოვაციური დახურული ავტომატიზირებული გრანულაციის პროცესის ტექნოლოგიური ხაზი დანერგა.
ეკონომიკის გახსნა ჩქარდება. 11 მაისიდან მუშაობის გაგრძელების შესაძლებლობა ყველა საწარმოსთვის დაშვებული იქნება. მუშაობის გაგრძელება შეძლებს საცალო და საბითუმო მაღაზიების ნაწილი, რომელიც არ არის ტანსაცმლის და ფეხსაცმლის მაღაზია, თუმცა ნარჩუნდება შეზღუდვები მოვლების მუშაობაზე. ქვეყანა 15 ივნისიდან შიდა ტურიზმისათვის უნდა გაიხსნას, 1 ივლისიდან კი უკვე საერთაშორისო ტურისტებს მივიღებთ. პრემიერის თქმით, სახმელეთო საზღვარზე უსაფრთხო კორიდორები შეიქმნება. ის ასევე ამბობს, რომ სახმელეთო და საჰაერო საზღვარზე კონტროლი კიდევ უფრო გაძლიერდება, თუმცა უცნობი რჩება, როდის აღდგება საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობა. ეპიდემიოლოგიის კარგი შრომის შედეგად 11 მაისიდან, ესე იგი ორშაბათიდან ჩვენ გავხსნით ყველა სახის წარმოებას. თუ აქამდე საუბარი იყო მხოლოდ და მხოლოდ სამშენებლო მასალების წარმოებაზე, ყველა სახის წარმოებას და გარდა ამისა ჩვენ გავხსნით ყველა სახის საცალო და საბითუმო მაღაზიას, რომელსაც აქვს შესასვლელი ქუჩიდან და რომელიც არ ვაჭრობს, ასე ვთქვათ, ტანსაცმლით და ფეხსაცმლით. ყველა სახის მაღაზიას ეს არ ეხება მოლებს და ეს არ ეხება ტანსაცმლით და ფეხსაცმლით მოვაჭრე მაღაზიებს. 15 ივნისიდან საქართველოს გაიხსნება ადგილობრივი ტურიზმის სერვისების მიწოდებისთვის, ხოლო 1 ივლისიდან საქართველოს იქნება მზად იმისთვის, რომ მიიღოს უცხოური ტურისტები. ამას ჩვენ გავაკეთებთ როგორც სახმელეთო საზღვრებზე უსაფრთხო კორიდორების შექმნით ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან, ასევე გავაკეთებთ უსაფრთხო კორიდორების შექმნის შესაძლებლობით ორმხრივი მოლაპარაკების თვალსაზრისით ტურისტულად ჩვენთვის საინტერესო ქვეყნებიდან. პრემიერ-მინისტრის განცხადებით, ამ დრომდე ჩაკეტილი ქალაქების გახსნა ეტაპობრივად მოხდება, მათ შორის პირველი შეზღუდვა ორშაბათიდან თბილისში შესვლა-გამოსვლის მსურველთათვის იხსნება, შემდეგი რიგში რუსთავია და 18 მაისს უკვე მარნეულის საკარანტინე ზონაც უნდა გაიხსნას, თუმცა ამ გეგმასაც გარკვეული წინაპირობები აქვს. ასევე დღეიდან ქობულეთის 4 სოფელში შეზღუდვების მოხსნა დაიწყება, განმარტება ამასთან დაკავშირებით ანტიკრიზისული საბჭოს დასრულების შემდეგ თავისუფლად აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის თავმჯდომარემ გააკეთა. როგორც მოგეხსენებათ, ბოლო ერთი კვირა ჩვენ უკვე აღარ გვიფიქსირდება არც ერთი დაინფიცირების შემთხვევა და ყოველდღურად დაახლოებით 300 ტესტზე მეტი კეთდება, ამიტომ ჩვენ უკვე ხვალიდან პრაქტიკულად მოგვეცემა შესაძლებლობა, რომ შევამსუბუქოთ და მოვხსნათ შეზღუდვები ქობულეთის 4 ადმინისტრაციულ ერთეულში. 11 მაისიდან სრულად გაიხსნება მიმოსვლა თბილისში. ორშაბათიდან თბილისში ყველა სახის შეზღუდვების შემოსვლის და გასვლის თვალსაზრისით იქნება მოხსნილი. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ საკომენდანტო საათი იქნება გაუქმებული მთელი ქვეყნის მასშტაბით. 14 მაისიდან სრულად გაიხსნება მიმოსვლა რუსთავში და გარდაბანში. ეს ამ ეტაპობრივ გახსნას აქვს თავისი მიზეზი და მიზანი, რომელსაც ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ და 18 მაისს სრულად გაიხსნება მარნეული. არ არის გამორიცხული სილამაზის სალონები 6 პუნქტიანი გეგმით გაწერილ ვადაზე ადრე გაიხსნას. ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ ეპიდემიოლოგიური სიტუაციის გათვალისწინებით შესაძლოა ეტაპების ძალაში შესვლა დაჩქარდეს, თუმცა სილამაზის სალონების შემთხვევაში კონკრეტული თარიღის დასახელება როდის შეძლებენ ისინი მუშაობის დაწყებას, ნათია თურნავას ჯერ მაინც უჭირს. მისი თქმით, კომუნიკაცია ყველა ბიზნესთან და მათ შორის ამ სექტორის წარმომადგენლებთანაც აქვს და დრო ბიზნესებისათვის იმ აღჭურვილობის და უსაფრთხოების წესების დაცვისთვის არის საჭირო, რათა მათ ინფრასტრუქტურა მოაწყონ და ინფექციის გავრცელების რისკები ამ ფორმითაც იყოს გადაზღვეული. სილამაზის სალონები მტკივნეული საკითხია, მათ შორის ჩემთვისაც ვერწმუნებ. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ სილამაზის სალონები არის ძალიან დიდი სეგმენტი დასაქმების, მცირე ბიზნესი და ჩვენ ყველანაირად ვეხმარებით სწორედ მცირე ბიზნესს და მართლაც ძალიან მინდა რომ მალე შევძლოთ მათი გახსნა. თქვენ ხედავთ, რომ ჩვენ მთელი რიგი ინდუსტრია გადმოვწიეთ უფრო ახლოს გახსნის ეტაპზე და არ გავა ბევრი დრო მანამდე სანამ გავხდით სილამაზის სალონს, მაგრამ დავიმახსოვროთ, რომ ეს არის ისევე როგორც შოპინგ მოლები, ისევე როგორც სხვა კაფეები, რესტორნები, ისეთი ობიექტები, სადაც მეტია მაინც რისკი, სადაც მეტია ადამიანებს შორის კონტაქტი და ამიტომ კიდევ ცოტა დრო გვინდა იმისთვის, რომ ყველა შევამოწმოთ, ნახოთ მათი მზადყოფნა და თქვენ, მეც, მთელი საქართველო, ვინც მიმართავს სილამაზის სალონს, მეტად იყოს დაცული.
აჭარის მთავრობის თავმჯდომარის თეონიკე რიჟვაძის განცხადებით, საგანგებო ბიუჯეტის ნაწილში საკარანტინო სივრცეებისათვის უკვე 7 მილიონ ლარზე მეტი იხარჯება, თუმცა მისივე თქმით, ტურიზმის ხელშეწყობისათვის რესურსები ავტონომიის ბიუჯეტის ნაწილშიც იქნება გამოყოფილი. ამ კომენტარით მან უპასუხა კითხვას, რომლის მიხედვითაც აჭარის ბიუჯეტიდან ცალკე დამატებით თუ გამოიყოფა თანხები პოსტკრიზულ პერიოდში, რათა ინფრასტრუქტურულ ნაწილში მოხდეს გადაწყობა იმ მოთხოვნებზე, რომელიც მაგალითად კორონავირუსმა გააჩინა. საგანგებო ბიუჯეტის ნაწილში თქვენი ცდით დაახლოებით 7 მილიონ ლარზე მეტს ხარჯავთ უკვე საკარანტინო სივრცეებისთვის, თუმცა იმ ახალი გეგმის შესაბამისად, რომელიც ითვალისწინებს ტურიზმის ხელშეწყობას, რა თქმა უნდა, ავტონომიის ბიუჯეტის ნაწილშიც იქნება შესაბამისი რესურსები გამოყოფილი ამ კონკრეტული ინდუსტრიის მხარდაჭერის მიზნებიდან გამომდინარე. გუშინვე შემოსავლების სამსახურის ორგანიზებით ქვეყანაში ახალი კორონავირუსის პანდემიის შედეგად დაზარალებულთა მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში რუსთავის სერვის ცენტრში ადგილობრივ მეწარმეებთან გაიმართა მორიგის სამუშაო შეხვედრა და ამ შეხვედრის მონაწილეებს ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ გაცნობოდნენ მთავრობის მიერ მიღებულ ანტიკრიზისული გეგმის მეორე ეტაპით გათვალისწინებულ კომპენსაციებსა და საგადასახადო შეღავათების შესახებ დაწესებულ რეგულაციებს. ნავთლუხის საცალო ვაჭრობის აგრარულ ბაზარში კი სარეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყო. პროცესს სურსათის ეროვნული სააგენტოს სპეციალისტები უწევენ ზედამხედველობას. სავაჭრო ობიექტში ძველი დახლების დემონტაჟი და ტერიტორიის დასუფთავება მიმდინარეობს. იმისთვის, რომ ბაზარმა უმოკლეს ვადაში დააკმაყოფილოს უსაფრთხოებით დადგენილი მოთხოვნები და აღადგინოს ფუნქციონირება. სურსათის ეროვნული სააგენტოს ინსპექტორები აქტიურად თანამშრომლობენ ბაზრის ადმინისტრაციასთან და შესაბამის რეკომენდაციებს გასცემენ. დღეიდან ნავთლუღის ტერიტორიაზე არსებულ აგრარულ ბაზარში მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები სურსათის ეროვნული სააგენტოს თანამშრომლების მიერ გაცემული რეკომენდაციების შესაბამისად. რაც გულისხმობს იმას, რომ მაქსიმალურად იყოს დაცული ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გაცემული რეკომენდაციები. მოლოდინები მართლდება, TBC-მ ახალი შეთავაზება მოამზადა და დაპირებულ სიახლეებზე, რა თქმა უნდა, საქმიანი დილაში უნდა მოგიყოთ. TBC შენთვის ფარგლებში ბანკმა სადისტრიბუციო კომპანიებისათვის სპეციალური ბარათი შექმნა. ბაზრისთვის სრულად ახალი პროდუქტი მისი ავტორების შეფასებით დისტრიბუტორებსა და სავაჭრო ობიექტებს მისცემს შესაძლებლობას, რომ ნაღდი ანგარიშწორება უსაფრთხო ალტერნატიული ბარათით ჩაანაცვლონ. როგორ შეიძლება სპეციალურად სადისტრიბუციო კომპანიებისათვის ამ ახალი რესურსით სარგებლობა, დეტალებში უკვე ჩვენი სტუმარი გაგვარკვევს, თამუნე ჟიჟილა TBC-ის გადახდების განვითარების ლიგის ლიდერი გვერდება საქმიანი დილის ეთერში. თამუნე მოგესალმებით. მადლობა ჩართვისთვის. ასეთი ფორმითაც შედგა ჩვენი კომუნიკაცია და მიხარია, რომ ასეთი ამბის გაზიარება შეგვიძლია. მოდი დავიწყოთ პირველ რიგში ამ ბარათის მნიშვნელობით და იმ მიზეზით, რამაც განაპირობა მასზე მუშაობა. ეს არის ახალი პროდუქტი, რომელიც კონკრეტულად დისტრიბუტორებისათვის და ამ შემთხვევაში ამ სფეროში დასაქმებული ადამიანებისთვის შეიქმნა. რა ფუნქციური დატვირთვა აქვს მას და რა შესაძლებლობა აჩენს ამ ადამიანებისთვის? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მართლაც ძალიან საინტერესო რეალობაში გვიწევს ოპერირება, თუმცა არც სახლიდან არ ჩერდებით და ძალიან აქტიურად მუშაობთ ჩვენი მომხმარებლისთვის, რომ მუდმივად მივაწოდოთ სიახლეები და გაუმარტივოთ ცხოვრება, რაც არის ჩვენი მისია. ამ შემთხვევაში ბაზარზე გამოვიტანეთ პროდუქტი, რომელიც გაუმარტივებს ცხოვრებას მაღაზიებს ანგარიშწორებაში დისტრიბუტორებთან. ანუ აქამდე ეს ხდებოდა ნაღდი ფულით, დღეს კი ტერმინალზე ფუნქციის გააქტიურების შედეგად შესაძლებელია, რომ დისტრიბუტორმა ბარათზე გაატაროს ტერმინალი, ხოლო მაღაზიამ ამ სახით თანხის გადახდა მოახერხოს. რაც ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელ რეალობაში განსაკუთრებით, როდესაც გაიზარდა მოთხოვნა, რომ უნაღდო ანგარიშწორებით განხორციელდეს ანგარიშწორება მხარეებში. რატომ არ შეიძლებოდა ეს ჩვეულებრივი სადებეტო ბარათით განხორციელებულიყო და რა საჭიროება იდგა ამ ტიპის ბარათის შემოტანის? ანუ რეალურად TBC-მ თავის მხრივ დახარჯა რესურსი, ახალი ბარათი დაამზადა, ახალი ფუნქციები შემატა. აი რაში მდგომარეობს ეს განსაკუთრებულობა ამ შემთხვევაში? მნიშვნელოვანი არის ის, რომ მაქსიმალურად მოსახერხებელია ეს პროდუქტი. ბარათის შემთხვევაში მაშინ ტერმინალი უნდა ყოფნოთ, თუ ბარათი ექნებოდა მომხმარებელს, უფრო გართულდებოდა პროცესი, ან მაღაზიის წარმომადგენელს და დისტრიბუტორებს ტერმინალებით უნდა ეარათ. ამ შემთხვევაში ბარათები აქვთ დისტრიბუტორებს, ხოლო მაღაზიის გამყიდველი, ან ვინც ანგარიშწორებას ახორციელებს, უშუალოდ ამ ბარათის ტერმინალზე გატარებით აკეთებს ანგარიშწორებას
მაღაზიის ანგარიშთან, რაც არის გაცილებით უფრო მარტივი და არ საჭიროებს რთულ პროცესებს და ანგარიშზე გადარიცხვებს სხვადასხვა მიმართულებით. ძალიან სწრაფად ხდება, იმიტომ რომ დამეთანხმებით რომ სწრაფად უნდა მოხდეს, არ უნდა შეფერხდეს პროცესები, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ როდესაც ამას დიზაინს ვაკეთებდით, მნიშვნელოვანი იყო, რომ პროცესი ყოფილიყო მარტივი და მომხმარებელზე მორგებული. აი ამ დროს ჭირდება თუ არა ბიზნეს დამატებითი აღჭურვილობა, გარდა იმისა, რომ ეს ბარათი უნდა გქონდეთ, როგორ შეიძლება პირველ რიგში ეს ბარათი აიღონ, როცა დისტანცირებაზე ვსაუბრობთ, ონლაინ რამდენად არის მისი შეკვეთა შესაძლებელი, კომპანია უნდა იყოს დარეგისტრირებული, ინდივიდუალური პირი თუ თქვათ კონკრეტულად მაღაზია და სჭირდება თუ არა განსხვავებული თქვათ ტექნიკა ასათვისებლად. განსაკუთრებული ტექნიკა არაფერი არ ჭირდება, ერთადერთი რაც მაღაზიას უნდა გააჩნდეს, ეს არის ტერმინალი, რომელზეც ჩართული იქნება ავტორიზაციის ეს ფუნქცია, ბარათის გატარების ფუნქცია. მეორეს მხრივ სადისტრიბუციო კომპანიამ უნდა აღჭუროს მისი დისტრიბუტორების სპეციალური ბარათებით, რომელსაც უკვე შემდეგ ამ ტერმინალში გაატარებენ. ანუ სწორედ ეს იყო იდეა, როდესაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ რა ტიპის პროდუქტი გაგვეკეთებინა, რომ განსაკუთრებული დანახარჯები და სირთულეები არ ყოფილიყო ამ პროცესის გამართვასთან დაკავშირებით. სწორედ ამის გათვალისწინებით არის ეს გაკეთებული. ნებისმიერ კომპანიას, ნებისმიერ მაღაზიის მაღაზიას ინდმე წარმოიქმნება ეს თუ შეფასება, რომელსაც აქვს ტერმინალი, თანხის გადახდის ტერმინალი და მეორეს მხრივ დისტრიბუტორს, რომელსაც უნდა რომ მისმა დისტრიბუტორებმა ბარათებით მოახდინონ ანგარიშ წარება, შეუძლიათ ამ პროცესში ჩართვა ძალიან მარტივად. ანუ რეალურად ეს არ არის მხოლოდ ერთი ბარათი, ამ შემთხვევაში ბანკმა შესთავაზა სრულად ახალი სისტემა გადახდების ბაზარს და ეს შეიძლება რომ არ იყოს მხოლოდ დისტრიბუტორებისა და თქვათ მაღაზიების ურთიერთობაში გამოყენებული. რა მიმართულებებისათვის შეიძლება რომ იფიქროთ ამ ბარათის უკვე გამოყენების შესაძლებლობის მიწოდებაზე თუ ეს მომართვიანობაზე იქნება დამოკიდებული? დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. რა თქმა უნდა, ჩვენ ვტესტავთ ამ ეტაპზე ამ ბაზრისთვის, თუმცა დარწმუნებული ვართ, რომ ყველა იმ მიმართულებაში, სადაც ორი მხარეს შორის ანგარიშწორება ხდება და ეს ანგარიშწორება ატარებს განმეორებით ხასიათს, ანუ რაღაც პერიოდულობით მიდის ადამიანი და თანხას იღებს პროდუქციის მიწოდების სანაცვლოდ, ყველა ამ მიმართულებით შეგვიძლია შევთავაზოთ ეს პროდუქტი, თუნდაც ეს შეიძლება იყოს სილამაზის სალონებში ან სხვა წერტილებში, რომელიც ნებისმიერი წერტილი, რომელიც ახორციელებს პროდუქციის შესყიდვას გარკვეული სტაბილურობით, ყველა შეიძლება ეს პროდუქტი დასჭირდეს. თუმცა ამ ეტაპზე გავუშვით მაღაზიებისთვის და მაგისთვის არის მაქსიმალურად მორგებული. და მნიშვნელოვანი არის ის, რომ პროდუქტის გააქტიურება არის ძალიან მარტივი, მაღაზიების მხარეს განსაკუთრებით, მათ მხოლოდ ტერმინალი უნდა შეცვალონ, ჩვენ call-centers უნდა დაუკავშირდნენ და უნდა გქონდეთ ტერმინალი, რომელიც ამ ავტორიზაციის საშუალებას იძლევა, მეორეს მხრივ დისტრიბუტორები უნდა ჩაერთონ, გააფორმონ ჩვენთან კონტრაქტი და ამ პროდუქტზე უკვე ხელმისაწვდომობა ექნება. ინდივიდუალური ადამიანების თქვათ ისევ კომუნიკაცია არ დგება საჭიროდ, ამას თვითონ ბანკი უზრუნველყოფს ამ ყველაფერს. მეორე მხრივ ეს შეიძლება ერთი სექტორისათვის იყოს რაღაცა გამოსავლის კონკრეტული შედეგი, მაგრამ თქვენ სხვა ბევრი ღონისძიება გქონდათ ამ პერიოდში, აღარ ვილაპარაკებ იმაზე ბანკი როგორ გადაეწყო და როგორ არიან თანამშრომლები თქვათ დისტანციურ სამუშაო რეჟიმზე და ასე შემდეგ გადასულები. იგივე ბარათებზე ლიმიტების გაზრდასთან მიმართებით, როცა ინდივიდუალური თქვათ კლიენტები ახერხებენ, რომ არ ქონდეთ შემხებლობა თუნდაც ციფრების აკრეფისას, როდესაც ისინი კოდს შეიყვანენ და ასე შემდეგ. აი ამ ღონისძიებების ჯამში შედეგად დღეს რას თავაზობს პანდემიის საპასუხო პაკეტი რა მოამზადათ იბისიმ ერთიანთ რომ მოუყაროთ თავი თუ შეიძლება თამუნა ამასაც. ფაქტიურად ამის ერთ-ერთში ჩამოთვლაც კი შეუძლებელია. ბაგრობებთ ეტაპობრივად თქვენი კოლეგებისგან, ამიტომ. ჩვენ და თქვენ ამას ძალიან ინტენსიურად აშუქებთ, ამიტომ მომხმარებელმა ეს იცის, თუმცა პირველი დღიდან როგორც კი ეს დაიწყო, ჩვენ ვფიქრობდით მხოლოდ იმაზე, როგორ შევუქმნათ დამატებითი კომფორტი ჩვენ მომხმარებელს, იმიტომ რომ ფულთან შეხება განსაკუთრებულ რისკებთან არის დაკავშირებული, ამიტომ ყველაფერი იყო მიმართული იმისკენ, რომ უნაღდო ანგარიშწორებით დისტანციურ სერვისებზე გადაგვეყვანა ჩვენი მომხმარებელი. რა თქმა უნდა, პირველი ნაბიჯი იყო, რომ უკონტაქტო ტრანზაქციების ლიმიტი გაიზარდა, ანუ თუ მანამდე 40-მდე არ ვითხოვდით PIN კოდს ტერმინალზე აკრეფისას ეს თანხა 100-მდე ავიდა. ამის შემდეგ უკვე ამას დაემატა ძალიან ბევრი და ფაქტიურად სრული ჩამონათვალი ჩვენი მომსახურების და პროდუქტების, რომლებიც უკვე დისტანციურად სახლიდან გაუსვლელად შეიძლება გაკეთდეს.
ჩვენ ისედაც ვიყავით საამაყო ქვეყანა დისტანციური სერვისების მოხმარების კუთხით, ანუ იურიდიული პირების ინტერნეტ ბანკის მოხმარება ევროპის ბაზრებს უსწრებდა ყოველთვის, თუმცა ამ მოცემულობაში დარწმუნებულები ვართ, რომ ძალიან ბევრს გავაკვირვებთ კიდე ჩვენი მოსახლეობის ადაპტაციის უნარით, დისტანციურ სერვისებზე გადახდის უნარით, ძალიან სწრაფად ითვისებს ქართული ბაზარი ყველა ტექნოლოგიურ სფეროში. არც კომპანიები აკლებენ ამ შემთხვევაში და ბანკები სწრაფად ახალ შეთავაზებას და ამ ხრივ ნამდვილად ყოველთვის გვანებივრებთ ხოლმე. ძალიან დიდი მადლობა და ველოდებით კიდევ ბევრ სიახლეს. დარწმუნებული ვარ, რომ ეს არ იქნება ბოლო გაჩერება და ბოლო შეხვედრა ჩვენი ასეთ თემებზე საუბრისა. მადლობა თამუნა ჟიჟელაშვილს, TBC-ის გადახდების განვითარების ლიგის ლიდერი იყო ჩვენი სტუმარი. საყრდენ მუშაობა არა მხოლოდ ბანკის თანამშრომლებისთვის იყო გამოწვევა, არამედ ძალიან ბევრი მიმართულების და პროფესიის ადამიანებისთვის და ეს ერთგვარი გამართლებაც აღმოჩნდა, როდესაც ამდენ სფეროში ადამიანებს მოუწიათ, რომ საერთოდ უარი ეთქვათ თანამშრომლების შენარჩუნებაზე. COVID-19-ის გავრცელების პრევენციისათვის სხვადასხვა ეს ყველაზე ეფექტური გზა არის, როდესაც დისტანციურად მუშაობის გაგრძელების შესაძლებლობა გეძლევა. მსოფლიოს მასშტაბით კომპანიათა სრული უმრავლესობა სწორედ ამ ფორმით გადავიდა თავის საქმიანობის განხორციელებაზე, თუმცა ახლა საკარანტინო ზომების შემსუბუქების პარალელურად ადამიანები თანდათან უბრუნდებიან ჩვეულ რიტმს, სამსახურს, მაგრამ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ უსაფრთხოების ზომები დაცულია. როგორი უნდა იყოს პოსტკრიზისულ პერიოდში სამუშაო გარემო იმისთვის, რომ ადამიანები არ დაინფიცირდნენ, შეზღუდვები, განწყობები და საქმიანი ადამიანების გეგმები მარიამ ადამიანს ერთ სიუჟეტში გაგვიერთიანა. როგორი იქნება სამუშაო გარემო მსოფლიოში კორონავირუსული პანდემიის დასრულების შემდეგ, როგორც ბლუმბერგი წერს, დისტანციური მუშაობა ბევრი კომპანიისთვის პროდუქტიული აღმოჩნდა და არ არის გამორიცხული საკარანტინო ზომების მოხსნის პარალელურად ეს რეჟიმი შეინარჩუნონ. განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ კი ოფისი ვერ დააკმაყოფილებს მოთხოვნებს, რაც ვირუსის პრევენციის მიზნით აუცილებლად შესაძლებელია, განსაკუთრებით ახლა და მომავალშიც. პირველი ცვლილება, რაც კომპანიებმა და თანამშრომლებმა უნდა დაიცვან, ეს არის ფიზიკური დისტანცია ერთმანეთთან, ანუ სამუშაო ადგილები 2 მეტრის დაშორებით უნდა განთავსდეს ოფისში. დროებით შეიზღუდება საკონფერენციო დარბაზებისა და საერთო სასადილო მაგიდების გამოყენება. ჯერჯერობით განიხილება პრინტერის მოხმარების პირობები და ცვლილებები, ხოლო იატაკი აუცილებლად მარკირებული უნდა იყოს იმისათვის, რომ ბევრმა ადამიანმა არ მოიყაროს თავი, მაგალითად ლიფტთან. რაც შეეხება სადეზინფექციო ხსნარებს, მისი ყოველ ფეხის ნაბიჯზე განთავსების ვალდებულება ყველა ოფისს ეკისრება. ზოგიერთმა კომპანიამ უკვე დაიწყო ცვლილებების შემუშავება იმისათვის, რომ რაც შეიძლება სწრაფად დაუბრუნდნენ ადამიანების ცხოვრების ჩვეულ რიტმს სამსახურში და სახლის სამზარეულოდან მუშაობის დისკომფორტი დროულად მოიხსნენ. ამ დროს არიან კომპანიები, რომლებიც ფიქრობენ, რომ დისტანციურმა მუშაობამ დაუზოგა თანამშრომლებს ენერგია და დრო, რომელსაც ტრანსპორტში ატარებდნენ და გადაწყვეტეს მუშაობის ამ რეჟიმზე დარჩენა დროებით მაინც. გარდა ამის არიან ადამიანები, ვისთვისაც სახლში დარჩენა უფრო მეტად პროდუქტიული აღმოჩნდა, ამიტომ არ ჩქარობენ ოფისში დაბრუნებას. ამ თვალსაზრისს ადასტურებს ბოლო პერიოდში ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩატარებული კვლევაც, რომელიც ცხადყოფს, რომ დასაქმებულთა 62%-ს დისტანციური მუშაობა მოსწონს, თუმცა ეს მაჩვენებელი 52%-მდე შემცირდა კითხვაზე სურთ თუ არა ამ რეჟიმის გახანგრძლივება. ანუ ადამიანები, რომლებიც ფინანსების, ტექნოლოგიების, ბეჭდური მედიისა და სადაზღვევო სექტორის მიმართულებით მუშაობენ, ძირითადად თანახმა არიან დისტანციურ მუშაობაზე, განსხვავებით განათლების, საცალო ვაჭრობის, მშენებლობისა და სატრანსპორტო ინდუსტრიებისაგან. უნდა აღინიშნოს ბოლოს ისიც, რომ მენეჯერების დადებითად აფასებენ ამ მდგომარეობას და უმეტესობა პერიოდულად თანამშრომლების დისტანციურ მუშაობაზე გადაყვანასაც გეგმავს. თათბირის ჩასატარებლად კი ახლაც და მომავალშიც Zoom-ი შეირჩა. საკუთარი ბიზნესის სამუშაო გარემოს გადაწყობასთან ერთად პასუხისმგებლიანი კომპანიებისათვის საერთო საყოველთაო გამოწვევის საპასუხო ღონისძიებაში ჩართვა პანდემიაში მათი საქმიანობის მნიშვნელოვანი კომპონენტი გახდა. იმ ფონზე, რომ კორონავირუსული ინფექციის გავრცელების შემაკავებელი თუ მაიდენტიფიცირებელი სამედიცინო აღჭურვილობა სახელმწიფოსათვის დიდი ფინანსური რესურსის მობილიზებას მოითხოვდა, მნიშვნელოვანია, რომ კერძო სექტორის აქტიურობა ამ ხრივაც არ იყო დაბალი ტემპის, მათ შორის ტესტების შეძენასთან დაკავშირებით, რომლის მარაგების შევსებაშიც რამდენიმე კომპანიამ ძალიან აქტიური და მნიშვნელოვანი მონაწილეობა მიიღო. მათ შორის 9 მილიონი ლარი აჭარაბეთისგან სწრაფი ტესტების შეძენის და საქართველოში ჩამოტანისთვის არის გაღებული. როდის მოხდება შეკვეთის ქვეყანაში ჩამოტანა და რა სამუშაოები გაგრძელდება კომპანიის მხრიდან ინფექციის გავრცელების საწინააღმდეგო ღონისძიებებში, ნინო მაისურაძე აჭარაბეთის ორგანიზაციული განვითარების დირექტორი გვეტყვის უფრო მეტს, რომელიც ახლა საქმიანი დილას ეთერს უერთდება. მოგესალმებით ნინო, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მაინტერესებს ტესტებთან დაკავშირებით გადაწყვეტილება
გადაწყვეტილება რა კომუნიკაციის შედეგი იყო, ანუ იყო თუ არა კონსულტაციები მთავრობასთან და როდის იქნება ეს ტესტები საქართველოში? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. რეალურად, როდესაც პირველად შეიქმნა ფონდი ვირუსთან ბრძოლის წინააღმდეგ, მაშინვე სათამაშო ბიზნეს ასოციაციამ 1 მილიონი ლარის კონტრიბუცია გააკეთა ფონდში. თუმცა ამის შემდეგ ჩვენ დავიწყეთ ფიქრი, როგორ შეგვეძლო კიდევ მეტად დავხმარებოდით სახელმწიფოს ამ რთულ პერიოდში და ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ჩვენ კერძო სექტორი რაღაცნაირად ჩართულიყავით კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში და დავხმარებოდით იმ სახელმწიფოს და შესაბამისად გადავწყვიტეთ ჯერ შიგნით, ჩვენი კომპანიის შიგნით, რომ შეგვეძლო 9 მილიონი ლარის რესურსის გამოყოფა. ამის შემდეგ უკვე დავიწყეთ ბრძოლება, რაში შეიძლებოდა ეს კონტრიბუცია ყველაზე გამართლებული ყოფილიყო. შესაბამისად დავუკავშირდით ბიზნეს ომბუდსმენს, ჰქონდა რამდენიმე განხილვა და ერთობლივად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მიგვეღო მონაწილეობა ტესტების შეძენასა და ჩამოტანაში. ტესტები უკვე საქართველოშია, გუშინ რომელ ქვეყანაში იყო შეკვეთა, იმიტომ რომ ძალიან სამხრეთ კორეა, დიახ. ანუ ის რაზეც რეალურად მთავრობისგან არის დასტური, რომ არის ვალიდურები და ყველაზე ვთქვათ უკეთესი ხარისხის პასუხებს გარანტიას იძლევა. დამოუკიდებლად არ გვიმოქმედია, სახელმწიფოსთან ერთად ვიმოქმედეთ და მათ მიერ რეკომენდირებული ტესტების ჩამოტანაში მივიღეთ მონაწილეობა. ეს არის PCR ტესტი და სამხრეთ კორეიდან ჩამოვიდა აღნიშნული ტესტები. გასაგები არის. ამ პროცესის პარალელურად თქვენთვის მნიშვნელოვანი გამოწვევა იყო ერთის მხრივ პირველ ეტაპზე თანამშრომლების უსაფრთხოების უზრუნველყოფა და მეორეს მხრივ იმ ყველა ეტაპის გავლის შემდეგ, რომელიც მთავრობას გეგმით აქვს წარმოდგენილი, უკვე შემდეგომ პროცესში, აი ახლა საუბრობდით მარიამ ადამიანის სიუჟეტში, როგორი შეიძლება იყოს ოფისი. თქვენს შემთხვევაში, როდესაც ერთ სივრცეში ადამიანები საკმაოდ ბევრი იყრიან თავს, როგორი სამუშაო პროცესი გაგრძელდება ერთის მხრივ თანამშრომლების უსაფრთხოებისათვის და მეორეს მხრივ სტუმრების უსაფრთხოებისათვის. ზოგადად ჩვენი კულტურა ღია ოფისის კულტურას ეფუძნება. ამიტომ როგორც აღნიშნეთ, ბევრი ადამიანი იყრის ერთ სივრცეში თავს, არის მუდმივი შეხვედრები და შესაბამისად ჩვენ ვემზადებით ძალიან აქტიურად იმ რეგულაციების დასაცავად და უსაფრთხოების ზომების დასაცავად, რომელსაც გამოსცემს სახელმწიფო და ასევე ვიღებთ ძალიან კონკრეტულ რეკომენდაციებს ჩვენი დამფუძნებლებისგან, ანუ ირლანდიის მხარისგან, რომელშიც კიდევ უფრო დეტალურად არის გაწერილი, რა უსაფრთხოების ზომები უნდა დავიცვათ იმისთვის, რომ რა თქმა უნდა პირველ რიგში ჩვენი თანამშრომლების უსაფრთხოება დავიცვათ და შემდეგ იმ სტუმრების განსხვავებული არის ადგილობრივი რეკომენდაციები, მათ შორის იმ საერთაშორისო კომპანიის, თქვათ, გაიდლაინებსგან, რომელთაც ეს კომპანია სხვა ქვეყნებშიც სარგებლობს. იცით რა არის, მოლოდინი მქონდა, რომ უფრო განსხვავებული იქნებოდა, თუმცა მინდა ვაღიარო, რომ ძალიან ახლოს დგას და ძალიან გავს ეს რეკომენდაციები ერთმანეთს. უბრალოდ თვითონ ტექნოლოგია შესაძლებელია იყოს განსხვავებული, თუმცა ახლა თქვენ რეპორტაჟში, რასაც ვუყურებდი, ფაქტიურად ამ გზით მივდივართ ჩვენც. ერთ რამეს დავამატებ, ერთადერთი რაც ვთქვათ, ჩვენ გვაქვს გათვალისწინებული არის ის, რომ სივრცეში საერთოდ შეხვედრები არ ჩატარდეს და სრულად გადაერთოს, თუნდაც ოფისში იყოს 2 ადამიანი და მათ ჰქონდეთ შეხვედრა, მაინც სრულად პირველ ეტაპზე იყოს დისტანციური შეხვედრების საშუალებით. რამდენად იძლევა ინფრასტრუქტურა ამის საშუალებას თქვენ შემთხვევაში და რამდენად იქნება აღჭურვა ან დამატებითი ხარჯების გაწევა კომპანიისგან საჭირო, გარდა სადეზინფექციო და თქვათ დამცავი ღონისძიებისათვის ხარჯებისა, რომელიც ავტომატურად კომპანიის მხრიდან იქნება გაწეული, რომ თანამშრომლების უზრუნველყოფა მოხდეს და მეტი დაცულობა იყოს შენარჩუნებული. იქიდან გამომდინარე, რომ ეს ყველაფერი ჩვენ შემთხვევაში, ჩვენ ორგანიზაციაში ძალიან დეტალურად იგეგმება, ამისთვის უკვე რესურსი ჩვენ გამოყოფილი გვაქვს და სადღაც 3 თვის მანძილზე დაბრუნების გეგმას ვამუშავებთ ამ ეტაპზე. ანუ ეს მოხდება ეტაპობრივად და შესაბამისად ფინანსებიც ეტაპობრივად არის გამოყოფილი. მას შემდეგ რაც მთავრობის მხრიდან იქნება ნებართვა მუშაობისა, თქვენ კიდევ გეგმავთ, რომ ეს ეტაპები
თქვენი თქვათ შიდა რეგულაციიდან გამომდინარე შემოიტანოთ. იქიდან გამომდინარე, რომ ფაქტიურად დისტანციურ მუშაობაზე გასვლაც მოხდა ეტაპობრივად, ჩვენ ასეთი მიდგომა გვაქვს, რომ უფრო ეფექტური იქნება, ასევე ოფისში დაბრუნებაც მოხდეს ეტაპობრივად. დიდი მადლობა. უსაფრთხოება და ჯანმრთელობა როგორც თანამშრომლობის, ისე სტუმრების თუ პარტნიორების ყოველთვის მნიშვნელოვანია და ძალიან სასიამოვნოა ამბების მოსმენა. ნინო მაისურაძე, აჭარაბეთის ორგანიზაციული განვითარების დირექტორი სტუმრობდა საქმიანი დილას ეთერში. მსხვილი და დიდი კომპანიებისათვის ისეთივე გამოწვევები დგას დღეს, როგორც პატარა კომპანიებისათვის. ონლაინ ვაჭრობა 27 აპრილიდან სრულად ამოქმედებულია ყველა სახის მაღაზიისათვის და მათ ნებართვების მიღებამდე უწევთ, რომ გარკვეული პირობები დააკმაყოფილონ და ჩვენს დავინტერესდით დაახლოებით 10 დღეში ამ ნებართვის გაცემებისა შეძლეს თუ არა სრული დატვირთვით მათ ოპერირების დაწყება, რა მოთხოვნებია მათ პროდუქტებზე, კიდევ ხომ არ აპირებენ რაიმე დამაბრკოლებელი ფაქტორების გასამკლავებლად რამე ღონისძიების გატარებას. ლევან თაღიაშვილმა მცირე და საშუალო ბიზნესი მოიკითხა და ის ახლა შედეგებით გვერდება პირდაპირ ეთერში. ლევან გისმენთ. ანა დილმშვიდობის მევესალმები მაყურებელს. ბოლო პერიოდში საკმაოდ დიდი გავრკვევლობა გამოიწვია ონლაინ ვაჭრობაზე, გასაცემმა ნებართვებმა და კარგია რომ 27 აპრილიდან ყველანაირი პროდუქტის ონლაინ რეალიზაცია უკვე დაშვებულია. თუმცა მაინც გადავწყვიტეთ გაგვერკვია დამატებით რამე ბიუროკრატიული გარემოებები ხომ არ გაჩნდა, რომელიც ხელს უშლის პატარა თუ საშუალო ზომის მაღაზიებს ოპერირებაში. პირველი Voice of E-commerce-ის დამფუძნებელს თამუნა გოგოლაშვილს დავუკავშირდით. მან განაცხადა, რომ ძალიან ბევრი მითი თუ არასწორი ინფორმაცია იყო გავრცელებული ელექტრონულ ვაჭრობასთან დაკავშირებით, თუმცა აქტიური მუშაობით და ინფორმაციის მიწოდებით გარკვეულწილად დაძლეულია ეს პრობლემა და დღეს მაღაზიები უკვე მოწმდებიან და იღებენ შესაბამის ნებართვებს. პარალელურად კი აქვს საშუალება ონლაინ გაყიდონ საკუთარი პროდუქცია. 27 რიცხვიდან, ასე ვთქვათ, ბევრი კითხვის ნიშანი იყო იმასთან დაკავშირებით, უნდა განიახლებინათ თუ არა კომპანიებს საქმიანობა. ანუ არსებობდა მითი იმასთან დაკავშირებით, რომ კომპანიები ჯერ უნდა შემოწმებულიყვნენ და მხოლოდ ამის შემდეგ უნდა განიახლებინათ მუშაობა. ამას ადასტურებდა 154, ცხელი ხაზი 154, ასევე ადასტურებდა ამ ინფორმაციას ჯანდაცვის სამინისტრო და ეკონომიკის სამინისტრო. თუმცა ჩვენი კომუნიკაციის წყალობით, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად რაღაცა სწორი რეკომენდაციების გათვალისწინება მოხდა და დღეს ცხელი ხაზი ამ ინფორმაციას სწორედ აწვდის უკვე თავიანთ, ასე ვთქვათ, დაინტერესებულ პირებს. საკმაოდ სპეციფიკური кейსი აღმოჩნდა ვაინესის შემთხვევაში, რადგან სტარტაპს ლოჯისტიკური ჯაჭვის სხვადასხვა ქალაქების გავლით აქვს საწყობილი და მათთვის თბილისისა და რუსთავის ჩაკეტვა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი გამოდგა და ამის გამო კომპანია მთლიანად გაჩერებულია. იმის მიუხედავად, რომ ონლაინ ვაჭრობა ყველა სახის პროდუქტზე დაშვებულია, მათ შორის ალკოჰოლური სასმელების შემთხვევაში. თუმცა პრემიერის განცხადებით 11 მაისიდან თბილისი გაიხსნება, 14-დან კი უკვე რუსთავიც, რაც ვაინეს სრულად მისცემს სამუშაოების საშუალებას. მისი თანადამფუძნებელი დავით მიგინეშვილი ამბობს, რომ მოთხოვნა პროდუქტზე კვლავ საკმაოდ დიდია და რაც შეიძლება ჩქარა უნდა მოხდეს ქალაქების გახსნა, რათა სრულად ამუშავდეს ყველა ბიზნესი. ეხლა რომ ჩაკეტილი ვართ ან რუსთავი თბილისის, ასე ვთქვათ, ჩაკეტილია, ფაქტობრივად პროდუქტს ვერ ვფუთავთ, ვერც იმ პროდუქტისთვის მნიშვნელოვან ეტიკეტებს ეტიკეტები ჩამოგვაქვს, შესაბამისად რაღაცნაირად მოგვიწია, რომ მიუხედავად იმისა, რომ დაუშვეს ეს ონლაინ ვაჭრობა, ჩვენ მოგვიწია, რომ მაინც გაჩერებულები ვიყავით იმ შეზღუდების ფონზე, რა შეზღუდებიც არის დღეს. მე და ჩემი ბიზნეს პარტნიორი ვართ, მე ვარ რუსთავში, ის არის მცხეთაში, რეალურად თბილისში არც ერთი ვართ. შესაბამისად თბილისი ჩაკეტილია, ეხლა ვერც ერთი ვერ ვახდენ თბილისიდან რაღაც პროდუქტის გამოგზავნას. ანუ თბილისში რო ცხოვრობდეს ან მე ან ის, მარტივი იქნებოდა ფოსტით გამოგზავნა ჩვეულებრივად უპრობლემოდ, მაგრამ ასეთ кейსს არ ვიცნობ, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ცოტა კომპლექსურია. თბილისი არის დანიშნულოვანი რომ გაიხსნას. რაც ეხება მაგალითად თბილისში განთავსებულ კომპანიებს, ისინი სრულად ახერხებენ მოთხოვნის დაკმაყოფილებას და საკმაოდ პოზიტიურად არიან მომავლის მიმართ განწყობილები. ვესაუბრეთ ჯინვენტორის დამფუძნებელ სანდრო ლილუაშვილს, რომელიც იმედოვნებს, რომ პოსტპანდემიურ პერიოდშიც მომხმარებელი დარჩება ონლაინ გაყიდვების ერთგული, რადგან COVID-19-ის გამო უკვე კარგად იცის მისი სიკეთეების შესახებ და ეს მიმართულება საქართველოში უფრო მეტ დათვირთვას შეიძენს. მისივე თქმით, კომპანიამ სრულად გაიარა და დააკმაყოფილა ეკონომიკის სამინისტროს მიერ მოთხოვნილი პირობები და ამჟამად მიტანის სერვისთან დაკავშირებული პრობლემები უბრალოდ არ არსებობს. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ გავიარეთ შესაბამისი შემოწმებები, ამჯერად უკვე შემოსავლების სამსახურმა გადაამოწმა, რომ ვაკმაყოფილებთ ყველა მოთხოვნას და გავაგრძელებთ ჩვეულებრივად მუშაობა. სარგებლობთ საფოსტო სერვისი, თვითმსახურება კომპანია შიკრიკი. ასე იგი, ასევე მოგცეს უკვე უფლება რამდენიმე დღეში გახსნის მაღაზიის
ამის საშუალებაც გვექნება. ამის სერვისზე არ აქვს არანაირი შეზღუდვა, პრაქტიკულად სრულად ვერთით ვახორციელებთ. ნებისმიერით პოსტპანდემიურ პერიოდშიც მოხმარებლის ქცევა შეიცვლება, უკვე იქნება შეცვლილი და როგორც შეეჩვია პანდემიის პირობებში, ანალოგიურად გაგრძელდება. ანუ დისტანციური ვაჭრობა, დისტანციური შესყიდვები ესე გაგრძელდება. მე შეგახსენებთ, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადებით 11 მაისიდან ყველა სახის წარმოებასა და მაღაზიათა ნაწილს ამოქმედების ნებართვა მიეცემა, როგორც გახარია თქო, მთავრობა ეპიდსიტუაციიდან გამომდინარე აჩქარებს ეკონომიკის გახსნის ეტაპებს. ანა. მადლობა ლევანს, საინტერესო რესპონდენტების თავმოყრისათვის. ჩვენ კი უკვე შემდეგ სტუმარს უნდა ვუმასპინძლოთ რამდენიმე წუთში. საქართველოს სოფლის დასახმარებლად პანდემიით გამოწვეული ეკონომიკური და სოციალური კრიზისის პირობებში ევროკავშირი და გაეროს განვითარების პროგრამა, საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სოფლის და სოფლის მეურნეობის განვითარების აგენტოსთან ერთად 9 მილიონი ლარის ღირებულების საგრანტო პროგრამას იწყებენ. პროგრამა სოფლად არაფერმერული ბიზნესის განვითარებას, მდგრადი სამუშაო ადგილების შექმნას, ბუნებრივი რესურსების მდგრად მართვას და კლიმატის ცვლილების შერბილებას შეუწყობს ხელს. დეტალებზე უფრო მეტ სულ რამდენიმე წუთში მოგიყვებით. გეტევან ხუციშვილი ევროკავშირის დელეგაციის პროგრამის სოფლის განვითარება, სამოქალაქო უსაფრთხოება და კრიზისების მართვის მენეჯერი შემოგვიერთება. დაბადების დღეს დავასწარეთ. 9 მაისი ევროპის კავშირის დაბადების დღეა, საქართველოს სტრატეგიული პარტნიორის დღე, რომლის კონტრიბუციაც ქვეყანაში დემოკრატიის და ეკონომიკის განვითარებისათვის უმნიშვნელოვანესია. ქვეყნის ამ გაერთიანებას საქართველოში უამრავი პროექტი აქვს განხორციელებული და მათ შორის სოფლის განვითარების პროგრამაც. სულ ახლახანს გავიგეთ, რომ კორონავირუსით დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად ევროკავშირი და გაეროს განვითარების პროგრამა საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარების აგენტოსთან ერთად 9 მილიონი ლარის ღირებულების საგრანტო პროგრამას იწყებენ, რომელიც სოფლად არაფერმერული ბიზნესის განვითარებას ხელს შეუწყობს. ვინ შეძლებს ამ პროგრამით სარგებლობას, რომელიც ევროკავშირის დაფინანსებით ხორციელდება? ანუკა ჯოხაძე მოიკითხა დეტალები ახალი საგრანტო კონკურსის შესახებ, სწორედ მის სიუჟეტში მოგიყვებით. 9 მილიონი ლარი. ეს ის თანხა, რომელიც ევროკავშირმა საქართველოს სოფლებში არაფერმერული ბიზნესების განვითარების მიზნით გამოყო. ეს მაშინ, როცა მთელ მსოფლიოში კორონავირუსის პანდემია მძვინვარებს. ევროკავშირისა და გაეროს განვითარების პროგრამის ერთობლივი მუშაობით შექმნილი საგრანტო პროგრამა სოფლად მცხოვრებ ადამიანებს კორონავირუსით გამოწვეული ეკონომიკური და სოციალური კრიზისის დაძლევაში დაეხმარება. სოფლის განვითარების ახალი აი ამ პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი მიზანი სწორედ ეს არის, რომ სოფლის მეურნეობის გარდა კიდევ დამატებით ეკონომიკური შესაძლებლობების ახალისება მოხდეს და გაძლიერება. საგრანტო ესე იგი ზღურებს რაც ეხება მინიმალური ეს არის 20,000 ლარი, მაქსიმალური 170,000, რომელიც შეადგენს მთლიანი პროექტის ღირებულების 80%-ს, ანუ ბენეფიციარის თანადაფინანსება გათვალისწინებულია 20%-ით.
ევროკავშირი სოფლის მეურნეობისა და სოფლად განვითარების კუთხით საქართველოს უმსხვილესი დონორია. ჩვენი ეთერების საშუალებითაც არაერთი საინტერესო ისტორია მოგისმენიათ. პროგრამა ემპარტი საქართველოში უკვე 7 წელია ხორციელდება. 2013-22 წლებისთვის ემპარტის ბიუჯეტი საქართველოში 179,500,000 ევროს აღწევს. პროგრამის ფარგლებში არაერთი მასშტაბური ღონისძიება განხორციელებულა. პროექტების განხორციელებას და სოფლად მცხოვრები ადამიანების ეკონომიკური საქმიანობის ხელშეწყობას ხელიერს პანდემიამ შეუშალა. ამ პროცესებში აქტიური როლი ადგილობრივი განვითარების ჯგუფებს ენიჭება, რომელიც საქართველოს 12 მუნიციპალიტეტშია ჩამოყალიბებული. ისეთებში როგორებიცაა ლაგოდეხი, ბორჯომი, ყაზბეგი, დედოფლისწყარო, ახალქალაქი, თეთრიწყარო, ქედა, ხულო, მესტია, წყალტუბო, ახმეტა და წალკა. საქმიანი დილა ამჯერად 5 მუნიციპალიტეტს დაუკავშირდა. მათგან ერთ-ერთი დედოფლისწყაროა, სადაც ევროკავშირისა და გაეროს განვითარების პროგრამის ერთობლივი მუშაობით შექმნილი საგრანტო პროგრამა ამოქმედდება. რეგიონში როგორც ვარკვევთ, ადგილობრივების მხრიდან ამ მიმართულებით ინტერესი მაღალია, თუმცა ამ პროექტთან ერთად მუნიციპალიტეტში სხვა პროექტებიც აქტიურად ხორციელდება. ძალიან მნიშვნელოვანია ევროკავშირის დახმარება. ვიტყოდი, რომ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. თანაც ეს არის ისეთი პროგრამა, რომელიც არა მარტო აძლევს გრანტებს ბენეფიციარებს, არამედ მათ განათლებასაც აძლევს. მოვაცხადეთ სპეციალური საგრანტო კონკურსი, სწრაფი რეაგირების კონკურსი და ძალიან გაგვიხარდა, რომ ამ კონკურსში მონაწილეობა მიიღეს დედაოებმა, თვითონ დედაოებმა შეკერეს და იზრუნეს იმისთვის, რომ დაცული ყოფილიყო დედოფლისწყაროს მოსახლეობა, ის იყო ძალიან მნიშვნელოვანი. 5,000-მდე პირბადე შეიკერა. შემდეგი რეგიონი, სადაც ადგილობრივი განვითარების ჯგუფი, ეგრეთ წოდებული ლაგი ფუნქციონირებს და ადგილობრივებს ეკონომიკური საქმიანობების განვითარებაში ეხმარება ზემო სვანეთია. უფრო კონკრეტულად მესტიაში ევროკავშირის დაფინანსებით წლის დასაწყისში საგრანტო კონკურსიც გამოცხადდა. ამასთან ამის პარალელურად არაერთ აქტივობასთან ერთად COVID-19 პანდემიის შედეგად ქვეყანაში შექმნილი გამოწვევების საპასუხოდ ზემო სვანეთის ადგილობრივი განვითარების ჯგუფმა მესტიის მუნიციპალიტეტში ადგილობრივი მოსახლეობის დასახმარებლად საქველმოქმედო ინიციატივა განახორციელა. იდეა წამოვიდა ახალგაზრდულებისგან ლაგის მათი ინიციატივით მოხდა ისე რომ დავიწყეთ ჩელენჯი, ეს არის გამოწვევა დარჩი სახლში და დაეხმარე. შეიქმნა ფონდი, ახალგაზრდული ფონდი, სადაც პირველ ეტაპზე 180-მდე შემომწირვალი ყავდა, 7,000 თანხა შემოვიდა და ისარგებლა ამ ყველაფრით 125-მა ოჯახმა. COVID-19 არც წალკისა და ქედის მუნიციპალიტეტის ადგილობრივი განვითარების ჯგუფების აქტივობა შეუნელებია. გასული თვის ბოლოს ევროკავშირის მიერ წალკისა და ქედის მუნიციპალიტეტებში 3 ინიციატივა დაფინანსდა, რომლებიც COVID-19 პანდემიის გავრცელებით გამოწვეულ ჯანმრთელობისა და განათლების პრობლემებზე ეფექტურ რეაგირებას მოახდენს. ძალიან ოპერატიულად მოქმედა ევროკავშირმა, როდესაც ჩვენ გამოვაცხადეთ, უბრალოდ მათ გამოვაცხადეს და ჩვენ შევაფასეთ სწრაფი საგრანტო კონკურსი COVID-თან დაკავშირებული. მინდა გითხრათ, რომ წალკის მუნიციპალიტეტში 3 პროექტი დაფინანსდა. აი ამ პროექტების ფარგლებში ძალიან კარგი საქმე კეთდება. ეს არის მოწყვა ჯგუფებზე კონკრეტული დახმარებები, სასურსათო კალათით ასე ვთქვათ, ასევე დახმარებას აღმოუჩენენ ამ პროექტის ფარგლებში მოსწავლეებს, სოციალურად შეჭირვებულებს, რომელსაც არ ჰქონდათ შესაბამისი ტექნიკა, ინტერნეტი. პროექტების მიზანი იყო ქედის მუნიციპალიტეტში არსებული ფორსმაჟორული სიტუაციის გათვალისწინებით ხელი შეუწყოს ინოვაციური გზით ტურიზმის სექტორის განვითარებას, უშუალოდ კი ტურისტული სერვისების მიწოდების პროცესს. პროექტი გულისხმობს ქედაში მცხოვრებ მეწარმეებისათვის როგორც მომსახურების ციფრულ სამყაროში გადაყვანის ხელშეწყობას, ისე მათი ციფრული კომპეტენციის განვითარებასა და სპეციალური შეთავაზებების მომზადებაში. აი ახალქალაქში კი ადგილობრივი განვითარების ჯგუფმა არაქართულენოვანი მოსახლეობის COVID-19 პანდემიაზე ინფორმირება და საგანგებო მდგომარეობისა თუ ჯანმრთელობის დაცვის ზომების შესახებ ცნობიერების ამაღლება დაისახა მიზნად. კამპანიის ფარგლებში ლაგის Facebook გვერდით COVID-19 პრევენციის შესახებ ლაგის წევრების 10-ზე მეტი ორენოვანი ვიდეო მიმართვა გავრცელდა. დარჩით სახლში,
ძალიან მნიშვნელოვანია ევროკავშირის როლი, რადგან ჩვენ აღნიშნული პრიორიტეტების განხორციელება ჩვენი რეგიონის მოახერხეთ და მოახდინეთ მართლ დახმარების საშუალებით. ახალქალაქის ლაგმა დააფინანსა 52 პროექტი, 13 პროექტი არის ინიციატივაზე დაყრდნობით, 29 პროექტი არის ეკონომიკური და ბიზნესი, სადაც 5 უკავშირდება ტურიზმის სფეროს, ხოლო დანარჩენი უკავშირდება ბიზნესს. აღნიშნულ პროექტებთან ერთად, რომელსაც ადგილობრივი განვითარების ჯგუფები ევროკავშირის დაფინანსებით ახორციელებენ, კიდევ ერთი საგრანტო კონკურსიც გამოცხადდა, რომელიც COVID-19 კრიზისის დამარცხებას ჭკვიანი სოფლების კონცეფციის დანერგვის გზით გულისხმობს. საერთო ჯამში კი დღემდე სოფლის განვითარების 400-ზე მეტი ინიციატივა დაფინანსდა, რის შედეგადაც დასაქმების შესაძლებლობები გაუჩნდა სოფლად მცხოვრებ 1000-ზე მეტ ოჯახს, ხოლო საარსებო პირობები სოფლად მცხოვრებ 10000-ზე მეტ ადამიანს გაუმჯობესდა. 8 მუნიციპალიტეტი და 9 მილიონი ლარის ღირებულების საგრანტო პროგრამა. ეს არის პასუხი და რეალური დახმარება საქართველოს სოფლის დასახმარებლად პანდემიით გამოწვეული ეკონომიკური და სოციალური კრიზისის პირობებში ევროკავშირის და გაეროს განვითარების პროგრამის ფარგლებში, რომელმაც არაფერმერული ბიზნესის განვითარებას, მდგრადი სამუშაო ადგილების შექმნას, ბუნებრივი რესურსების მდგრად მართვას და კლიმატის ცვლილებების შერბილებას უნდა შეუწყოს. პროგრამის სამიზნე ეკონომიკის დივერსიფიცირება და სოფლად არაფერმერული ბიზნესის განვითარება. როგორ უნდა დადგეს პირველი ეტაპი შედეგი და არანაკლებ მნიშვნელოვანი. ადგილობრივი წარმოების პროდუქტი მისაღები გახდეს ევროპული ბაზრისათვის, სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. გვერდება ქეთე მახუციშვილი, ევროკავშირის დელეგაციის პროგრამის სოფლის განვითარება, სამოქალაქო უსაფრთხოება და კრიზისების მართვის მენეჯერი. მოგესალმებით, მადლობა პირველ რიგში ჩართვისათვის და ძალიან საინტერესო იყო ამ პროექტის მონაწილეების მხრიდან გაზიარება იმ სარგებლებისა, რომელსაც ისინი ხედავენ, მაგრამ პირველ რიგში თქვენგან მინდა მოვისმინო ამ პროგრამის და პროექტების ფარგლებში რა შედეგები გვაქვს და რა სამიზნე აუდიტორიას და შედეგებს ვირჩევთ იმისათვის, რომ ამ 8 მუნიციპალიტეტში 9 მილიონის ფარგლებში COVID-19-ით გამოწვეული ზარალები დაკომპენსირდეს. მოდი დავიწყოთ ჯერ შედეგებით უკვე განხორციელებული პროექტებიდან. მოგესალმებით. ძალიან კარგია, რომ ამ საკითხებს ეთმობა ყურადღება იმის გათვალისწინებით, რომ ერთის მხრივ გვაქვს ახალი გამოწვევა ვირუსის სახით, რომელიც ადამიანებს უზღუდავს შესაძლებლობას ეკონომიკური განვითარების საქმიანობებში ჩართვისა და მეორეს მხრივ ჩვენს მიერ დაფინანსებული საქმიანობა ეხება სოფლის განვითარებას, ასე რომ ეს ორი ელემენტი ერთად აღებული მე მგონი იმსახურებს ყურადღებას. ჩვენი დახმარებით ამ ეტაპზე განხორციელებული მოკლევადიანი პროექტების შედეგებით უკვე გვაქვს სიამაყის განცდა იმის გათვალისწინებით, რომ ადგილობრივი განვითარების ჯგუფების მიერ მათ რაიონებში, მათ სოფლებში იდენტიფიცირებული საჭიროებების საპასუხოდ შევძელით ძალიან სწრაფად რესურსის მობილიზება. თქვენ სიუჟეტშიც იყო რამდენიმე მაგალითი ამ პროექტებისა. იმის გათვალისწინებით, რომ იყო გადაუდებელი აუცილებლობა COVID-თან დაკავშირებული პასუხების მოძიებისა, ნახეთ, რომ იყო ზოგ შემთხვევაში პირბადეების წარმოების ხელშეწყობა ძალიან სწრაფად ჩვენი დაფინანსებით იყო, ასევე სახის დამცავი ნიღბების წარმოება და სხვა. ასე რომ ერთის მხრივ ჩვენ შევეცადეთ მაქსიმალურად მოგვეზიდა და მობილიზება გაგვეკეთებინა რესურსისა, რომელიც სწრაფ რეაგირებას მოახდენდა საჭიროებებზე. ეს საჭიროებები კი გამოკვეთილი იყო ადგილობრივი თემის მხრიდან. მეორეს მხრივ კი პარალელურად დავგეგმეთ იმგვარი აქტივობები, რომლებიც უფრო გრძელვადიან პერიოდში ერთის მხრივ სოფლად ეკონომიკური შესაძლებლობების დივერსიფიცირებას გამოიწვევს და მეორეს მხრივ ეს თავისთავად იქნება ხელშემწყობი საქართველოში წარმოების გაზრდისა და სავარაუდოდ ევროკავშირის ბაზრამდე ამ წარმოების შედეგების მიტანას. დიდი იმედი მაქვს, რომ ეს მიზანი, ანუ ბაზრამდე მიტანაც იქნება განხორციელებული, თუმცა იქამდე ამ 8 რეგიონში რა ტიპის შესაძლებლობები არსებობს? მათთვის ვინც ახლა გვისმენს, მათ რა რესურსით შეიძლება ისარგებლონ, ვის შეიძლება დაუკავშირდნენ და რა ტიპის თქვა დახმარებაზე არის ამ შემთხვევაში საუბარი. პირველი რესპონდენტი, რომელიც სიუჟეტში იყო, იქ საუბარი იყო, რომ არ არის მხოლოდ ფულადი დახმარება, რაც ევროკავშირის პროექტებს ახასიათებთ ხოლმე და ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როდესაც ინტელექტუალური და ინფორმაციული თქვა ინფორმაციის მიწოდება ხდება. აი ამ შემთხვევაში რასთან გვაქვს საქმე ამ ახალი პროექტის და პროგრამის ფარგლებში? ჩვენ გვაქვს მიდგომა ასეთი, ფინანსური რესურსის გაჩენა ხდება
იმის პარალელურად, რომ ადამიანებს წვრთნის და ახალი ინფორმაციის უზრუნველყოფით ვასწავლით როგორ მოერგონ ახალ გამოწვევებს. ხო, ეს არის ერთ-ერთი მაგალითი, აქ ნახსენებიც იყო თქვენ სიუჟეტში, ტურიზმთან დაკავშირებით სიახლეები, როგორ შეიძლება ელექტრონული რესურსების გამოყენებით ახლებური მიდგომების დაგეგმა ტურიზმის სფეროში. ასევე ინოვაციური მეთოდებით სოფლის მართვა, რომლის ასე ვთქვათ, განხორციელების ეტაპი სწორედ ახლა დაიწყო და ამ შესაძლებლობების ფარგლებში ადგილობრივი განვითარების ჯგუფებს, ანუ ჩვეულებრივ ადამიანებს, მოსახლეობას, სოფლის მოსახლეობას აქვს სრული თავისუფლება მათი იდეების განხორციელებისა. მთავარია, რომ ძირითადი ჩარჩო იყოს დაცული, ეს არის სოფლის განვითარება და სოფლის განვითარებაში როგორც სასოფლო-სამეურნეო, ისე განსაკუთრებით არასასოფლო-სამეურნეო საქმიანობის ხელშეწყობა. ტურიზმი ერთი მაგალითია, შეიძლება იყოს სხვადასხვა სახის წარმოება, რომელიც ადგილობრივ თემს სჭირდება და განავითარებს. და ასევე ეს შეიძლება იყოს საინფორმაციო ტექნოლოგიების გამოყენებით ადგილობრივი განვითარების გეგმების შექმნა. რატომ ეს 8 მუნიციპალიტეტი, რომელიც პირველი ეტაპისთვის არის შერჩეული, იმ ზაობიდან გამომდინარე, რომელიც იქ არსებობდა, თუ არის რაღაცა კონკრეტული კრიტერიუმები, რის მიხედვითაც ეს სამიზნე აუდიტორია შეირჩა? ამ კონკრეტული საქმიანობისთვის ეს სამიზნე აუდიტორია შეირჩა იმის გათვალისწინებით, რომ ევროკავშირის მიერ დაფინანსებული სხვადასხვა პროგრამა ამ კონკრეტულ რეგიონებში ფუნქციონირებდა და შესაბამისად დღეის მდგომარეობით სწრაფად რესურსის მობილიზება თუნდაც ადმინისტრირებისთვის იყო აქ საჭირო. თქვენ იცით, რომ ევროკავშირი მთელი საქართველოს მასშტაბით მუშაობს, მათ შორის სოფლის განვითარებას და სოფლის მეურნეობის განვითარებას საქართველოს ხელისუფლებასთან შეთანხმებით საქართველოს მთელი მასშტაბის ტერიტორიის სრული მასშტაბით ახორციელებს. შესაბამისად ამ ეტაპზე 8 მუნიციპალიტეტი გვაქვს შერჩეული მხოლოდ იმ ნიშნით, რომ აქ შესაძლებელი იყო სწრაფად ადმინისტრირება იმ დახმარებისა, რომელიც ევროკავშირმა საქართველოს ამ საჭიროებისთვის გამოუყო. და ეს კიდევ ერთი ხაზგასმაა მათ შორის იმისა, რომ მუდმივ პროცესში და მუდმივად არსებული პროგრამები იძლევა ძალიან ბევრ სარგებელს. მინდა კითხოთ არაფერმერული სტარტაპებისათვის თანხის გაცემის ლიმიტებზე და იმ ჩარჩოზე, რომლითაც მოხდება რეალურად განაწილება და ამ დახმარებების გაზიარება ადამიანებისათვის. რა მაქსიმალური და მინიმალური ოდენობა შეიძლება გაიცეს ბიზნეს პროექტზე, რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდნენ ბიზნეს პროექტები სფეროების მიხედვით. ნაწილობრივ ვისაუბრეთ, მაგრამ არის თუ არა რაღაცა გამოცდილებები საჭირო, არის თუ არა თანამონაწილეობა საჭირო. ზოგ შემთხვევაში იმ პროექტებისა, რომელსაც ევროკავშირი ახორციელებს ხოლმე, ამ ხრივი ჩართულობა მნიშვნელოვანი არის, კომპონენტი არის და ზოგ შემთხვევაში სხვა ფორმით ხდება დახმარების გაცემა. ამ შემთხვევაში რასთან გვაქვს საქმე? კი ბატონო, აქაც რეგიონი და რეგიონზე არის განსხვავებული მიდგომა და ერთი განსაკუთრებით დამატებით ღირებულება, რაც ჩვენი ამ დახმარების ნაწილში მინდა ხაზგასმით კიდევ აღვნიშნო, არის ადგილობრივი თემის ადამიანების ჩართულობა მათივე რეგიონებში საჭიროების განსაზღვრის თვალსაზრისით. სწორედ ეს განაპირობებს იმას, რომ რეგიონიდან რეგიონამდე მოთხოვნა შეიძლება იყოს სხვადასხვანაირი, თუნდაც მატერიალური ჩართულობის თვალსაზრისით, ან სხვა ფორმით განცხადებლების მიერ საკუთარი იდეების განხორციელების პროცესში საკუთარი წვლილი შეტანის თვალსაზრისით. კონკრეტულად აი 9 მილიონიანი პროგრამა რომ ახსენეთ, ამის მაგალითზე შემიძლია გითხრათ, რომ მაქსიმალური საგრანტო განაცემი, რაც ევროკავშირის დაფინანსებით შეიძლება იყოს, არის 170.000 ლარის ფარგლებში, მაგრამ ეს ამ კონკრეტული პროგრამის ფარგლებში ჩვენი სხვადასხვა განმახორციელებელი სხვადასხვა რეგიონში სხვადასხვანაირად ანაწილებს. ამ თანხას იქიდან გამომდინარე ადგილობრივი მოსახლეობის ჩართულობით რა გადაწყვეტილება იქნება მიღებული. აქაც კატეგორიებია, არის სტარტაპები, რომლებსაც გაცილებით საშეღავათო პირობები აქვთ და შეიძლება მინიმალური იყოს ჩართულობის მოთხოვნა ამ სტარტაპების იდეების ავტორების მიმართ, რომ თავიანთი წვლილი შეიტანონ საკუთარი იდეის განხორციელებაში მატერიალური და შეიძლება იყოს მაგალითად უკვე შემდგარი მცირე მეწარმე ან საშუალო ზომის საწარმოები, რომლებთან მიმართებით ფინანსური მოთხოვნა თანადაფინანსებისა შეიძლება იყოს უფრო მეტი. ისე ყველა რეგიონში, ყველა საგრანტო კონკურსის ფარგლებში საკუთარი საჭიროებების გათვალისწინებით ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად ხდება ამ კრიტერიუმების დადგენა.
საუკეთესო ინფორმაციის წყარო ამ შემთხვევაში იქნება ყველგან ქედაში დედოფლის წყაროში და სხვაგან სადაც ჩვენი კონტრაქტების განმახორციელებლები მუშაობენ მათთან დაკავშირება და მე დარწმუნებული ვარ რომ ადგილობრივმა მოსახლეობამ კარგად იცის ჩვენი პროგრამების განმახორციელებლების მისამართებიც და ადამიანებსაც იცნობენ საუკეთესო წყარო ყველა კონკრეტულ საგრანტო შემთხვევასთან დაკავშირებით იქნება კონკრეტულად მათ რეგიონში ინფორმაციის მიღება. დარწმუნებული ვარ აქტიურობა იქნება, თუმცა ბოლო კითხვა ცოტა ტექნიკური, რომდენამდე არის ვადა ამ პროგრამების, თქვათ, ბენეფიციარობის სტატუსის მიღების, ანუ ხომ არ არის შეზღუდვები, რა პერიოდში შეიძლება რომ ეს კომუნიკაცია შედგეს და პასუხები მიიღონ? ბატონო ძალიან საბედნიეროდ ჩვენ და ევროკავშირის ეს დახმარება არ არის მოკლევადიანი. მთლიანობაში მიმდინარე უკვე არსებული რესურსი 2022 წლის ჩათვლით არის საქართველოში ხელმისაწვდომი, ისევ 9 მილიონიანი საგრანტო პროგრამაც რომ მოვიშოლიო ამ შემთხვევაში მაგალითის სახით. ამ 9 მილიონი ლარის განკარგვის დრო არის სწორედ 2022 წლის ჩათვლით. შესაბამისად, საგრანტო იდეებისთვის შესაძლებლობა იქნება კიდევ წელიწადში დაახლოებით არის ორჯერ გათვალისწინებული ასეთი საგრანტო შესაძლებლობის რაღაცა ვადით გამოცხადება და ამის გათვალისწინებით ადამიანებს, რომლებსაც ექნებათ შემდგომშიც იდეები სოფლის განვითარებასთან დაკავშირებით შეეძლებათ მიმართვა. ყველა საგრანტო კონკურსს აქვს რა თქმა უნდა თავისი ვადა, მაგრამ ეს არის კონკრეტული, ასე ვთქვათ, ეტაპის დასრულების ვადა. მთლიანობაში ასეთ შესაძლებლობები დღის მდგომარეობით 2022 წლის ჩათვლით არის. თუმცა ამასთან ერთად მინდა გითხრათ, რომ 2022 წლის შემდეგაც ევროკავშირს საქართველოში სოფლის განვითარების მიმართულებით გეგმები აქვს, რომელსაც ახლა ჩვენ საქართველოს ხელისუფლებასთან ვათანხმებთ, საიმისოთ, რომ ეს რესურსიც გახდეს უკვე მატერიალურადაც ხელმისაწვდომი საქართველოს მოსახლეობისთვის. დარწმუნებული რომ აქტიურობა იქნება, ჩვენი მხრიდან პირობა გაცემულია, რომ ყველა მსგავს ინფორმაციას აუცილებლად მივიტანთ ადრესატამდე, გაუზიარებთ და რა თქმა უნდა, შედეგებზეც ბევრს მოგიყვებით. მადლობა შართვისთვის და ინფორმაციისათვის. კეთილმა ხუციშვილი, ევროკავშირის დელეგაცია პროგრამის სოფლის განვითარების სამოქალაქო უსაფრთხოებისა კრიზისების მართვის მენეჯერი იყო ჩვენი სტუმარი. წინ სარეკლამო პაუზა გველოდება. ნელნე კვანჯელაშვილის საქმიანი დილას ანალიტიკა მეოშებათამდე გემშვიდობებით. დაელოდეთ რეკლამის შემდეგ ძალიან საინტერესო სტუმრები და თემები იქნება საქმიანი დილას მაყურებლებისათვის. MGM Tax-მა, რომელიც 2 წლის განმავლობაში საერთაშორისო ბრენდებისთვის ტანსაცმელს კერავდა, 16 აპრილს მუშაობა შეაჩერა. მიზეზი პანდემიით საერთაშორისო და ადგილობრივ ბაზარზე შექმნილი გარემო გახდა. კომპანიის დირექტორის ელიზბარ ლომინაძის თქმით, საწარმოს ფუნქციონირებას ვერც პირბადეების სახელმწიფო პროგრამამ შეუწყო ხელი. კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის კიდევ ერთი მაგალითი კომპანია აჭარა ტექსტილმა მიიღო გადაწყვეტილება სახელმწიფოს გადასცეს 9 მილიონი ლარი ამ თანხის მიზნობრიობა სწრაფი ტესტების შეძენა ჩამოტანა იქნება.
Edison Tech Solutions-მა საწარმო კაიას ინიციატივით და მასთან თანამშრომლობით სადეზინფექციო კაბინა შექმნა, რომლის მიზანიც კორონავირუსის პრევენცია. ამ ეტაპზე კაბინა მხოლოდ გაგუას კლინიკაშია წარმოდგენილი, თუმცა აღნიშნულ მოწყობილობასთან დაკავშირებით კომპანიების მხრიდან მოთხოვნა უკვე გამოიკვეთა. კომპანიაში აქტიურად მოიაზრებენ ექსპორტსაც და ამ ეტაპზე მოლაპარაკებები ესპანეთსა და თურქეთთან მიმდინარეობს. ეს საქმიანი დილის ანალიტიკა, მე ამ ბლოკის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. ეკონომიკის გახსნა ერთ-ერთი მთავარი თემა და შეიძლება ითქვას მოთხოვნაც იყო ამ კვირის განმავლობაში. ეპიდემიოლოგიურ სტატისტიკაზე დაყრდნობით ბიზნესი უკვე ხმამაღლა ალაპარაკდა იმაზე, რომ მათ მუშაობის საშუალება უნდა მიეცეთ იმისთვის, რომ იმაზე მძიმე მდგომარეობაში არ აღმოჩნდნენ, ვიდრე მათ დახმარებას ვინმე შეძლებს. სანამ ანალიტიკას საღამოს გამოშვებაში ჩვენს ექსკლუზივს სრულად გაჩვენებდეთ, მანამდე მინდა საერთაშორისო სავალუტო ფონდის პოზიცია მოგასმენინოთ მოკლედ ამ თემაზე. რამდენჯერმე ახსენეთ ეკონომიკური გაჯანსაღება. როგორ ფიქრობთ, რეალისტურია თუ არა ეკონომიკის დაცვა უარყოფითი გავლენებისგან მისი გახსნის გარეშე? ეპიდემიოლოგი არ ვარ, ეს მაინც იმ ტიპის გადაწყვეტილებაა, რომელიც ჯანდაცვის სპეციალისტებს უნდა დაუტოვოთ. ფაქტია, რომ COVID-19 შეკავებას გარკვეული ეკონომიკური ფასი აქვს, მაგრამ ამ შეკავების გარეშე არანაირი ეკონომიკური გაჯანსაღება არ იქნება. დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს მთავრობა კონსულტაციებს გადის ჯანდაცვის სპეციალისტებთან თუ როდის გახსნას ეკონომიკა. რამდენად გახსნას? ჩვენი საქმეა შევამციროთ ის ფასი, რასაც ეკონომიკა საბოლოო ჯამში გადაიხდის. ზიანი გარდაულად დადგება. რესურსები შეზღუდულია. აღარ არის ისე, როგორც ეს დასაქმების ან ღია ბიზნესის პირობებში იქნებოდა, მაგრამ მნიშვნელოვანი საკითხი აქ ის არის, რამდენად შეძლებს საქართველოს მთავრობა საკმარისი რესურსების მობილიზებას, რომ მეტნაკლებად შეინარჩუნოს ეკონომიკური აქტივობა. პროგრამა მხარდაჭერის სქემებს 6 თვის მანძილზე ინარჩუნებს, როგორც ეს მთავრობამ განაცხადა. თუ COVID-19 ამ დრომდე ვერ მოვერევით, ვირუსის შეკავების ზომები ისევ შენარჩუნდება და ამის გამო ეკონომიკა კიდევ უფრო დიდ ზიანს მიიღებს. მაშინ მოგვიწევს ერთად დასხდომა და პროგრამის გადაკეთება. თუმცა, აქვე ისიც უნდა ვთქვათ, რომ გარკვეული დოზით ამ პროგრამაში ბუფერები თავიდანვე გათვალისწინებულია. ეთანხმებით მთავრობის მიდგომას, რომ ორ ანტი და პოსტკრიზისულ გეგმად ყოფს COVID-19-ის წინააღმდეგ საკუთარ პასუხს. ფიქრობ, ეს ორი პროცესი პარალელურად მიდის. თუ COVID-19 არ განეიტრალდება, არც პოსტკრიზისული პერიოდი დადგება. პირველი ამოცანა ამ ვირუსის გაუნებელყოფაა და შემდეგ უკვე, როგორც თქვი, ბიზნესების და ინდივიდების დახმარება. ეკონომიკის სტიმულირების ამოცანა მხოლოდ ვირუსის დამარცხების შემდეგ შეიძლება დადგეს დღის წესრიგში. მე რამდენადაც მესმის, მთავრობაც ამ ლოგიკით ეკიდება პრობლემას. აქ ორი საკითხია და ამიტომ დაგისვით ეს კითხვა. პირველი, ანტიკრიზისული გეგმის უდიდესი წილი სწორედ ინდივიდების დახმარებისკენ არის მიმართული და მხოლოდ 350 მილიონია გამოყოფილი სუფთა ჯანდაცვის საკითხების გადასაწყვეტად. და მეორე, ისმის კითხვა, როგორი უნდა იყოს სახელმწიფოს მხარდაჭერა, ადამიანების პირდაპირ დაფინანსება თუ მცირე და საშუალო ბიზნეს სექტორის დაფინანსების გზით მათი დახმარება. ადამიანების პირდაპირ გზით დახმარება და კერძო სექტორის მხარდაჭერა ერთმანეთის შემავსებელი გზებია და არა ურთიერთდაპირისპირებული. მთავრობა სჭირდება ორივე ამ გზის გამოყენება და სწორედ ამას აკეთებს. დასაქმებულთა უმრავლესობა ან თვითდასაქმებული ან მათ მცირე და საშუალო ბიზნესი ასაქმებს. ეს ადამიანები განსაკუთრებით მოწყვლადები არიან. მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერა, როგორც იტყვიან, ორ კურდღელს კლავს ერთი გასროლით. ეხმარება კომპანიებს, მაგრამ ამასთან ეხმარება ადამიანებსაც. მე როგორც მესმის, მთავრობის გეგმიდან და განცხადებებიდან საკრედიტო საგარანტიო სქემა შეიძლება გავრცელდეს მცირე და საშუალო ბიზნესის სექტორზეც იმისთვის, რომ დაახლოებით 2 მილიარდი ლარის ღირებულების სესხები დაიფაროს რაღაც ტიპის საკრედიტო გარანტიით და ამ სქემის სამიზნე იქნება სწორედ მცირე და საშუალო ბიზნესი. სხვა სქემებია უკვე მიკრო ბიზნესებისთვის. ამდენად გეგმა არსებობს, მაგრამ მეორე მხრივ არავის უნდა რომ ვინმე მხარდაჭერის გარეშე დარჩეს და ამიტომ დახმარების ნაწილი მიმართულია ინდივიდებისკენ. ორივე ეს მიმართულება თანაბრად უნდა იყოს მოცული.
დონორებთან მთავრობის მუშაობა გრძელდება. გუშინაც საქართველოს ვიცე-პრემიერმა მაია ცქიტიშვილმა და მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა ნათია მეზვრიშვილმა დონორთა საკოორდინაციო შეხვედრა გამართეს, სადაც სხვა თემებთან ერთად ტურიზმის თემაც განიხილეს. მთავრობის ინფორმაციით, ტურიზმის ინდუსტრია 150,000 ადამიანამდე ასაქმებს და ის მთლიანი შიდა პროდუქტის 11%-ს ქმნის. გვიშინვე მოგვიანებით მთავრობამ ტურიზმის დახმარების 200 მილიონიანი პაკეტიც წარადგინა. დოკუმენტის მიხედვით ადგილობრივი ტურიზმისთვის ქვეყანა 15 ივნისიდან, საერთაშორისო ტურიზმისთვის კი 1 ივლისიდან გაიხსნება. ამავე დოკუმენტში წარმოდგენილია ის დახმარებების პაკეტიც, რომლის გადახდასაც მთავრობა ამ სექტორისთვის გეგმავს, კერძოდ ეს 200 მილიონი ლარი, აი ასე ნაწილდება ტურისტული ინდუსტრიისთვის 2020 წლის ქონების გადასახადის გაუქმება, 45 მილიონი ლარი, რომელსაც არ გადაიხდიან ბიზნესები, ტურისტული ინდუსტრიის საშემოსავლო გადასახადისგან გათავისუფლება და გადავადება, 90 მილიონი ლარი, რომელსაც ასევე არ გადაიხდიან ბიზნესები, სასტუმროების სესხების სუბსიდირება 60 მილიონი ლარი 3000 სასტუმროსთვის, ტურისტული კომპანიებისა და გიდების მხარდაჭერა 5 მილიონი ლარი. ამ გეგმებს მოლოდინების ნაწილში, როგორც ჩანს, მნიშვნელობა ნამდვილად აქვს. ამას აჩვენებს საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ინდექსი, რომელიც COVID-19 ეპიდემიის ფონზე 2020 წლის პირველ კვარტალში ბიზნესის მოლოდინებს აჯამებს, რომელიც ასევე ამ კვირის ერთ-ერთ ჰაილაითად უნდა მივიჩნიოთ. მართალია 2019 წლის მეოთხე კვარტალთან შედარება აჩვენებს, რომ 2020 წლის პირველ კვარტალში ბიზნესის მოლოდინები მკვეთრად უარყოფითისკენ არის შეცვლილი და რაც უფრო მნიშვნელოვანია, მომდევნო 6 თვის მოლოდინიც არ არის სახარბიელო, თანაც მიმდინარე მდგომარეობა და მომდევნო 6 თვის მოლოდინი 4-ვე სექტორში მრეწველობა, მომსახურება, ვაჭრობა, მშენებლობა უმეტესწილად უარყოფითად არის შეფასებული, მაგრამ საინტერესოა, რომ ერთადერთი გამონაკლისი, რაც საერთო სურათიდან იკვეთება, ეს მრეწველობის სექტორია, რომელიც მიმდინარე მდგომარეობას უარყოფითად აფასებს, მაგრამ მომდევნო 6 თვის ჭრილში ოპტიმიზმს ინარჩუნებს. სავარაუდოდ, მოლოდინებზე გავლენას აქახდენს სწორედ მხარდაჭერის ის პაკეტები, რაც საქართველოს მთავრობამ ამ მიმართულებით დაანონსა. სხვა სექტორებს თუ შევხედავთ, ვაჭრობის სექტორი შედარებით ზომიერია უარყოფით მოლოდინებში და ეს შეგვიძლია ახსნათ იმით, რომ ამ სექტორის გარკვეულ ნაწილს, მაგალითად, სურსათის და სააფთიაქო ქსელებს საგანგებო სიტუაციით დაწესებული შეზღუდვები არ შეეხო. მკვეთრად უარყოფითი მაჩვენებლები აქვთ მომსახურებისა და მშენებლობის სექტორებს, ტურიზმის გახსნასთან დაკავშირებულ გეგმებზე უკვე ვისაუბრეთ, რაც შეეხება სამშენებლო სექტორს, ის ერთ-ერთი პირველი იყო, რომელიც გაიხსნა და ესეც ამ კვირაში მოხდა 5 მაისს. აქვე მოკლედ შეგახსენებთ, რომ ამავე კვირაში დაგვიწია გალტენ-ტაგარტის მიმოხილვა, სადაც აღნიშნულია, რომ გაზრდილი რისკები, ინფლაციური ზეწოლა და მომხმარებლის გაუარესებული მოლოდინები გავს 2008-2009 წლის გლობალურ ფინანსურ კრიზისს, როცა უძრავი ქონების ფასები და სამშენებლო აქტივობა მკვეთრად შემცირდა და ბაზარს გამოცოცხლებისთვის შემდეგ 3 წელი დასჭირდა. გალტენ-ტაგარტი წერს, რომ ყველაზე ცუდ სცენარში ისინი არ გამორიცხავენ ბაზრის კორექტირებას 2008-2009 წლების მსგავსი სცენარით. მოკლედ რომ გავიხსენოთ, რა იყო ეს სცენარი რიცხვებში, საკმაოდ მძიმე სურათს მივიღებთ. სამშენებლო სექტორის ბრუნვა წლიურად 12%-ით შემცირდა, სამშენებლო სექტორში დასაქმება წლიურად 28%-ით შემცირდა, ამერიკულ დოლარში გამოხატული ფასები წლიურად 34%-ით შემცირდა, ხოლო ლარში გამოხატული ფასები წლიურად 27%-ით შემცირდა. ეს შეიძლება დადებით ტრენდადაც მოგეჩვენოთ და ცხადია, ვისაც ქონების ყიდვა უნდა და მისთვის ცალსახად ასეა, მაგრამ აქ ალბათ ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ კრიზისმა შეამცირა მათი რაოდენობას, ვისაც შეეძლო გაიაფებული ქონების შესყიდვა, გაზარდა მათი რაოდენობა, ვისაც პირიქით გაყიდვა დასჭირდა, სესხით შეძენილმა ქონებამ ფასი დაკარგა და ამასთან ბიზნესის გრძელვადიანი განვითარებისთვის დაბალი ფასები, ცხადია, დიდი გამოწვევა აღმოჩნდა. ამიტომ უფრო ფართო სურათში გაიაფება არ არის გამოსავალი, არამედ მომხმარებლის გამდიდრებაა გამოსავალი, რომ მან შეძლოს და შედარებით მაღალი ფასი გადაიხადოს. თუმცა გალტენ-ტაგარტის მიმოხილვას და მათ ანალიზს რომ დავუბრუნდეთ ისევ, ამ ახალ მიმოხილვაში აღნიშნულია ისიც, რომ 2008 წელს უძრავი ქონების ბაზარზე ძალიან მაღალი ფასები იყო და ეს უფრო მეტად ამ ბაზარზე უძრავი ქონების ბუშტის არსებობაზე მიანიშნებდა. გალტის შეფასებით დღეს 2008 წელთან შედარებით უძრავი ქონების ბაზარზე განსხვავებული მდგომარეობა 2009-2019 წლებში უძრავი ქონების ფასები სტაბილურია, რაც ბაზრის სიჯანსაღეზე მიუთითებს. სჭირდებათ თუ არა სხვა დარგებსაც ეკონომიკის გახსნა იმისთვის, რომ ძალიან მძიმე მდგომარეობაში არ აღმოჩნდნენ. ჩვენს ეთერში ამ თემაზე მთელი ამ კვირის მანძილზე და კიდევ უფრო ადრეც ბევრმა ბიზნესმა ისაუბრა. ამ ჯერზე თეგეტა
ინვესტორს მივაკითხეთ, ამის სულ მცირე ორი მიზეზი გქონდა. პირველი, ეს კომპანია უკვე 25 წელია ბაზარზეა და გვაინტერესებდა არის თუ არა მსგავსი კრიზისის მოსწრა ამ პერიოდის განმავლობაში და მეორე მისი ბორდის წევრი პერ გუსტავ ნილსონი, შვედია, იმ ქვეყნის წარმომადგენელი, რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ პანდემიის პირობებშიც კი ეკონომიკა ბოლომდე არ ჩაეკეტა. სხვათა შორის პერ გუსტავ ნილსონის მთავარი აქცენტიც მთელი ჩვენი საუბრის განმავლობაში იყო ის, რომ საქართველოს უნდა გააკიდოს თავისი წარმატებული ბრძოლა ვირუსთან და რაც შეიძლება მალე დაიწყოს ტურიზმის გახსნა. Do you think it should be open? ყველაზე მთავარი საკითხით დავიწყოთ ჩვენი საუბარი, როდის უნდა გაიხსნას ეკონომიკა საქართველოში? Well, first of all, I must say that Georgia პირველ რიგში მინდა საქართველოს მიულოცო ის თუ როგორ დაიჭირა მან ვირუსი. მომავალში რა იქნება არ ვიცით, მაგრამ ამ ეტაპზე ეს ნამდვილი წარმატების ისტორია. დღეს ნამდვილად მოვიდა დრო, რომ ეკონომიკა გაიხსნას და გაიხსნას ჭკვიანურად. In a clever way. What would you რას გულისხმობთ ჭკვიანურ გახსნაში? Well, first of all, I mean the actions. ფიქრობ ეს პროცესი უნდა დაჩქარდეს. სამედიცინო ექსპერტი არ ვარ, მაგრამ ვიტყოდი, რომ ვირუსის პიკი უკვე მიღწეულია. ამას გარდა ისიც გასათვალისწინებელია, რომ ყველა უნდა ვისწავლოთ ამ ვირუსთან თანაცხოვრება, რადგან ის მალე არსად არ წავა. ჭკვიანურად გახსნაში ვგულისხმობ პირველ რიგში მცირე ბიზნესისთვის ამ კარის გახსნას. Sweden is your home country as I შვედეთიდან ხართ. ეს ის ქვეყანაა, რომელიც ყველასგან განსხვავებული გზებით ცდილობს თან ებრძოლოს ვირუსს და თან მაქსიმალურად შეინარჩუნოს ეკონომიკური აქტივობა. გარედან ასე ჩანს. რას გვეტყვით თქვენ? პირველ რიგში არასწორია იმის თქმა, რომ შვედეთმა უარი თქვა შეზღუდვებზე. ეს ასე არ ყოფილა. 50-ზე მეტი ადამიანის ერთ სივრცეში შეკრებასთან დაკავშირებით იყო შეზღუდვა. კაფეები და ბარები არ დახურულა, მაგრამ მათ მოუწიათ ყველა იმ წესის დაცვა, რაც ეპიდემიის მართვას უკავშირდებოდა, მათ შორის 2 მეტრიანი შუალედების დაცვა, ჰიგიენის წესები, ბართან დადგომის აკრძალვა და ასე შემდეგ. და ხალხი ამ წესებს საკმაოდ კარგად იცავდა. აქვე უნდა ვთქვა, რომ ამ ტიპის თავისუფლების შენარჩუნება შესაძლებელია სკანდინავიური ტიპის დისციპლინის და კულტურის მქონე ქვეყნებში. ჩვენ ვენდობით ხელისუფლებას. ვაცნობიერებთ, რომ შეცდომა შეიძლება დაუშვან, მაგრამ ამასთან ერთად გულწრფელად გვჯერა, რომ მიზანმიმართულად არ გვატყუებენ და ფაქტებს არ დამალავენ. გაამართლა მიდგომა? გაამართლა თუ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელს შევხედავთ. პირველ კვარტალში შვედეთის მთლიანი შიდა პროდუქტმა ზრდის ტენდენცია შეინარჩუნა მხოლოდ 0.7%-ით, მაგრამ მაინც გაიზარდა. ცხადია, რიცხვები უფრო ძიმე იქნება შემდგომ კვარტლებში, მაგრამ პირველი კვარტლის მონაცემებს თუ შევხედავთ, ეს მთელ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე კარგი მაჩვენებელია. ერთია დღეს არსებული ფაქტები, მეორეა მომავლის მოლოდინები. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ინდექსს მაჩვენა, რომ 2020 წლის პირველ კვარტალში ეს მოლოდინები მკვეთრად გაუარესებულია საქართველოს შემთხვევაში. As long as business is closed. ბუნებრივია, როცა ბიზნესი პრაქტიკულად გაჩერებულია, მათი მოლოდინებიც მკვეთრად უარესდება. მე შევხედე ამ ინდექსს და მინდა გითხრათ, მიგვირს კიდეც რამდენად კარგად უმკლავდება დღეს კერძო სექტორი მის წინაშე არსებულ პრობლემებს და გაურკვევლობით სავსე სიტუაციას. ეს ტრენდი უკვე დღეს შეიძლებოდა ბევრად უარესი ყოფილიყო და იქნება კიდეც ბევრად უარესი, თუ ბიზნეს მუშაობის დაწყების საშუალება არ მიეცემა. Looking at this anti-crisis plan. ამ კონტექსტში თუ შევხედავთ მთავრობის ანტიკრიზისულ გეგმას, რომლის პრეზენტაციაც უკვე იყო და გავითვალისწინებთ იმ მოსაზრებებსაც, რაც პოსტკრიზისული გეგმის ნაწილში პერიოდულად გვესმის, რამდენად საკმარისია ეს ყველაფერი ბიზნესის მოლოდინების გასაუმჯობესებლად? I'm a Swede. მე შვედი ვარ. საქართველოს და შვედეთი გავს ერთმანეთს იმით, რომ ორივე საკმაოდ პატარა ზომის ქვეყანაა და ორივე ეს ქვეყანა ძალიან არის დამოკიდებული დანარჩენ მსოფლიოზე. პრინციპში ყველა ქვეყანა ერთმანეთზეა დღეს დამოკიდებული, ძალიან გლობალიზებულ მსოფლიოში ვცხოვრობთ. მოდი რეალისტები ვიყოთ. არც იმდენი რამის გაკეთება შეუძლია ერთ რომელიმე კონკრეტულ მთავრობას იმისთვის, რომ ბიზნეს კლიმატი რეალურად გამოსწორდეს, როგორც ეს შეიძლება ვინმეს ეგონოს. შვედეთშიც კი, სადაც ეკონომიკა ბოლომდე არ ჩაგეტილა, სულ მცირე 100,000 ადამიანმა დაკარგა სამსახური. ეს რიცხვი შეიძლება გაცილებით დიდი ყოფილიყო, მაგრამ მხოლოდ 10.5 მილიონიან ქვეყანაში ეს რიცხვი ძალიან მძიმეა. ამასთან მეორე კვარტალში გაუმჯობესებების ნიშნები არ იკვეთება. სიტუაცია კიდევ უფრო მეტად დამძიმდება და ეს მხოლოდ შვედეთზე არ არის დამოკიდებული. იგივე შემიძლია ვთქვა საქართველოსაც. აქ ყველაზე მეტად ის მაღელვებს, რომ ტურიზმის ინდუსტრია მეტნაკლებად მკვდარია დღეს საქართველოში. არიან ქვეყნები, ვინც საქართველოზე მეტად დაზარალდება შექმნილ ვითარებაში, ესპანეთი, იტალია, საფრანგეთი, საბერძნეთი
საბერძნეთი, რომ აღარაფერი ვთქვათ ისეთ ქვეყნებზე, როგორებიცაა კვიპროსი და მალტა. საქართველოს შეუძლია სარგებელი მიიღოს იმ ფაქტიდან, რომ კორონავირუსი აქ დიდი პრობლემა არ ყოფილა. საქართველოს შეუძლია გახსნას ტურისტული ინდუსტრია, არა სრულად ცხადია, ნაწილობრივ. დღეს შესაძლებელია ტურისტების ტესტირება. 3 საათით ადრე რომ მივიდნენ გეიტთან, ჩაიტარონ ტესტი. 9 საათში მიიღონ პასუხი და ამის მიხედვით მიეცეთ, ან არ მიეცეთ საქართველოში გამოფრენის საშუალება. ჩამოსვლისას მივიდნენ სასტუმროებშიც და სწორედ ასეთი უარყოფითი პასუხების მქონე ტურისტები არიან გადანაწილებულები. იგივე შეიძლება ითქვას რესტორნების გახსნაზეც. ტურისტულმა სააგენტოებმა შეიძლება ეს რეკომენდაციები გასცენ, სადაც გარანტირებულად არ იქნება დაინფიცირების რისკები. მართლა მგონია, რომ თუ საქართველოს ტურიზმის ინდუსტრია კარგად მართული იქნება, მას აქვს პოტენციალი გაცილებით უფრო სწრაფად გაიხსნას, თქვათ, იგივე კვიპროსთან ან საბერძნეთთან მიმართებით. ჩვენს მაგალითზე რომ გითხრათ, მე ჩრდილოეთ ევროპიდან ვარ, სიამონებით ვიმოგზაურებდი იქ, სადაც მეტი მზია. რატომაც არა საქართველო. კორონამდე საქართველო უკვე სულ უფრო მეტად პოპულარული ხდებოდა სკანდინავიელი ტურისტებისთვის. დღეს გაქვთ შანსი ეს ტურისტები სხვა ქვეყნებს წაართვათ. Even more Scandinavians. Yeah, to see some chances not only challenges. თქვენი რაღაც შესაძლებლობებიც რომ დავინახოთ COVID-19-ის პირობებში და არა მხოლოდ გამოწვევები. კონკრეტულად თეგეტას რომ შევხედოთ, რა შეიცვალა და როგორ ართმევთ თავს გამოწვევებს. And how you are dealing with the challenges. I think that თეგეტა საკმაოდ კარგად უმკლავდება გამოწვევებს. ამას მეც და ჩემი თანამშრომლებიც ასე ვხედავთ. ეს მართლა წარმატებული კომპანიაა და თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ევროპაში ძალიან ცოტა ამ ზომის და ამ ბრუნვის მქონე კომპანია, რომელსაც ისეთივე ინფრასტრუქტურა აქვს, როგორც დღეს თეგეტას. ევროპაში ალბათ კიდევ 2 მსგავსი კომპანიაა, მეტი არა. ეს არ ნიშნავს იმას, რომ თეგეტას არ შეეხო პანდემიის სირთულეები. ცხადია შეეხო, მაგრამ დღეს მთელი მსოფლიო ამ პრობლემებშია. 40 წელია ბიზნესში ვარ და უნდა ვთქვა, რომ ამ მასშტაბის კრიზისი ჯერ არ მინახავს. Is there something government რაიმე ტიპის დახმარებას ითხოვთ სახელმწიფოსგან, მთავრობისგან, თქვათ იგივე პოსტკრიზისული გეგმის ნაწილში, რომელიც უფრო კერძო სექტორზე ორიენტირებული უნდა იყოს. I would not recommend. ეპიდემიოლოგი არ ვარ და არც ვიჩემებ, მაგრამ თუ იარსებებს გეგმა, როგორ შეიძლება უფრო ადრე გაიხსნას ეკონომიკა, ცხადია ეს ძალიან დიდი შვება იქნება თეგეტასთვის. მხოლოდ თეგეტას გახსნა არაფერს მოიტანს, თუ მთელი ეკონომიკა არ გაიხსნა. არც ის დაგვაუწყდეს, რომ დღეს გლობალური მიწოდების ჯაჭვის და გლობალური სადისტრიბუციო ჯაჭვის პირობებში ვცხოვრობთ. ასე მარტივად ეკონომიკა ვერ გამოცოცხლდება, ამას 2 წელი მაინც დასჭირდება. At least 2 years. Do you think this COVID-19 შეიძლება COVID-19-მა ეჭქვეშ დააყენოს გლობალიზაციის ტრენდი, რომელიც არაერთხელ ახსენეთ ჩვენი ინტერვიუს განმავლობაში, ზუსტად იმიტომ, რომ დღეს პრობლემებიც ასეთი ურთიერთგადაჯაჭვული აღმოჩნდა. I seriously hope მე დიდი იმედი მაქვს და ვლოცულობ, რომ ეს არ მოხდეს და გეტყვით რატომ. მე ძალიან ბევრი ინდუსტრიასთან თანამშრომლობ. დღესაც მიუხედავად იმისა, რომ ავტოინდუსტრია ჩემი მთავარი საქმეა და ერთი რამ შემიძლია ვთქვა, ძალიან ბევრს მოგზაურობ, მათ შორის აფრიკაში, სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაში. 4 წელი მუშაობდი ინდოეთში და ყველგან ერთსა და იმავეს ხედავდი. მზარდ საშუალო კლასს, სულ უფრო ნაკლებად მშიერ ადამიანებს. კრიზისამდე 400 მილიონით მეტ ოჯახს ჰქონდა საკვები მაგიდაზე. ყოველ დღე. ეს ძალიან დიდი რიცხვია. მთავარი პრობლემა, რაც ლოკდაუნს უკავშირდება, ის არის, რომ შესაძლოა ბევრი ადამიანი ისევ ჩაცდეს იღარიბის ზღვარს. სტატისტიკა გვეუბნება, რომ ამ რიცხვმა შეიძლება 9 მილიარდს მიაღწიოს. თუკი ლოკდაუნის მდგომარეობა კიდევ 2 თვე შენარჩუნდება. აქ უკვე ასეთი კითხვა უნდა დაუსვოთ საკუთარ თავს. იყო კი წამალი ეს ლოკდაუნი? რა მოხდება თუკი ეს წამალი უფრო მძიმე აღმოჩნდება ვიდრე თავად ვირუსი? ხომ არ მოხდება ისე, რომ ლოკდაუნის გამო უფრო მეტი ადამიანი მოკვდება ვიდრე თავად ვირუსის? რასაც მე ვაკვირდები, დღეს პანიკა უფრო ჭარბობს ვიდრე სიტუაციის რეალისტური შეფასება. პანიკა ამ ვირუსის დასაწყისში სრულიად ბუნებრივი იყო და ეს მეც საკუთარ თავზე გამოცადე, მაგრამ დღეს გაცილებით მეტი ნავიცით ამ ვირუსის შესახებ. თავს ნუ მოვიტყუებთ. ეს ძალიან ცუდი ვირუსია, მაგრამ ხანგრძლივი ლოკდაუნის ფასიც არანაკლებ მაღალი შეიძლება აღმოჩნდეს. Definitely. So just my last შევაჯამოთ ჩვენი საუბარი. თქვენი მთავარი აქცენტი მთელი ამ ინტერვიუს განმავლობაში თუ სწორად გავიგე, არის ის, რომ მთავრობის მიერ შემოთავაზებული ეტაპები, რაც ეკონომიკის მეტნაკლებად სრული სახით გახსნას 6 ივლისისთვის ვარაუდობს, უნდა დაჩქარდეს და ეს მზაობა უკვე მთავრობის მხრიდანაც გვესმის. მხოლოდ ამ პირობებში შეძლებს თეგეტაც და ბევრი სხვა ბიზნესიც რეალურად ამოსულთქვას ასეა. Yes, absolutely.
დიახ, და ეს არ იქნება არანაირად წინააღმდეგობრივი გადაწყვეტილება. დღეს უკვე საკმაოდ ბევრი ქვეყანა ეძებს ეკონომიკის გახსნის საშუალებებს და ეს გარდაუვალია, რადგან ამ ვირუსთან თანაცხოვრება მოგვიწევს. ბოდიში რომ გაწყვეტინებთ, მაგრამ ეს თანაცხოვრება მათ შორის კომპანიებისგან, იგივე თეგეტასგანაც გარკვეულ მორგებას, ადაპტაციას საჭიროებს, არა? დიახ, შვედი ექსპერტები ამბობენ, რომ ბიზნესს მოუწევს სოციალური დისტანცირების ინკორპორირება ბიზნესის წარმოების პროცესში. შევხვდით და ხელი არ ჩამოართვით ერთმანეთს. ყველას დაგვჭირდება რაღაც მეთოდები, რომ მინიმუმამდე დავიყვანოთ გავრცელების რისკი, მაგრამ მგონია, რომ ადრე თუ გვიან ეს ვირუსი ყველა შეგვხვდება და იმუნიტეტს გამოვიმუშავებთ. ამის თავიდან აცილება შეუძლებელი მგონია, თუმცა დღეს ცხადია, დაწოლა არ უნდა გაიზარდოს სამედიცინო სექტორზე და ამისთვის უფრო მკაცრად არის საჭირო ამ ვირუსის მართვა. ამას თავს საქართველოს მშვენივრად ართმევს. თუმცა იმედი მაქვს, რომ საქართველოს ეკონომიკა ივნისის შუა რიცხვებისთვის უკვე გაიხსნება და იმედი მაქვს ასევე, რომ ტურიზმის ინდუსტრია ამუშავებას კიდევ უფრო ადრე შეძლებს და ხელიდან არ გაუშვებს იმ შანსებს, რაც მის წინაშეა. ამას ყველაფერს ვნახავთ. დიდი მადლობა საინტერესო აქცენტებისთვის. მოემზადებიან, როგორია მონაცემები. ეს რა ახალი გადაწყვეტილება შეცვალა მაქვს. მონაცემები როგორია? დღეს გვაქვს 8 ახალი გადაწყვეტილება. შემთხვევით 13-ია გამოჯანმრთელებული. წინ მოიწიეთ, იმიტომ რომ ცოტა უნდა მოიწიოთ. პირდაპირ ეთერში. არა და ხომოიდე. კი, ბატონო. გუშინ დილას ამ დროისთვის, როგორც იცით, 615 დადასტურებული შემთხვევა იყო ქვეყანაში. დაგვემატა 8 ახალი დადასტურებული შემთხვევა და გვაქვს 623 დადასტურებული შემთხვევა. გამოჯანმრთელებულები გუშინდელი მონაცემებით იყო 275, დაგვემატა 13 და გვყავს 288. თუ აი მონაცემებს ერთმანეთთან შევაჯერებთ და გამოვიანგრიშებთ, ამ ეტაპზე, ეხლა დღეს საქართველოში COVID ცენტრებში მკურნალობს 323 პაციენტი. ეხლა 8 ახალი დადასტურებული შემთხვევიდან ყველას წყარო ცნობილია. აბსოლუტურად არსებული წყაროდან არის უბრალოდ 4 კარანტინის სივრციდან და დანარჩენი კონტაქტები არიან. ჩვენს ცენტრში არ მოთავსებულა კვლავ ახალი დადასტურებული პაციენტი და ყავს 44 დადასტურებული პაციენტი. აქედან უცვლელია ჩვენი პაციენტების სტატუსი, ანუ მათი ზოგადი მდგომარეობა. ერთი კრიტიკული პაციენტია, იცით თქვენ. შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი გუშინ პირველი დღე იყო, რომ დაავადების პროგრესირება არ შეიმჩნეოდა. თუმცა კვლევების შედეგებით ჯერჯერობით მაინც პროცესის სტაბილიზაცია ვერ მივიღეთ, ამიტომ პროგნოზირება შეუძლებელია, რომ გამოვთვალოთ ამ შემთხვევაში მაინც კრიტიკული პაციენტია და ალბათ ნახოთ კიდევ რამოდენიმე დღის განმავლობაში მისი სტატუსი როგორ შეიცვლება, შედეგებზე მერე ვილაპარაკებთ. ერთი მძიმე პნევმონიით გვყავს პაციენტი, რომლის მდგომარეობაც გაუმჯობესებულია და ალბათ ისიც ასე ვთქვათ გადაინაცვლებს საშუალო სიმძიმის პაციენტებთან რიცხვში. დანარჩენი პაციენტები იცით გვყავს საშუალო და მსუბუქი. მოზარდები ყავდა 11, დატოვა უკვე დაახლოებით 4-5 პაციენტმა და ყავს ახლა 6 მოზარდი, მეტი არა, მათი მდგომარეობა ყველასი დამაკმაყოფილებელია. ამ 13 ახალი დადასტურებული გამოჯანმრთელებული შემთხვევიდან 3 ჩვენი გამოჯანმრთელებული პაციენტია და უკვე ჩვენი პაციენტების რაოდენობაც იზრდება ყოველდღიურად და ჩვენ უკვე ცენტრში 82 გამოჯანმრთელებული პაციენტი ყავს. COVID-ით რამდენი? 44 კურნალობს, 82. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში უყურებთ საქმიანი დილის ანალიტიკას. მე ელენე კვანჭილაშვილი ვარ. საქართველოში მოქმედმა 15-მა კომერციულმა ბანკმა 2020 წლის პირველ კვარტალში ჯამურად 747 მილიონი ლარის ზარალი მიიღო. ამის შესახებ ბანკების მიერ სებისთვის წარდგენილი ფინანსური ანგარიშებიდან ხდება ცნობილი. ზარალის მთავარი განმაპირობებელი ფაქტორი ბანკების მიერ 1,2 მილიონი ლარის
ლარის შესაძლო დანაკარგებისთვის დარეზერვება გახდა. ჯამურად ქართულმა კომერციულმა ბანკებმა აქტივების შესაძლო დანაკარგების ბუფერში 1,220 მილიონი ლარი დაარეზერვეს, რაც მოსალოდნელი კრიზისიდან გამომდინარე სესხებზე შესაძლო დანაკარგების თანხას ასახავს. ეს არის ის თანხა, რომელიც ბანკებმა COVID-19-ის მიერ შექმნილი კრიზისის გამო შესაძლო დანაკარგებად ასახეს. თუმცა უშუალოდ მათი საოპერაციო საქმიანობა 2020 წლის პირველი კვარტალის მდგომარეობით კვლავ მომგებიანი იყო და ამ 15 ბანკიდან 14 ბანკს დარეზერვებამდე წმინდა მოგება უფიქსირდებოდა. რას გვეუბნება ეს რიცხვები დღეს საქართველოს საბანკო სისტემის შესახებ? ამას ჩვენი სტუმარი საბანკო ასოციაციის პრეზიდენტი ალექსანდრე ძნელაძე განგვიმარტავს. მოგესალმებით ბატონო ალექსანდრე, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ და გავაგებინოთ მაყურებელს რას ნიშნავს აი ეს სურათი, რომელიც მე ახლა რიცხვებში აღწერე ცოტა ხნის წინ გისმენთ. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებლებს. სამწუხაროდ არ მესმოდა წინა პერიოდში რაზე იყო საუბარი. ვისაუბრე იმ რიცხვებზე, რომლებიც ცნობილი გახდა კომერციული ბანკების მხრიდან სებისთვის მიწოდებული ფინანსური ანგარიშგებიდან, რომ საქართველოში მოქმედმა 15-მა კომერციულმა ბანკმა 2020 წლის პირველ კვარტალში ჯამურად მიიღო 757 მილიონი ლარი ზარალი, თუმცა ეს ზარალი არის აი ეს დარეზერვებული თანხა შესაძლო დანაკარგები. ხო, აი ეს მინდა რომ ავხსნათ, რას ამბობს ეს რიცხვი რეალურად დღეს საქართველოში საბანკო სექტორზე. ესე იგი, მოხდა მარტის თვეში მოხდა სესხებზე შესაძლო დანაკარგების რეზერვის ასახვა, რაც პრინციპში გამოწვეული იყო არსებული კრიზისიდან გამომდინარე, რომელიც მიმდინარე არის და პრინციპში ჯერჯერობით ზუსტი პროგნოზის საშუალებას არ გვაძლევს. ეხლა რას ნიშნავს აღნიშნული რეზერვი? აღნიშნული რეზერვი ნიშნავს, რომ შესაძლოა ამ რაოდენობის სესხები გადეფოლტება მოხდეს და არ დაბრუნდეს ბანკში. ეს არის პირობითი შეფასება, ეს არ იყო კონკრეტულად ინდივიდუალურად სესხებთან მიმართებაში გატარებული რეზერვები, ეს იყო ჯამური რეზერვის გატარება იმპორტველების მიხედვით, რაპორტველებიც ჰქონდა კონკრეტულ კომერციულ ბანკებს. აღნიშნული გადახედვა შემდეგი 2-3 თვის განმავლობაში მოხდება და პრინციპში დღის მდგომარეობით შეგვიძლია რომ შევაფასოთ, რომ უფრო კონსერვატიული იყო აღნიშნული მიდგომა და იმედია, რომ აღნიშნული რეზერვები იქნება უფრო მცირე, ვიდრე რეალურად დღეს არის ასახული. და ეს ანუ ბატონო ალექსანდრე, ცოტა უფრო გასაგები რომ იყოს, რას ეფუძნება აი ეს გაანგარიშება, ანუ საიდან გამოდის აი ეს 757 მილიონი? ანუ როგორც იცით, პირველი 2 თვის განმავლობაში სისტემა დღესაც საოპერაციო მოგებას წერს, ანუ მიმდინარეობს მუშაობა და აქვს შემოსავლების სისტემას და აქვს ესე ვთქვათ ფიქსირებული ხარჯები. არის ეს რეზერვი არის დამატებითი ხარჯი, რომელიც არის მთლიანობაში რეზერვი არის სადღაც 1,100 მილიონი ლარი მთლიან პორტფელზე, რომელიც რეალურად ასახავს იმას, რომ ეს არის შესაძლო დანაკარგები, რომელიც შესაძლებელია იყოს თუ ეს კრიზისი გაგრძელდება და ინფორმაცია აისახება, ვთქვათ, მთლიანად ეკონომიკაზე, რა პროგნოზებიც ვთქვათ დღის მდგომარეობით. კი ბატონო, და დღეს რას გვაძლევს ესე ვთქვათ ეს წინასწარი შეფასება დარჩება ამ ფარგლებში თუ შეიძლება ამ დანაკარგების ზრდა მოხდეს? ანუ აღნიშნული რეზერვების ფორმირება ბანკებში მუდმივად ხდება. აქ არ უნდა ვიგულისხმოთ, რომ ეს რეზერვები აქამდე არ იყო შექმნილი და დღეს შეიქმნა. უბრალოდ ერთბაშად მოიმატა ამ რეზერვებმა იმ გამოწვევის ფონზე, რა ფონიც, ვთქვათ, დღეს არის.
სისტემაში. ანუ აქამდეც ეს რეზერვები იყო და ყოველთვის საუბრობდით ხოლმე, რომ რეზერვების და ვადაგადაცილებების კუთხით საქართველოს ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა იყო როგორც რეგიონში, ასევე უმრავლესობა ვთქვათ ევროპის ქვეყნებში დღეის მდგომარეობით ეს რეზერვები გაიზარდა და მაჩვენებლები მაინც არ არის კატასტროფული რეალურად რო ვთქვათ, ანუ საკმაოდ ესე ვთქვათ იმედის მომცემი არის და პლუს ამასთან ამ რეზერვის ხატარება მოგცა იმისი ანალიზის საშუალება, რომ ამ რეზერვის ფონზეც და ამ დეფოლტის, ანუ შესაძლო ვადაგადაცილებების ფონზეც საბანკო სისტემა გააგრძელებს სტაბილურ ფუნქციონირებას და არ შეექმნება ესე ვთქვათ საოპერაციო პრობლემა. კი ბატონო, ამის იმედი გვაქვს ყველას. უნდა ველოდოთ თუ არა უახლოეს მომავალში ან რა პერიოდში უნდა ველოდოთ საბანკო პროცენტების შემცირებას. ამ კითხვას იმიტომ გისვამთ, რომ საქართველოს ეროვნული ბანკიც ძალიან გააქტიურებული არის ამ მიმართულებით, ახალ ინსტრუმენტებს აანონსებენ, ცდიან და ასე შემდეგ. რამდენად მოსალოდნელი არის, რომ შემცირდეს საბანკო პროცენტები იმ გაურკვევლობის გათვალისწინებით და იმ რისკების გათვალისწინებით, რაც თან ახლავს COVID-19 და ყველა ამბობს, რომ ეს არის რაღაცნაირი განსაკუთრებული რისკები, რაც თუნდაც გლობალური ფინანსური კრიზისის დროსაც კი არ დამდგარა, ესე ვთქვათ, აი ამ სახით, ამ გაურკვევლობის აი ამ სახით მათ შორის საბანკო სისტემის წინაშეც. უპირველეს ყოვლისა შეგვიძლია ვთქვათ, რომ აღნიშნულმა კრიზისმა ყველაზე დიდი პრობლემა შექმნა იქიდან გამომდინარე, რომ პროგნოზირებადი არ არის კონკრეტული მიმართულებები. რეალობა გვაჩვენებს, რომ ყველა სექტორმა მიიღო დარტყმა, ეს იქნებოდა ვთქვათ ადმინისტრაციული მიმართულებით, ანუ ადმინისტრაციული ხარჯების ზრდის მიმართულებით, თუ მათ შორის რეზერვის ზრდის მიმართულებით, თუ სხვა კონკრეტული ესე ვთქვათ დინამიკის შეჩერების მიმართულებით ფაქტიურად დღეს ვერ ვაკეთებთ ზუსტ პროგნოზს. ვიყენებთ ესე ვთქვათ წინა კრიზისის მაჩვენებლებს და ვიყენებთ ერთგვარ ანუ სიმულაციას, რომელიც იცით თქვენ თვითონაც, რომ ყველა მკვლევარი დებს საკმაოდ ესე ვთქვათ ღია ფუფერს, რომელშიც ანუ შეიძლება ძალიან ცუდი მდგომარეობა გქონდეს ან სცენარების მრავალფეროვნებას არ ვუჩივით ნამდვილად და გადაზღვევა არის ზუსტად აი ეს სცენარები უკეთესი, საშუალოვადიანი და ასე შემდეგ, ან ბევრი მიმართულებით არის ეს სცენარი. თუმცა ეს ახალი ინსტრუმენტები, მაგალითად იგივე სვოპები, მაგალითად რეფინანსირების სესხების მიმართვა, ესე ვთქვათ, ბანკების გავლით მცირე და საშუალო ბიზნესთან და ასე შემდეგ. ანუ აი ეს თუ ქმნის იმ წინაპირობას, რომ დაუშვათ ტენდენცია იყოს უფრო მეტად შემცირებისკენ, აი ესე რომ ვთქვათ. მოდით ვთქვათ, რომ პროცენტის ზრდა მოსალოდნელი იყო და მოსალოდნელი არის ლარის სესხებზე ამ ეტაპზე. ორი მიზეზის გამო წინა პერიოდში რეფინანსირების განაკვეთი გაიზარდა და სტაბილურად იზრდებოდა საპროცენტო განაკვეთი ლარზე. დღეს რეალურად რო ვთქვათ, მაჩვენებლებში საპროცენტო განაკვეთების ზრდა არ გამოჩნდება იქიდან გამომდინარე, რომ ესე ვთქვათ მეტნაკლებად გაყინული მდგომარეობა არის. ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ საპროცენტო განაკვეთები გაიზრდება იმ შეთავაზებების გამო, რა შეთავაზებებიც დღეს არის. ეს გამოწვეული იყო პირველეს ყოვლისა ლარის რესურსის შესაძლო დეფიციტის გამო, ანუ რეალურად ლარის მოპოვება ბაზარზე, მათ შორის საფინანსო ინსტიტუტებისთვის ხდებოდა ძვირ ფასად, ანუ ძვირი ღირდა რომ მოგეზიდა ლარი და აქედან გამომდინარე დღეს მთავრობაც და ეროვნული ბანკიც მაქსიმალურს მუშაობს, რომ მიაწოდოს ეს გრძელვადიანი და მოკლევადიანი ლარი. კი ბატონო. და ჩემი ბოლო კითხვა იქნება ბატონო ალექსანდრე, თქვენი ესე ვთქვათ, ცხადია ეპიდემიოლოგიურ შეფასებებს არ გთხოვთ საბანკო ასოციაციის პრეზიდენტს, მაგრამ უნდა გაიხსნას თუ არა ეკონომიკა თქვენი აზრით, უნდა მიეცეს თუ არა ბიზნესს მუშაობის საშუალება
ხდება და თუ ეს არ მოხდება, შეიძლება თუ არა, რომ ესე ვთქვათ, არაჯანსაღი პროცესები წავიდეს იმ კუთხით, რომ აი გაიზარდოს წნეხი თუნდაც იგივე ბანკებზე, იგივე საპროცენტო ვალდებულებების გადავადებასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ამაზე საქართველოს საბანკო ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორიც საუბრობდა, რომ აი ეს პროცესებიც შეიძლება მოყვეს ეკონომიკის, ესე ვთქვათ, დროულად არ გახსნას. თქვენი პოზიცია როგორია ამ შემთხვევაში? ყველა იმ რისკის გათვალისწინებით ცხადია, რაც დღის წესრიგში ნამდვილად დგას. პრინციპული აქ მე მგონი უფრო პრინციპული არის, რას ნიშნავს გახსნა. ანუ ჩვენ ეს რადიკალური კარანტინის ზომების გახსნა უნდა გვესმოდეს, რომ არ ნიშნავს არც უახლოეს 2-3 თვის განმავლობაში სრული, ესე ვთქვათ, თავისუფლების მოპოვებას და სრულად ყველას მოხსნას. ცალსახაარო გახსნის შემდეგ ჩვენ გვექნება კონკრეტული გეგმა, რომელი ბიზნესი როგორ იმუშავებს. აქედან გამომდინარე, პრინციპული არის, რომ დღესვე დავიწყოთ მუშაობა და როგორც იცით, უკვე დაწყებული არის ამ მიმართულებით მუშაობა და ჩვენ რეალურად ადაპტაცია მოვახდინოთ იმ გარემოსთან, რა გარემოშიც მოგვიწევს ვიცხოვროთ კიდევ 1 წელი და შეიძლება კი ბატონო და ძალიან მოკლედ, ძალიან ცოტა დრო გრჩებათ, მინდა რომ გკითხოთ ეროვნული ბანკის ანგარიშში იყო ძალიან საინტერესო მომენტი, სადაც ნათქვამია, რომ პასუხისმგებლიანმა დაკრედიტებამ 0.6% პუნქტის წვლილი შეიტანა ეკონომიკურ ზრდაში და ეს ძირითადად მოხდა იმიტომ, რომ ესე ვთქვათ, ბიზნეს სესხების გაცემა დაიწყეს ბანკებმა და არა, ესე ვთქვათ, სამომხმარებლო დაკრედიტება, შემცირდა სამომხმარებლო დაკრედიტება და გაიზარდა ბიზნესის დაკრედიტება. თუ გესმით ამ 0.6% პუნქტის ლოგიკა და ეთანხმებით თუ არა ამ ანალიზს, აი ძალიან მოკლედ და ამით დავასრულოთ ძალიან ცოტა. საუბრობთ, რომ მცირე და საშუალო ბიზნესის პორტფელის ზრდამ რა ეფექტი მოახდინა მთლიანად ეკონომიკის ზრდაზე, რა თქმა უნდა, ვეთანხმები ამ ანალიზს, მაგრამ ცალსახად ვერ ვიტყვით, რომ აღნიშნული შეზღუდვებმა გამოიწვია, ვთქვათ, მცირე და საშუალო ბიზნესის ზრდა თუ კი ბატონო, მესმის. ამ შეზღუდვამ გამოიწვია თუ არა, მხოლოდ ამ შეზღუდვამ ამის ზრდა ეს რთული საპროგნოზო არის. კი ბატონო, ძალიან მე პირადად არ ვეთანხმები. მადლობა. დიდი მადლობა ბატონო ალექსანდრე. ალექსანდრე ძნელაძე იყო, ყოველთვის საინტერესოა თქვენთან საუბარი. ალექსანდრე ძნელაძე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას კიდევ ერთხელ საინტერესო მოსაზრებების გაზიარებისთვის. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ანალიტიკაში. ამით საქმიანი დილა დღეს დასრულებულია დროებით.